მშვიდობისა, საქმიანი დილას ვიწყებთ პირველზე 26 დეკემბერს BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით 2019 წლის ოქტომბერში საქართველოს ტერიტორიაზე განთავსებულ ბაზრებსა და ბაზრობებზე 45100 ადამიანი ვაჭრობდა, რომელთა 44.3% თბილისში არის რეგისტრირებული, რაც შეეხება რეგიონებს 14.2% იმერეთზე მოდის, რაჭა-ლეჩხუმს და ქვემო სვანეთის წილი არის 9.8%, ქვემო ქართლის წილი 9.1%-ია, კახეთის შემთხვევაში 7.9%, ისე როგორც აჭარის წილი, სამეგრელოს ზემოსვანეთის 3.6%-ია და შიდა ქართლის და სამცხე-ჯავახეთის შემთხვევაში 1.8 და 1.3%. მცხეთა-მთიანეთში 0.9% ფიქსირდება, ისე როგორც გურიის რეგიონზე ჯამურად. პროდუქტის ხარისხის უზრუნველსაყოფად მუდმივი მონიტორინგის რეჟიმშია სურსეთის ეროვნული სააგენტო, რომლის თანამშრომლების მთელი წლის განმავლობაში დადგენილი წესით ამოწმებენ საკვები პროდუქტების და სხვა პროდუქტებს ადამიანის ჯანმრთელობასთან დაკავშირებული ნაწარმის უსაფრთხოებასთან შეთავსების ნაწილში, როგორი იყო მიმდინარე წელი ამ მხრივ და ცალკეული შემთხვევები, რომელთან დაკავშირებითაც სურსეთის ეროვნული სააგენტოს დამატებითი კვლევებიც დასჭირდა. ზურაბ ჩეკურიშვილი გვერდება საქმიანი დილის ეთერში ცოტა მოგვიანებით. რამდენიმე დღის წინ კი დაზღვევის ზედამხედველობის სახელმწიფო სამსახურის მიერ ბოლოს განახლებული ანგარიშით სადაზღვევო სექტორს 2019 წლის 9 თვეში მოგება შეუმცირდა და მან ჯამურად 33.700.000 ლარი შეადგინა, რაც წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით არის 900.000 ლარით ნაკლები. ცალკეული მიმართულებებით არც ისე დიდი რაოდენობით ბაზარზე წარმოდგენილი კომპანიები საკმაოდ დიდ კონკურენციაში არიან ერთმანეთთან. არც ისე დიდი ზომის ბაზარი, სადაც დაზღვევის კულტურა ჯერ ისევ საწყის ეტაპზეა, 3 წლის TBC დაზღვევისათვის მნიშვნელოვან შედეგებს აჩვენებს. ლიდერობა ავტოდაზღვევის ბაზარზე კომპანიამ 2018 წლიდან მოიპოვა. 2019 წლის მესამე კვარტლის მონაცემებით საცალო ბაზრის 31% აქვს ათვისებული. TBC დაზღვევის პოზიციებს და დაზღვევის ინდუსტრიისათვის ბაზარზე არსებულ გამოწვევებს პატა ღაზაძის შეფასებებით მოვისმენთ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში. ინტერვიუს კიდევ ერთი ნაწილი გვაქვს მაყურებლებისათვის მომზადებული. როგორი იყო წელი ბიზნესისათვის? 2019-ის მონაგარს კერძო სექტორისათვის უმსხვილესი ბიზნეს გაერთიანების აღმასრულებელ დირექტორთან ერთად დავითვლით. მიმდინარე და განხილული კანონპროექტები, ბიზნეს გარემო, პროგნოზირებადობა და კომუნიკაცია, რომლის დეფიციტი თუ შეთანხმებული მუშაობა, ბიზნესის მუშაობაზე და შესაბამისად ქვეყნის შემოსავლიანობაზე პირდაპირ აისახება. ლევან ვეფხვაძე შემოგვიერთდება ეთერში. ბიზნესი, რომელიც პროფილური მინისტრის აზრით ბიზნესი არ არის და საქმე, რომელიც ყოველდღიურ რუტინაში სიკვდილს ელაპარაკება. დღევანდელი საქმიანობის თემა ჯანდაცვა, გმირი კარდიოქირურგი სულხან ლომინაძე. მარინა მანჯგალაძე 9 საათიანი ბიზნეს სიახლეების კოლეჯის შემდეგ მოგვიყვება პროფესიონალ საქმიანზე, რომლის ხელშიც ყოველ წელს ასობით გული ახლიდან იწყებს თეთქვას. საქმიანი დილის ბოლო ბლოკში მოლაპარაკე სარკის მისამართზე მოგეყვებით. ჭკვიანი სახლის ფუნქციებით აღჭურვილი ორიონ ლენდმარკის პროექტის მიმდინარეობის ამბებს მოეკითხავს თათია ჩაფიჩაძე ბექაბაციკაძესთან ერთად. სტუდიაში ორიონ ჯგუფის დირექტორის მოადგილის და მარკეტინგის დირექტორის ზურაბ მატარაძესა და ირაკლი ნიჟარაძეს უმასპინძლებთ. დილამშვიდობის მოგესალმებით ყველას. სასამართლოს გადაწყვეტილება არ არის მკაცრი ან სასტიკი. პირმა, რომელიც არღვევს კანონს, პასუხი უნდა აგოს, მით უმეტეს, როცა ადამიანი ამას განზრახ აკეთებს, ეს დაუსჯელად არ უნდა დარჩეს. ერთადერთი რაც სამწუხაროა, არის ის, რომ ამ სიტუაციის პოლიტიზაცია ხდება. ესეთი განცხადება გააკეთა პიროვნებამ, ეს გახლავთ ანატოლი ბიბილოვი, რომელიც სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელმძღვანელია. და მისივე გაცხადებით დასავლელი და ქართველი პოლიტიკოსები, ქართული მხარის მიერ გაკეთებულ საერთაშორისო სასამართლო ნორმების დარღვევაზე არ რეაგირებენ თურმე და კონტექსტში საზღვართან, ეგრეთ წოდებულ საზღვართან პოსტის განთავსებაზე საუბრობს. კიდევ ერთი ამონარიდი საქართველოს ხელისუფლებამ უკანონოდ ყველანაირი სასამართლოს ნორმების დარღვევით განათავსა პოსტის საზღვარზე და ამისთვის ყურადღება არავის მიუქცევია. მაშინ, როცა ადამიანი გამიზნულად მიდის დანაშაულზე, ამ ფაქტისგან პოლიტიკას აკეთებენ. ესეთ განცხადებას აკეთებს ანატოლი ბიბილოვი. სხვაშორის ექსპერტებმა დაიწყეს სამხრეთ ოსეთში მყოფი ბიბილოვის ამ განცხადების შეფასება. ეს მისი პირველი განცხადებაა ვაჟა გაფრინდაშვილის სტატუსაღებასთან დაკავშირებით და მის ამ განცხადებებს სხვადასხვაგვარი შეფასება მიეცა. ნაწილი ამბობს, რომ ბიბილოვმა ამ განცხადებით არ მოვექცევი ზეწოლის ქვეშო, არც დედა რუსეთის და არც დანარჩენი მსოფლიოსიო.
მეორე ნაწილი კი ამბობს, რომ ბიბილოვი მიანიშნებს ერთგვარად წყნელი ცის ამბავზეც და ბლოგპოსტზე, რომელსაც ამდენი ხანია აპროტესტებენ და ეს ფორმით ცდილობენ მიიქციონ ყურადღება. თუმცა საქმეში ჩახედულებმა დამიდასტურეს ასევე მთავარი, რომ რეჟიმის პირობებში როცა არის საუბარი რაიმე ტიპის პროგნოზებზე, აი რა შეიძლება მოხდეს ახალ წლამდე ან ახალი წლის შემდეგ. პროგნოზი არის სრულიად შეუძლებელი. და ისიც ფაქტია, რომ ექიმი ვაჟას პოზიციამ სასამართლოზე გადამწყვეტი როლი შეასრულა იმ გადაწყვეტილებაში, რაც მას დაუდგინდა სასამართლოზე გასულ პარასკევს და ეს არის 1 წლით და 9 თვით თავისუფლების აღკვეთა. გამძლეობა და ჯანი ვაჟა გაფრინდაშვილს, გამძლეობა მის არაჩვეულებრივ ოჯახს, რომელიც დიდი იმედი მაქვს, რომ მალე ჩაიხუტებს მამას და მეუღლის. საერთაშორისო თანამეგობრობამ საქართველოში ნამდვილად არ დააკლო მხარდაჭერა ვაჟა ექიმს, მადლობა მათ ამისათვის, თუმცა მიუხედავად საშობაო არდადეგებისა, თხოვ უმორჩილებსად, რომ არ მოაკლო ყურადღება ადამიანს, რომელიც ცხინვალის სატუსაღოში ერთადერთი მიზეზით არის, რაც არის მისი პროფესია, რომელზეც ადგილობრივი დე-ფაქტო მმართველები, რომელთა ლეგიტიმაციას ერთი ბირთვული სახელმწიფოს და რა ვიცი, რამდენიმე მოსახელმწიფო წარმონაქმნის გარდა არც არავინ აღიარებს. ეს დე-ფაქტო მმართველების ნარატივი დიდად აფრით განსხვავდება რამდენიმე სამარცხვინო ადგილობრივის, ანუ თბილისში განთავსებულთა ლოგიკიდან, თუ რატომ არის ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილი დატუსაღებული. ერთ-ერთზე ედრება, ისე გავს ბიბილოვის განცხადებები და რამდენიმე აქაური აი ამ წარმონაქმნის განცხადებები, ბარაქალა მათ ქართველობას და მეტიც ვინც თქვენ აი ამ საზოგადოებაში ეგრეთ წოდებული წარმომადგენლობითი ფუნქციები მოგანიჭა მაგათაც ზემოდან. საერთაშორისო თანამეგობრობა საქართველოში კი არის აქტიური სხვა მიმართულებითაც, ეს არ ეხება მხოლოდ ექიმს და სამწუხაროდ ტუსაღს ვაჟა გაფრინდაშვილს, ადგილობრივი ინვესტორები იკრიბებიან, რათა კიდევ ერთხელ შეუძახონ მსოფლიოს და აჩვენონ საქართველოს საინვესტიციო უპირატესობები, მათ თავი უმაგრესმა გუნდმა ქართული The Financial-დან მოუყარა და წინა საახალწლოდ არაჩვეულებრივი ვიდეო შექმნეს. მოდი ერთად ვნახოთ კოლეგების მიერ მომზადებული ვიდეო. Gamajoba, I'm Felício Ferraz, Brazilian, live in Georgia for 2 years. I'm the GM of British American Tobacco. I'm very happy to be here to call you to come to Georgia. Georgia is an amazing country. If you haven't seen it, then you have no idea what it is. The beauty of Georgia is not just the beauty of the landscape and the beauty of the buildings and the streets. You have to come and visit. And you don't get an idea of how vibrant, how dynamic, how even entrepreneurial the place is. Come to see the beautiful country, the cuisine, the wine. We have great things on the coast. We also have winter sports. So I've worked in Georgia for over 2 years with Marriott International, and I'm proud to live here with my family, which we find an exceptionally inviting and welcoming country. It's not only safe, but a fantastic place to do business. Georgia is an awesome example of hospitality, people's warmth, great nature, and exciting emotions you get when you visit this wonderful country. Strength of Georgia is its charm. Georgia has a lot of charm. From Eastern Europe, in my view, it's the best country that you can find. You will be completely overwhelmed by the culture and by the Georgian people. It's one of the greatest places to go on earth. We welcome everybody to come to Georgia. Come and enjoy it yourself. It's a great destination. What are you waiting for? We're waiting to see you. Welcome to Georgia. წარმატებები საქართველოს. რამდენიმე ასეთზეც, ანუ წარმატებაზე მინდა ენერგეტიკის მიმართულებითაც ვისაუბრო. საუბარია გეგმიურ პროექტზე და სიმძლავრეზე, რომელიც უკვე ჩაეშვა. ამოქოქილია სატესტო რეჟიმშიც. ნავთობისა და გაზის კორპორაცია ავრცელებს ინფორმაციას გარდაბნის თბოსადგურ 2-ის მშენებლობის დასრულებასთან დაკავშირებით. თბოსადგური სატესტო რეჟიმში გაეშვა და ის ელექტროსისტემას ელექტროენერგიას საცდელ რეჟიმში უკვე აწვდის.
კომბინირებული ციკლის 230 მეგავატი დადგმული სიმძლავრის მქონე თბოელექტროსადგური მშენებლობაში საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციამ 180 მილიონ დოლარიანი ინვესტიცია განახორციელა და კომპანიის ინფორმაციით სამშენებლო ფაზა 2018 წლის თებერვლიდან 2019 წლის დეკემბრამდე გრძელდებოდა და ელექტროენერგიის გენერაციის 2020 წლის ზამთრის სეზონისათვის სრული მოცულობით უზრუნველყოფს. პირველად საქართველოში ახალი თბოელექტროსადგური აღჭურვილი არის ეგრეთ წოდებული ნულიდან გაშვების ფუნქციით, რაც ქვეყნის ელექტროსისტემაში საგანგებო მდგომარეობის დროს, მაგალითად, ქსელში ელექტროენერგიის პირველად მიწოდებას და მთელი სისტემის ნულიდან აღდგენას გულისხმობს და თავის მხრივ უზრუნველყოფს. კომბინირებული ციკლის ახალი ენერგოეფექტური თბოელექტროსადგური თითქმის უფრო ორჯერ ნაკლებ გაზს მოიხმარს და უფრო ეკონომიურია შესაბამისად, ვიდრე საქართველოში ბუნებრივ აირზე მომუშავე ძველი სხვა ენერგობლოკები. გარდაბნის თბოელექტროსადგური აღჭურვილია თანამედროვე ტიპის General Electric-ის გაზისა და ურთქლის ტურბინებით და გენერატორებით და კომპანია ლიდერი გახლავთ, როგორც აღნიშნავენ ნავთობისა და გაზის კორპორაციაში მსოფლიოს მასშტაბით მოცემული დანადგარების წარმოებაში და გამოირჩევა სწორედ ენერგოეფექტურობითა და მაღალი ხარისხის სტანდარტით. ეს კომპანიის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნული და იქვე ყველა იმ პრიორიტეტზე და ყველა იმ ბენეფიტზე საუბრობენ, რომელიც ამ თბოელექტროსადგურის ამოქმედებას მოჰყვება. უპირველეს ყოვლისა გარდაბანი ორი თბოსადგური უმნიშვნელოვანესი პროექტი არის ჩვენი ქვეყნისთვის. მნიშვნელოვნად შეამცირებს იმპორტირებული ელექტროენერგიის რაოდენობას ჩვენ ქვეყანაში და მნიშვნელოვნად ზრდის ქვეყნის ენერგოდამოუკიდებლობას. ეს არის უახლესი ტიპის კომბინირებული თბოსადგური, რომელიც დაკომპლექტებული არის უახლესი ტიპის ელექტროგაზისა და ორთქლის ტურბინებით, General Electric-ის ტურბინებით. არის ძალიან ეფექტური. ეხლა მიმდინარეობს ტესტირების რეჟიმი და მიმედოვნებთ, რომ იანვრის დასაწყისში თბოსადგური ჩაერთვება საქართველოს ელექტროსისტემაში. გარდაბანი თბოსადგური 2-ის მიერ 230 მეგავატი კომბინირებული ციკლის თბოელექტროსადგურის სამშენებლო სამუშაოები კონტრაქტორმა კომპანია China Tianchen Engineering Corporation-მა იმედია არ შემეშალა შეასრულა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი საინჟინრო ინდუსტრიული კორპორაციაა ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ქალაქ ტიანჯინში. ამ ეტაპზე კომპანიის წლიური შემოსავალი $1 მილიარდ აღემატება გავრცელებული რელიზის მიხედვით და 30-ზე მეტ ქვეყანაში მიმდინარე საერთაშორისო საინჟინრო პროექტებში გახლავთ ჩართული. ნავთობისა და გაზის კორპორაცია სახელმწიფოს საკუთრებაში არსებული ერთ-ერთი უმსხვილესი ენერგო კომპანია გახლავთ. მისმა 2018 წლის შემოსავალმა 642 მილიონი ლარი, აქტივების ღირებულებამ კი $1.6 მილიარდ ლარს გადააჭარბა. ამასობაში მივყვეთ კიდევ ერთ ამბავს, ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური საქართველოს ერთ-ერთ უმსხვილეს კომპანიას, ნავთობ კომპანიას ლუკოილში არის შესული შემოწმებით. ამის შესახებ ინფორმაცია BMG-ს საგამოძიებო სამსახურის პრესამსახურში დაუდასტურეს. უცნობია ამ დროისთვისაც თუ რას უკავშირდება აღნიშნული ქმედებები, კომპანიაში სადასტურებენ ამ ვიზიტს საგამოძიებო სამსახურისა. ანუ რომ ერთდღიანი ვიზიტის შემდეგ წაღებულია კონკრეტული თარიღის დოკუმენტაცია და სხვა კომენტარი ქართულ ლუკოილშიც არ კეთდება. ისევე როგორც არც საგამოძიებო უწყებაში. უცნობია და იდეაში ეჭვები ბევრი მიმართულებით არის, რომელზეც მე ახლა დიდად ჩაღრმავებას და საუბარს არ ვაპირებ, თუმცა კომპანიის შესახებ დეტალურ ინფორმაციას მოგაწვდით და იქნებ თქვენს გაგეხსნათ რაღაც გარკვეული იდეები საგამოძიებო სამსახურის შესაძლო დაინტერესებიდან გამომდინარე. ლუკოილს 2018 წლის მონაცემებით ეს ფინანსური ანგარიშგება სოციალურ ამ კომპანიას აქვს საჯარო. მას ყავს მხოლოდ ერთი დამფუძნებელი დაარსებიდან დღემდე და ეს არის კომპანია Lukoil Europe Holdings BV, რომელიც რეგისტრირებულია ამსტერდამის სავაჭრო სამრეწველო პალატის კომერციულ რეესტრში 98 წლის 7 აპრილს ანგარიშის მიხედვით კი კომპანიის მთლიანმა შემოსავალმა 332 მილიონ 400,000 ლარი შეადგინა, რაც 2017 წელთან შედარებით 9 მილიონი ლარით ნაკლებია. მოგება ზარალის უწყისის მიხედვით ლუკოილმა 2018 წელს საქმიანობა დაასრულა ზარალით.
და ჯამური ზარალი, არც მეტი, არც ნაკლები, გახლავთ 13.600.000 ლარი. შემოსავლის წყაროების მიხედვით ლუკოილმა გასულ წელს 199 მილიონი საცალო გაყიდვით, ხოლო 133 მილიონი შემოსავალი ნავთობის საბითუმო გაყიდვიდან მიიღო და აუდიტორული ანგარიშგებიდან კი დამატებით ირკვევა, რომ არსებობდა ლუკოილსა და სოკას შორის რაღაც ცირედი სასამართლო დავა, შეიძლება მასშტაბურიც და კომპანიას იდეაში თავისი არსებობის პერიოდში, რაც ღიად ჩანს, ორჯერ მოუწია მნიშვნელოვან დავებში ლუკოილს მონაწილეობა. პირველი დავა წარმოიშვა 2014 წელს, თავდაცვის სამინისტროსთან დაობდნენ 2014 წელს და დავა ეხებოდა მხარეთა შორის საწვავის მიწოდების თაობაზე არსებული ხელშეკრულების პირობებში. გარკვეულ პერიოდში ლუკოილ ჯორჯიას მიერ საწვავის 15 დღით დაღვიანებას. რაც გამოწვეული იყო შემსყიდველის, ანუ ამ შემთხვევაში უკვე თავდაცვის სამინისტროს ვალდებულებების, ანუ ფულის დავალიანების დაგვიანება. რაც შეეხება ლუკოილ ჯორჯიას მიერ წარმოდგენილი, ასევე იქნა ეს შეგებებული სარჩელი ამ ვადაგადაცილებულ დავალიანებასთან დაკავშირებით და ამჟამად დავა, ასე ვთქვათ, განხილვის სტადიაზე, ანუ დაობს თავდაცვის სამინისტროს. მეორე სასამართლო ეხება გახმაურებულ თემას, რომელიც ჯერ კიდევ კონკურენციის სააგენტოს 2015 წლის ცნობილი ბრძანება 91-14 ივლისის, რომლის თანახმადაც კონკურენციის სააგენტოს მიერ 2008-14 წლებში სასაქონლო ბაზრის მოკლევის შედეგად ნავთობპროდუქტების ბაზარზე არსებულ 5-ვე კომპანიას დაერიცხა ჯარიმები, მათ შორის იყო ლუკოილ ჯორჯია 4.740.000 ლარის ოდენობით და კონკურენციის სააგენტოს ბრძანება მაშინ გასაცვიურებული იყო ლუკოილ ჯორჯიას მიერაც და დაჯარიმებული ნავთობ კომპანიების მიერ, ცხადია, სხვების მიერ. და 2017-ში, სექტემბრის ბოლოს, უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებით უკვე საქმე ხელახალი განხილვისთვის დაუბრუნდა კონკურენციის სააგენტოს, რის შემდგომაც კონკურენციის სააგენტომ ჩემობატონო შესაბამისი ბრძანებით ლუკოილ ჯორჯიას ჯარიმა საბოლოოდ განსაზღვრა მხოლოდ 410.000 ლარით. ესეც ყველაფერი კეთილი და პატიოსანი არის ასახული ამ ანგარიშგებაში. არის თუ არა ეს თემა კავშირში დღეს ყალბი ანგარიშ ფაქტურების თემასთან. ამაზე ცხადია კომენტარი არ კეთდება, ჩვენ ველით სიახლეებს და გამოძიების დასრულებას და ამ თემაზე ხოლმე შემდეგ შევძლებთ უფრო დეტალური ინფორმაციის მოწოდებას ფინანსური პოლიციის ინტერესზე ამ თემის და კომპანიის შემოწმების მიმართ. ისე კიდევ ერთი ცნობისთვის 16 დეკემბრიდან 22 დეკემბრის ჩათვლით შემოსავლების სამსახურის საგადასახადო მონიტორინგის დეპარტამენტის მიერ ქვეყნის მასშტაბით განხორციელებული მიმდინარე კონტროლის ღონისძიებების შედეგად სულ 276 ფაქტი არის გამოვლენილი და შემოსავლების სამსახურის საგადასახადო მონიტორინგის დეპარტამენტის ოფიცრების მიერ 3326 გადასახადის განმხდელი შემოწმდა, რის შემდეგაც დაფიქსირდა სამართალდამღებები სხვადასხვა მიმართულებებით. ეს არის ზედნადების გარეშე ტრანსპორტირება, ეკონომიკური საქმიანობის გადასახადის გადამხდელად საქართველოს კანონმდებლობის დადგენილი წესით დარღვევით განხორციელება და კიდევ მრავალი სხვა. მოკლედ იქ ნაღდი ფულით ანგარიშწორების საკონტროლო სალარო აპარატები ეს საკმაოდ ხშირი შემთხვევაა და მრავალი სხვა. ამასობაში Forbes-ი იტყობინება, რომ ნოემბრის მონაცემებით 1480 აღმასრულებელმა დირექტორმა დატოვა თანამდებობა, რაც წინა წელთან შედარებით 12%-ით მეტია. ჩამონათვალში მოხვდა ისეთი კომპანიების აღმასრულებელი დირექტორი, როგორც არის HSBC, McDonald's, Alphabet, PG&E, Wells Fargo, PG&E-ის აღმასრულებელი დირექტორი, ანუ გეიშა უილიამსია საუბარი. მან თანამდებობა ჯერ კიდევ იანვარში დატოვა. მისი გადადგომა კალიფორნიაში გაჩენილ ხანძარს უკავშირდება, რის გამოც კომპანიას 30 მილიარდი დოლარის პოტენციური ვალდებულებები უფიქსირდება. Wells Fargo-ს აღმასრულებელი დირექტორი ტიმ სლონი თანამდებობას 28 მარს დაემშვიდობა შეუსრულებელი ამოცანის გამო და მისი მისია იყო ჩიხში შესული ბანკის რეპუტაციის აღდგენა. HSBC-ის ხელმძღვანელი ჯონ ფლინტი თუ არ იცნობდით და არ იცნობთ, ცოცხალია, ესენი თუკში არ არის, მაგრამ კარგად არის. ჯონ ფლინტი თანამდებობიდან ბანკის აღმასრულებელმა საბჭომ გადააყენა და მისი გადადგომის მოთხოვნა ბანკისთვის საჭირო ცვლილებებით დაასაბუთა. გახმაურებული ამბავი McDonald's-ის სტივ ისტერბრუკისა
ის თანამდებობიდან მას შემდეგ გადადგა თუ გაათავისუფლეს, რაც კორპორატიული პოლიტიკა დაარღვია და სასიყვარულო ურთიერთობა დაამყარა კომპანიის ერთ-ერთ თანამშრომელთან. თავად უცოლოა, ისე რომ იცოდეთ. ეს არ ამართლებს, მაგრამ ესეთი გადაწყვეტილება მაინც მიიღო. ეს Google-ის წყვილი, ლარი პეიჯი და სერგეი ბრინი, მათი Google-ის დამფუძნებლები, ალფაბეტის ხელმძღვანელის პოსტები ბიჭებმა დატოვეს დეკემბერში რაღა ბიჭებმა, ისინი ჰოლდინგში მუშაობას დირექტორთა საბჭოს წევრების რანგშიც გააგრძელებენ. წამოსვლის საბაბი არ ყოფილა, ვერც ისეთ მასშტაბებზე გავდივართ, გიორგი როგორც შენ ჩამოთვალე, როგორი კომპანიები შენ ჩამოთვალე, მაგრამ ერთი ძალიან საინტერესო კომპანიის ამბავი უნდა მოვუყვეთ ახლა ჩვენს მაყურებელს. 1 ოქტომბრიდან ბაზარზე ქართული დიზაინერის სპორტული სამოსი გამოჩნდა, რომელიც ჩინეთში Adidas-ის ავტორიზებულ ქარხანაში იკერება. ამის სპორტის თავდაპირველი ინვესტიცია $10,000 იყო. კომპანიის დამფუძნებელს სალომე ჭიპაშვილი ესაუბრა და სწორედ მისი დახმარებით გავიგებთ უფრო მეც პირველი ქართული სპორტის სამოსის brandზე. ერთი წლის წინ დაიწყო იდეის დამუშავება, თუმცა არც ვიცოდით თუ ამ ხელსირთულეებს წავაწყდებოდეთ წინ. ძალიან გვინდოდა რომ ყოფილიყო ეს ისეთი ხარისხის ტანსაცმელი, რომელიც ანუ იქნებოდა ძალიან კარგი პერფორმანსისთვის, იქნებოდა თქვათ ხარისხი დახვეწილი, სტილი გამორჩეული და ამას მოყვა პირველივე წინაღობა ძალიან მალე, იმიტომ რომ ასეთი ხარისხის ტანისამოსის შეკერვა არ იყო ადვილი. საქართველოში. ბევრი ქვეყნები მოვსინჯეთ, ეს იყო თქვათ შრი-ლანკა იყო, ტაილანდი, სხვადასხვა ქვეყნები იყო და ყველგან თითქმის დავამზადებინე ნიმუშები და ბოლოს არჩევანი გავაკეთეთ მე შემდგომ ჩინეთზე. ეს არის Adidas-ის მიერ ავტორიზებული ფაბრიკა. აი ზუსტად ის სირთულე, რაც ამ ფაბრიკაში წავაწყდით, იყო ის, რომ ეს ფაბრიკა არ კერავდა თქვათ მცირე რაოდენობას და ძალიან დიდ ხანს დაგვჭირდა იმის თქვათ იმაზე დათანხმება, რომ მცირე რაოდენობით კერვა ეწარმოებინათ. ეხლა ვაწარმოებთ ერთ სტილში 105 ცალს. ეს იყო ისეთი გამონაკლისი, რაც მეგონი ფაბრიკას საერთოდ არ გაუკეთებია თავისი არსებობის პერიოდში. პირველადი ინვესტიცია თავიდან ბოლომდე $10,000 ამერიკული დოლარი დაჯდა. დიზაინს ვქნი თავიდან ბოლომდე მე ვასრულებ დიზაინს. დიზაინის შემდეგ ხდება ძალიან ბევრი ნიუანსია, რომელსაც ფაბრიკასთან ერთად განვიხილავ. გვაქვს სხვადასხვა ზომაში ექსტრა სმოლიდან ექსტრა ლარჯის ჩათვლით. დაახლოებით თვეში გაყიდვა გვაქვს 15-20 ერთეული. ძირითადად ტანისამოსი ხელმისაწვდომია საშუალო და მაღალშემოსავლიანი ქალბატონებისთვის. დაახლოებით ფასები იწყება $100 მაქსიმუმ $200 მერყეობს. გააჩნია მაისური, გვაქვს შორტი, თქვათ ლეგინსი, ტოპი. ძალიან ბევრმა რა თქმა უნდა ბრენდებს არ დავასახელებ. fast fashion ბრენდებმა ყველამ შექმნა, რომელიც ჩვეულებრივ ტანისამოსს აწარმოებდა, ახლა უკვე ნახავთ, რომ მაღაზიებში ყველამ დაამატა სპორტული ტანისამოსი. თუმცა ეს fast fashion ბრენდები არ კერავენ იმ ხარისხს, თქვათ, რასაც ჩვენ თავაზობთ მომხმარებელს, თუმცა მინდა რომ ძალიან ჯერ კოლექციაც და გავზარდოთ და ჯერ ქართულ ბაზარზე დავიმკვიდროთ, თქვათ, სახელი და შემდეგ უკვე ნახოთ, შეიძლება საზღვარგარეთაც მოვიხვეჭოთ სახელი.
მომავალი წლიდან პირველადი ჯანდაცვის რეფორმა დაიწყება. ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ ამ რეფორმის ფარგლებში გადამზადდებიან როგორც ექიმები, ისე მოხდება სამედიცინო დაწესებულებების ხარისხობრივი აღჭურვა. ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით, ფარმაცევტულ კომპანიებს შესაძლებელია მოგების მარჟა დაურეგულირდეთ. სემეკმა გაზის სამომხმარებლო ტარიფი უცვლელი დატოვა. სემეკის თავმჯდომარე ბუში თქვა, რომ მომდევნო 3 წლის განმავლობაში გაზის ეს ტარიფი იმოქმედებს და ის არ შეიცვლება. დედაქალაქის საკრებულო თბილისის მთავარი ფინანსური დოკუმენტის დასამტკიცებლად ემზადება. ბიუჯეტის პროექტს 27 დეკემბერს საკრებულოში კახა კალაძე წარადგენს. 2020 წლიდან ავტომობილებში კატალიზატორის ქონა სავალდებულო უნდა გახდეს. კატალიზატორული კონვერსიის, ანუ კატალიზატორის არსებობის ვალდებულება მხოლოდ იმ ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე გავრცელდება ამავე დროს, რომლებიც საქართველოში პირველად რეგისტრაციას 2020 წლის 1 აპრილიდან გაევლიან. მომავალი წლიდან საქართველოდან სომხეთში ავტომანქანების ექსპორტის შესაძლოა საერთოდ შეწყდეს. მიზეზი სომხეთის ევრაზიულ საბაჟო კავშირში გაწევრიანება, სადაც წევრი ქვეყნებისათვის გამბაჟების ერთობლივი ტარიფი მოქმედებს და იქ მესამე ქვეყნებთან საქონლით ვაჭრობის დროს დამატებით საკმაოდ მაღალი გადასახადებია დაწესებული. ეკონომიკის სამინისტროს ყოფილ შენობაში სასტუმროს გასახსნელად ჰუალინგს ვადა გაუხანგწლივდა. ახალი პირობით თუ პროექტი 2023 წლის 26 ოქტომბრამდე არ იქნება დასრულებული, შემცირებული პირგასამტეხლოს პირობა გაუქმდება და კვლავ 500 ლარი გახდება. ეს დღიურად ოღონდ რა თქმა უნდა. შუახევსა და ქედაში 2 ახალი საავტომობილო ხიდის მშენებლობის პროცესი დასრულებულია, ამბობს აჭარის მთავრობა. არც მეტი არც ნაკლები ბალეტით უნდა დავიწყოთ საქმიანი დილის ეს ბლოკი. პარიზის ოპერის თეატრის წინ თანამშრომლებმა პერფორმანსით გააპროტესტეს საპენსიო რეფორმა. გაფიცვა თეთრ პაჭკებში, ასე დაასათაურა პარიზში განვითარებული მოვლენები და ცნობილი ოპერისა და ბალეტის თეატრის წინ გამართული პერფორმანსი გედების ტბიდან ნაწყვეტით ევრონიუსმა, რომელიც სოლიდარობა იყო ქვეყნის მასშტაბით საპენსიო რეფორმის წინააღმდეგ გამართული რეფორმისა. პარიზის მთავარი თეატრი გაფიცულია. ამას 45 სპექტაკლის გაუქმება მოჰყვა. საბალეტო ჯგუფის წარმომადგენლებმა კი ამ პროცესის პარალელურად თქვეს, რომ საშობაოდ ხალხისათვის წარმოდგენა მაინც უნდა შეეთავაზებინათ და აი ასე. ქუჩაში შედგა ეს წარმოდგენა. ახლა გაჩვენებთ სწორედ ევრონიუსის მიერ უკომენტაროდ მომზადებულ მასალას, რომელზეც გედების ტბიდან ნაწყვეტთან ერთად მედია საშუალება პარიზის მეტროში შექმნილ ვითარებაზეც გვიყვება. გაფიცვის ეფექტი აქაც ნამდვილად ცალსახაა და იგრძნობა კადრებითაც კი. მეტროს ასეთი დატვირთულობა გამოიწვია იმან, რომ სხვა ტრანსპორტი ფაქტობრივად უმეტეს შემთხვევაში გაფიცვის რეჟიმში არის. საპროტესტო გამოსვლები ზოგადად საფრანგეთში ამ თემაზე 5 დეკემბრიდან დაიწყო, როცა ფრანგებმა დაიწუნეს ქულებზე დაფუძნებული საპენსიო სისტემის მოდელი, რაც იმას გულისხმობს, რომ ზოგიერთი პროფესიის წარმომადგენელი კარგავთ მაგალითად პრივილეგიას, რომ 7 დღიანი სამუშაო გრაფიკი ჰქონდეს და ადრე გავიდეს პენსიაზე. გასული კვირების განმავლობაში პარიზის ქუჩებში რამდენიმე კილომეტრიანი აქციებითაც გაივსო და იყო ძალიან მკაცრად და ხისტად გამოხატული პრეტენზიები საზოგადოების მხრიდან, მაგრამ ემანუელ მაკრონი დათმობაზე წასვლას, როგორც ამბობს, სრულად არ აპირებს. ევრონიუსი წერდა რამდენიმე დღის წინ, რომ მაკრონი მზად არის წავიდეს დათმობაზე საპენსიო ასაკთან დაკავშირებით, მაგრამ სრულად რეფორმაზე უარს არ ამბობს. საფრანგეთის მთავრობის მიერ ინიცირებული გეგმა საპენსიო სისტემის გამარტივებას და ერთიან სისტემაზე გადასვლას გულისხმობს. სხვათა შორის საპენსიო რეფორმა მაკრონის წინასაარჩევნო დაპირება იყო და ამ დაპირების შესრულებას მოჰყვა ასეთი პროტესტი. რეფორმის შესახებ კანონპროექტი მზად წლის ბოლოსთვის იქნება. მას პარლამენტში თებერვლის მიწურულისათვის განიხილავენ. კანონი კი ძალაში 2022 წლის 1 იანვრიდან უნდა შევიდეს. ეს რეფორმა შეეხება მხოლოდ 1975 წელს და მის შემდგომ დაბადებულ პირებს. შესაბამისად, ახალი სისტემით პირველი პენსიის აღება სწორედ 1975 წელს დაბადებულ მოქალაქეებს მოუწევთ
და ეს 2027 წელს მოხდება. Როგორ მიიღებენ ფრანგები საპენსიო რეფორმის ცვლილებებს, წინასწარ ამას ნამდვილად ვერ გეტყვით, მაგრამ მეტროში რომ აშკარად პრობლემები ექნებათ, ეს კადრებშიც კარგად ჩანდა, თუმცა მეტრო მაინც ერთადერთი საშუალებაა, რომელიც მუდმივად ფუნქციონირებდა ამ საპროტესტო გაფიცვების პარალელურად და გამოსავალიც იყო პარიზისათვის, თან პარიზისთვის მეტროს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. მეტროს თემა სხვათა შორის არ ყოფილა თბილისის მთავრობის გუშინდელ სხდომაზე განსახილველი საკითხი. ეს საკითხი ჩამშვიდდა შედარებით როგორც ჩანს. სამაგიეროდ ტრადიციულად ბევრი თემა ჰქონდა კახაკალაძეს მედიისათვის ღია ნაწილში მუნიციპალიტეტის მთავრობის შეკრებაზე. კარგი ამბავი ის არის, რომ დღეიდან თამარ მეფის ხიდთან დამაკავშირებელი პანდუსი იხსნება. ივლისის შუა რიცხვებში დაწყებული სარეაბილიტაციო სამუშაოები კონსტრუქციენ სერვისმე შეასრულა და ამისათვის სულ 2,13,567 ლარი დაიხარჯა. ამ სარეაბილიტაციო პროცესში შეიცვალა პანდუსის კოჭები, ბურჯის თავები, საყრდენი კედელი, მოაჯირი, გარეგანათება და ასე შემდეგ. ეს პროექტი დასრულებულია, მისი შეფასება დღეიდან შეგვიძლია, როგორც კახაკალაძე ამბობს, თუმცა კონსტრუქციენ სერვისგან განსხვავებით ახლიდან მოუწევს სამუშაოების შესრულებას აერბრუკენსა და მშრალი ხიდის სარეაბილიტაციო სამუშაოებისათვის შერჩეულ კომპანიას. ამის მიზეზი კი ის არის, რომ როგორც თბილისის მერმა თქვა, სამუშაოები ძალიან უხარისხოდ არის შესრულებული და კომპანიამ თავისი ხარჯებით თავიდან უნდა შეასრულოს ეს სამუშაოები. გულზე შემოგეხრებათ ისე არის სამუშაოები შესრულებული განსაკუთრებით საგზაო ინფრასტრუქტურის ნაწილში. ამიტომ შვიდად ყოველგვარი აღელვების გარეშე დაიბარეთ კომპანია დღესვე და საგზაო ინფრასტრუქტურა, ანუ საგზაო სამუშაოები განახორციელოს თავიდან. კატეგორიულად მიუღებელია ასეთი პროექტის მიღება, ჩაბარება, ჩვენ ამას არ დაუშვებთ. ამ სარეაბილიტაციოს ნაწილში სიმართლე გითხრათ არ ყოფილა ვერც ხა პროფესიონალურად შევაფასებდი, მაგრამ გულზე შემოყრის ბევრი ფაქტი ვნახე გუშინ ნაძვის ხესთან დაკავშირებით, მაგრამ ამაზეც ჰქონდა თავისი ახსნა გარმარტება კახაკალაძეს. თბილისის მერის ამ განცხადების შემდეგ BMG დაუკავშირდა მშენებელ კომპანიას. სიმართლე გითხრათ ძალიან გამიკვირდა ასეთი ტიპის განცხადება. ასეთი იყო კომპანია დაგის ხელმძღვანელის ოთარ ჩიკვაიძის რეაქცია დედაქალაქის მერის მიერ გაკეთებულ ამ საჯარო განცხადებაზე, რომ სარეაბილიტაციო სამუშაოები უხარისხოდ არის შესრულებული. მისი თქმით ობიექტზე იყო ხარვეზები, რომელიც ლაბორატორიამ გუშინ გამოავლინა და რომლის კომპანიამაც მყისიერად აღმოფხვრა ეს პრობლემები. მე როგორც მივხვდი, ამ ხარვეზებზე არ საუბრობს ქალაქის მერი, საუბრობს იმაზე, რომ მთლიანად გზის საფარი არის ასაჭრელი და ახალია დასაგებიო. მე რაც ვიცი, მსგავსი რამე იქ არ არის. ლაბორატორიაც მოდის და კიდევ ერთხელ გავივლით, ამბობს ოთარ ჩიკვაიძე. კითხვაზე რას მოიმოქმედებს კონტრაქტორის სამშენებლო კომპანია ზაარბრიუკენის და მშრალი ხიდის რეაბილიტაციის პროექტის ხელმძღვანელი ამაზე ამბობს, რომ პირველ რიგში უნდა დადგინდეს ნამდვილად გამოსაცვლელია გზის საფარი თუ არა და ამის შემდეგ უკვე ყველაფერი გაკეთდება, რაც გასაკეთებელია. ჩვენი მოსაზრებაა, რომ ძალიან კარგადაა გაკეთებული და ამას დამკვეთის წარმომადგენლებთან ერთად ადგილზე გავარკვევთ. აი ასეთი იყო კომპანია დაგის ხელმძღვანელობის მხრიდან გუშინ თბილისის მერის მიერ გაკეთებულ განცხადებაზე BMG-სთან პასუხი. კიდევ ერთი თემა, რაზეც თბილისის მერმა გუშინ ისაუბრა, და ამაზე არაერთხელ გვითქვამს. ეს არის კომპანია სვეტის, M-კვადრატის და მერიის მუშაობის თანამშრომლობის შედეგი, კარგი მაგალითი კოორდინირებული მუშაობისა. ამ თემას მინდა კიდევ ერთხელ დაუბრუნდე. კალაძე აცხადებს, რომ M-კვადრატი კომპანია სვეტის შეჩერებულ ობიექტებზე სამშენებლო სამუშაოების დაწყებას სადღაც 2 თვეში შეძლებს. თებერვლიდან 2020 წლის და როგორც კახაკალაძე თბილისის მთავრობის ხდომის დაწყებამდე განაცხადა, სვეტის დაზარალებულები აუცილებლად დაკმაყოფილდებიან. მოусმინოთ თბილისის მერს. მინდა ასევე შევეხო სამშენებლო კომპანია სვეტის მიერ დაზარალებულების საკითხს. თქვენ ისით, რომ ჩვენ ამ მიმართულებით გადავდგეთ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გავაფორმეთ ხელშეკრულება სამშენებლო კომპანია M-კვადრატთან და აუცილებლად ამ 2500 ოჯახს, ვინც არის სამშენებლო კომპანია სვეტის მიერ დაზარალებული, აუცილებლად მოუგვარებთ იმ პრობლემას, რომელიც აწუხებდათ ამ ოჯახებს, ამ ადამიანებს. ჩვენ მქონდა კომუნიკაცია სამშენებლო კომპანიასთან და ვარაუდობთ, რომ დაახლოებით იანვრის ბოლოს, თებერვალში მიიღებენ სამშენებლო ნებართვებს. აქტიურად არის ჩართული ჩვენი სამსახურები, როგორც სატრანსპორტო, ურბანული, არქიტექტურა, გარემოსდაცვითი სამსახური ამ
მჭიდრო კომუნიკაციით და თანამშრომლობით უკვე თებერვალში შესაძლებელია უშუალოდ სამშენებლო სამუშაოების განხორციელება, რაც ვფიქრობ ძალიან კარგია და ძალიან მაგარია. მედია მოხერხდება ამავე დროს და ის სქემა, რომელიც თბილისის მერიას აქვს ცენტრპოინტთან დაკავშირებით, მაქსიმალური გამჭვირვალობით შესრულდება და ეს თავარია არ მიადგება ზიანი თბილისის იერსახეს, როგორც ეს დათქმა იყო. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კომპანიის ბენეფიციარები და თავად ამ კომპანიის დამფუძნებლებით სასწორებელ შედეგამდე მივიდნენ მოლაპარაკებისას, რომელსაც როგორც თბილისის მერია აღნიშნავს, მათ მიერ შეთავაზებული სქემით რაღაც გამოსავალი უნდა გამოაჩინოს და ამისათვის თანამშრომლობა ძალიან ბევრ კომპანიასთან მიდის და დედაქალაქის მერია საგანგებო ფონდსაც აკეთებს იმისათვის, რომ უკვე დასრულებული მშენებლობები, მაგრამ ექსპლუატაციაში ვერ შესული შენობები ბოლომდე იყოს აღჭურვილი უსაფრთხოების ყველა ნორმის გათვალისწინებით საჭირო ინფრასტრუქტურული დეტალებით. დამთავრების და კერძო სექტორის კოორდინირებულ მუშაობაზე, შეღავათებზე, პასუხის მოთხოვნას თუ ადეკვატურობაზე უბრალოდ კიდევ ერთი მაგალითი მახსენდება, ეს ამბავი გუშინ მოიკითხა PMG ეკონომიკის სამინისტროს ყოფილ შენობაში. სასტუმროს გასახსნელად Hualing's ვადა კიდევ გაუხანგრძლივეს. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ქონების ეროვნული სააგენტოს და Hualing International Special Economic Zone შორის არსებული ჯერ კიდევ 2015 წლის გაფორმებული ნასყიდობის ხელშეკრულებაში შევიდა ცვლილება. ეს დადასტურებულია ამ სააგენტოს მოწოდებული ინფორმაციით, რომ Hualing-მა თბილისში ჭანტურიას 12-ში შენობა ნაგებობის სასტუმროდ რეკონსტრუქციის პროექტი 2023 წლის 26 ოქტომბრამდე იმ პირობით უნდა დაასრულოს, რომ ამ ცვლილების ამოქმედებიდან პროექტის დასრულებამდე პირგასამტეხლოს ოდენობა ყოველ ვადაგადაცილებულ დღეზე 500 ლარის ნაცვლად 1 ლარამდე შემცირდება და კომპანია თბილისის მუნიციპალიტეტის არქიტექტურის სამსახურთან სასტუმროთ რეკონსტრუქციის პროექტის შეთანხმება 2019-ის თუ არ ვშტები ნოემბრის ბოლოს, 26 ნოემბერს შეძლო და შეთანხმებული მშენებლობის ნებართვის ვადად განსაზღვრულია არაუგვიანეს 2023 წლის 26 ოქტომბრისა, როგორც გითხარით. უწყება აღნიშნავს, რომ თუ კი პროექტი აი ამ ვადებში, ანუ 2023 წლის 26 ოქტომბრამდე არ იქნება დამთავრებული, შემცირებული პირგასამტეხლოს პირობა გაუქმდება და კვლავ დღეში 500 ლარი იქნება. ამ განცხადებაში ნათქვამია, რომ ამავე დროს ცვლილება არ შეეხება მთავრობის 2019 წლის 6 დეკემბრის შესაბამის განკარგულებას ამოქმედებამდე წარმოქმნილ პირგასამტეხლოს. კომპანიას გონივრულ ვადაში მოუწევს იმ პირგასამტეხლოს გადახდას, რომელიც მას 2015 წლის 21 ივლისის ნასყიდობის ხელშეკრულების შეუსრულებლობის გამო წარმოექმნა. Hualing ჯგუფი, რომელსაც ეკონომიკის სამინისტროს ყოფილი შენობის ტერიტორიაზე სასტუმრო უნდა აეშენებინა საინვესტიციო ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო 21 აპრილიდან მოყოლებული იხდის ჯარიმებს და ეს ჯარიმები ფაქტობრივად ყოველდღიურია. ჯარიმის სახით კომპანიას ხელშეკრულებით გათვალისწინებული პირგასამტეხლო დღეში აქვს 500 ლარის ოდენობით. ჭანტურიას 12-ში მდებარე ყოფილი ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს შენობა პროგრამის 50 ქონება შენის სასტუმროსათვის ფარგლებში ჯერ კიდევ 2015 წელს არის გაყიდული აუქციონის წესით, მისმა ფასმა 9,450,000 შეადგინა და ინვესტორს ამ პირობებიან აუქციონზე ჰქონდა ვალდებულება, რომ 2016 წლის 1 იანვრიდან არაუმეტეს 36 თვის ვადაში არანაკლებ 100 ნომრიანი სასტუმრო შეიქმნა და ექსპლუატაციაში გაეშვა. ფაქტია, რომ ეს პირობა არ არის შესრულებული. Hualing ჯგუფს სასტუმროს სამშენებლო ვადები შესაბამისად 2019 წლის 21 აპრილს ამოეწურა. დანარჩენზე PMG-ის სხვა ამბებზე მოგიყვებით უკვე რამდენიმე წუთში ბიზნეს სიახლეებს უნდა გადავხედოთ. საკანონმდებლო ცვლილებების თანახმად საქართველოს ეროვნულ ბანკს კომერციული ბანკების რეზოლუციის ფუნქცია დაემატა. პარლამენტმა უკვე დაამტკიცა ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში. კომერციული ბანკების საქმიანობის შესახებ კანონსა და სხვა გამომდინარე კანონებში ცვლილებები, რომლითაც კომერციული ბანკების რეზოლუციის და განჯასაღების ჩარჩოს ძირითადი საფუძვლები განისაზღვრა. 2019 წლის 1 დეკემბრის მდგომარეობით 15 კომერციულ ბანკს მთლიანმა აქტივებმა 46 მილიარდ 500 მილიონი ლარი შეადგინა. კომერციული ბანკების აქტივების მდგომარეობის შესახებ ჩვეულად ინფორმაცია ეროვნულმა ბანკმა განაახლა და ამ ინფორმაციის თანახმად 1 დეკემბრის მდგომარეობით საქართველოს საბანკო სექტორი 15 კომერციული ბანკით არის წარმოდგენილი, მათ შორის 14 საწესდებო კაპიტალში უცხოური კაპიტალის მონაწილეობით. 2019 წლის 11 თვეში საქართველოდან თაფლის ექსპორტია შემცირებული, ასეთ ინფორმაციას ვიგებთ სტატისტიკიდან, რომელიც შესაბამისმა სამსახურმა გამოაქვეყნა.
სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით 2018 წელს თლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელმა 44 მილიარდ 599,3 მილიონი ლარი შეადგინა. რეგიონულ სტრუქტურაში ყველაზე დიდი წილით გამოირჩევა თბილისი. მას წილობრივად აქვს 51,7%. იმერეთი მოყვება შემდეგ 9,3% და აი წილების კლების მიხედვით ასეთი თანმიმდევრობა გვაქვს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა, შემდეგ ქვემო ქართლი და სამეგრელო ზემო სვანეთი. ამასთან საქსტატის ინფორმაციით თბილისში შექმნილი მთლიანი შიდა პროდუქტის დარგობრივ სტრუქტურაში ყველაზე დიდი წილით გამოირჩევა საბითუმო და საცალო ვაჭრობა. ავტომობილებისა და მოტოციკლების რემონტი და მას უკავია მთლიანი წილის 20,7%. უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საქმიანობები 12%-ით არის წარმოდგენილი, მშენებლობას კი თითქმის 11% უკავია წილობრივად. იმერეთის რეგიონისათვის წამყვან ეკონომიკურ სექტორებს წარმოადგენს დამამუშავებელი მრეწველობა, სოფლის სატყეო და თევზის მეურნეობა და უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საქმიანობები. აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში ქვეყნის დამატებული ღირებულების მოცულობის მიხედვით მესამე რეგიონში დიდ წილს ფლობს მშენებლობა 16,6%, უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საქმიანობები კი 15,9%-ული წილით არის წარმოდგენილი. ასევე საბითუმო და საცალო ვაჭრობა, ავტომობილებისა და მოტოციკლების რემონტი კი 10,9%-ს მცირედით აჭარბებს. ქვემო ქართლის მთლიან შიდა პროდუქტში მნიშვნელოვანი წილით არის წარმოდგენილი ასევე დამამუშავებელი მრეწველობა, სოფლის სატყეო და თევზის მეურნეობა და ასევე სახელმწიფო მმართველობა და თავდაცვა, სავალდებულო სოციალური უსაფრთხოების ნაწილთან ერთად. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით ოქტომბერში მიმდინარე წლის ქვეყანაში ბაზრებისა და ბაზრობების ორგანიზებით კი დაკავებული 208 ეკონომიკური სუბიექტი ფუნქციონირებდა, რომელთა 30,8% დედაქალაქშია აღრიცხული, ხოლო დანარჩენი უკვე სხვა რეგიონებში. კვლევის თანახმად 2019 წლის ოქტომბერში საქართველოს ტერიტორიაზე განთავსებულ ბაზრებსა და ბაზრობებზე 45,100 ადამიანი ვაჭრობდა ჯამში და მათი 44,3% მოდის დედაქალაქზე, 14,2% იმერეთის, რაჭა-ლეჩხუმის და ქვემო სვანეთის წილია, 9,8% ქვემო ქართლის, 9,1% კახეთის, 7,9% აჭარის, ასევე 7,9% სამეგრელო ზემო სვანეთის, 3,6% შიდა ქართლის, 1,8% სამცხე-ჯავახეთის, 1,3% და 0,9% მცხეთა-მთიანეთის და გურიის რეგიონებზე ნაწილდება. ეროვნული სამსახურის ინფორმაციით 2019 წლის ოქტომბერში საქართველოს ბაზრებსა და ბაზრობებზე მოვაჭრე ეკონომიკური სუბიექტების მიერ რეალიზებულია 302 მილიონი ლარის ღირებულების სამომხმარებლო საქონელი, რომელთა 19,9%-ით მოდის სასურსათო საქონელზე, თითქმის 74,9% არასასურსათო საქონელზე და 5,7% ცხოველების და ფრინველების ჯგუფია. 90,600,000 ლარის ოდენობით შეფასდა ავტომობილების მოვაჭრე ეკონომიკური სუბიექტების სავაჭრო ბრუნვის მოცულობა. ამ გამოკვლევის შედეგების თანახმად ბაზრების და ბაზრობების ტერიტორიაზე მოვაჭრე ეკონომიკური სუბიექტების ბრუნვის მოცულობა იყო 61,9% და ის თბილისზე მოდიოდა. 2019 წლის იანვარ-ნოემბრის მონაცემებით საქართველოდან ექსპორტირებული თაფლის ღირებულება წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 18,2% არის შემცირებული. საქსტატი აღნიშნავს, რომ ამ წლის 11 თვეში ქვეყნიდან მსოფლიოს 15-ზე მეტ ქვეყანაში ექსპორტზე 6,4 ტონა თაფლი გავიდა, რომლის ღირებულებაც ჯამში იყო $46,200. 2018 წლის ამავე პერიოდში ქვეყნიდან ექსპორტირებული თაფლის ღირებულება შეადგენდა $68,700. სემეკის თავმჯდომარის დავით ნარმანიას განცხადებით, მომდევნო 3 წლის განმავლობაში ბუნებრივი აირის ტარიფი არ შეცვლილა, თბილისში ბუნებრივი გაზის სამომხმარებლო ტარიფი კი მცირედით ძალიან მინიმალურად შემცირდა. ახალი ტარიფი თბილისი ენერგიის აბონენტებისათვის სემეკმა გუშინ დაადგინა და ამ ტარიფის მიხედვით 1 კუბური მეტრი გაზის ფასი 46,127,000 თეთრი იქნება, ცვლილებამ შეადგინა 2,100,000 თეთრი. წელს პირველად დადგინდა 3-წლიანი ტარიფი, ასე რომ დედაქალაქის მოსახლეობას მომდევნო 3 წლის განმავლობაში შეუძლიათ იყვნენ
შვიდად ტარიფებს რაიმე სახის გაზს და მომდევნო 3 წლის განმავლობაში არ დაემუქრება. ჩვენ უახლოეს დღეებში ასევე დავადგენთ სოკარისთვის და საქორგაზისთვის, ასევე თელავგაზისთვის, რომლებიც სოკარის ჯგუფში შემავალი კომპანიებია და რეგიონში ახდენენ გაზმომარაგებას, მათ ტარიფებს. ყველა გადაწყვეტილებას ვაფასებ დადებითად, ვინაიდან ის დადებითად აისახება თვითონ მომხმარებელთა ინტერესებზე და ზოგადად ძალიან კარგი ტენდენცია არის, რომ ტარიფის კორექტირება მიდის არაზრდისკენ, არამედ კლებისკენ, რაც თავისთავად იქნება საუკეთესო გადაწყვეტილება შექმნილი სოციალური ფონისა და მომხმარებელთა ინტერესების გათვალისწინებით. თავის მხრივ სოციალური გაზი ეს არის ის რაც საყოფაცხოვრებო მოხმარებისათვის არის გათვალისწინებული წელს ისევე როგორც ჩარშა ნავთობის და გაზის კორპორაციამ საკუთარ თავზე აიღო რომ დაეფინანსებინა და მოსახლეობისათვის გაზის გაძვირების რისკი გამანაწილებელ კომპანიებს რომლითაც ჩვენამდე მოაქვთ ბუნებრივი გაზი ფასი შეუმცირა. კერძოდ ახალ ტარიფში 1000 კუბური მეტრი ბუნებრივი გაზის ფასი 103-ის ნაცვლად $86 არის დაფიქსირებული. სემეკის თავმჯდომარემ გუშინ განმარტა რომ ამ ეტაპზე თავად სოკარის მიერ გაზის კორპორაციისათვის მიწოდებული ფასი უცვლელია დატოვებული. აზერბაიჯანსა და საქართველოს მთავრობას შორის მოლაპარაკებები ახლაც მიმდინარეობს მოსაწოდებელი გაზის ფასთან დაკავშირებით, თუმცა ამ ეტაპზე რაიმე სახის ზრდა მოსალოდნელი არ არის და ამან მოგცა ჩვენ საშუალება ნავთობისა და გაზის კორპორაციასთან ერთად რომ დაგვედგინა თვითონ უშუალოდ ამ კომპანიებისთვის მისაწოდებელი გაზის ფასები, გარკვეული ასე ვთქვათ რისკები და ხარჯები ნავთობის და გაზის კორპორაციამ თავის თავზე აიღო, რათა ეს რისკები დაეკომპენსირებინა, მათ შორის ვალუტის კურსის ცვალებადობასთან დაკავშირებული რისკი, რამაც ჩვენ საშუალება მოგცა რომ არ გაზრდილიყო დედაქალაქის მომხმარებელ გაზის ტარიფები. Counterpoint Research-ის მიერ ჩატარებული კვლევის მიხედვით 2019 წლის მესამე კვარტალისათვის მსოფლიოში ყველაზე პოპულარული მოდელი iPhone XR აღმოჩნდა. ამ კვლევის თანახმად სმარტფონების გლობალურ ბაზარზე iPhone XR-ის მოდელმა 3% მიიღო. ექსპერტები ამბობენ, რომ iPhone XR 2018 წლის ბოლოდან ყოველ კვარტალში მუდმივად ლიდერობს მსოფლიოს ყველაზე გაყიდვადი სმარტფონების ჩამონათვალში. მეორე და მესამე ადგილები დაიკავეს Samsung Galaxy A10 და A50-მა. წილით შესაბამისად 2.6% და 1.9%. მეოთხე და მეხუთე ადგილები კი 1.6%, Oppo A9-ს და iPhone 11-ს უჭირავთ. პოპულარულ მოდელებში ასევე შედის Oppo A5s, Samsung Galaxy, Oppo A5, Xiaomi Redmi A7 და Huawei P30. Smartphone-ების ფასებს დიდი ხანია გასცდა თემა, რომელზეც ახლა უნდა ვისაუბროთ. ხელოვნების ნიმუშები ფინანსურად შეძლებულ ადამიანებს შორის ყოველთვის ფასობდა. უმრავლესობა მათგანს კოლექციაც კი აქვს და პერიოდულად დებენ მათში ინვესტიციას. ამ თვალსაზრისით 2019 წელი საკმაოდ მომგებიანი და წარმატებული აღმოჩნდა და მსოფლიოში უმსხვილესი შესყიდვებიც დაფიქსირდა. ყველა დროის ყველაზე ძვირადღირებული 10 ნამუშევარი მარიამ ადამიანს შეგვიგროვა საქმიანი დილის ეთერისათვის და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდება. მარიამ, შევეჯამოთ, რომელია ყველაზე ძვირადღირებული ხელოვნების ნიმუში ამ დროის რომელიც წელს გაიყიდა. დილა მშვიდობის ანა ყველაზე ძვირად მიმდინარე წელს, ანუ $100,000,000 ნიუ-იორკის სოტბის აუქციონზე იმპრესიონიზმის ერთ-ერთი სიმბოლო კლოდ მონეს TV-ის ჟურნები გაიყიდა. სოტბის აუქციონის სახლის წარმომადგენლის განცხადებით, ეს არის რეკორდული თანხა, რაც კი ოდესმე მონეს ნახატში და ზოგადად ნახატში გადაუხდიათ. კლოდ მონემ ნახატების სერიის TV-ის ჟურნების შექმნა 1890 წელს დაიწყო. ზოგიერთი მათგანი განთავსებულია სხვადასხვა მუზეუმში, მათ შორის მეტროპოლიტენის მუზეუმსა და ჩიკაგოს ხელოვნების ინსტიტუტში. ნახატის ამჟამინდელი მყიდველის შესახებ ინფორმაცია კი ჯერჯერობით არ გავრცელებულა. რეიტინგში რიგით მეორე თანამედროვე ხელოვნების ნიმუშია, რომელიც კრისტის აუქციონზე $91 მილიონ გაიყიდა და ჯეფ კუნსის მიერ შექმნილი სკულპტურა კურდღელია. ასე დაიმსხვრა მითი, ანუ იმის შესახებ, რომ არ არის საჭირო გარდაცვლილი იყო მილიონებად ცოცხალი მხატვრის ნამუშევრები რომ იყიდებოდეს. მარიამ, ნამუშევრები კუნსის ერთადერთი შემოსავლის წყარო ნამდვილად არის და ის კორპორაციის მმართველიც გახლავს თუ გვაქვს ინფორმაცია დღეისთვის მომზადებული ის რა ტიპის ქარხანას ფლობს და არტავს. როგორც უცხოურ მედიაში ირკვევა, ჯეფ კუნსი საკუთარი სახელისა და გვარის კორპორაციას ფლობს, სადაც 125 ადამიანი არის დღევანდელი მონაცემებით დასაქმებული და თანამედროვე ხელოვნების წარმოების საკმაოდ დიდი ქარხანა არის. სწორედ აქ კომპიუტერის საშუალებით ქმნის კუნსი მოდელებს და შემდეგ მისი გუნდი მას რეალურ სამყაროში ქმნის. სამეულში კი მოხდა რობერტ რაუშტენბერგის ბუფალოს მეორე ნაწილი, რომელიც $88,800,000 გაიყიდა
გაიყიდა კრისტის აუქციონზე და ის Walmart-ის მემკვიდრემ ელის ვოლტონმა შეიძინა. $59,295,000-ად ასევე კრისტის აუქციონზე გაიყიდა მიმდინარე წელს პოლ სეზანის ნატურმორტი ფარდე დოქი და ხილის ლამბაკი. ფრანგი მხატვრის ნამუშევარი ყველაზე ძვირადღირებული ნამუშევრების რეიტინგში მეოთხე ადგილს იკავებს, ხუთეულში კი პაბლო პიკასოც მოხვდა და მისი ნამუშევარი გოგონა ძაღლით, რომელიც $54,900,000-ად გაიყიდა სოტბის აუქციონზე მიმდინარე წელს. ნახატზე გამოსახულია ქალი ჟაკლინ როკი, რომელიც მხატვარს წლების განმავლობაში უყვარდა და არაერთხელ გამხდარა ინსპირაციის წყარო და მოდელიც. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ მიუხედავად დიდი ასაკობრივი სხვაობისა, სწორედ ჟაკლინი იქცა პაბლოსთვის უკანასკნელ მუზად. რეიტინგის მეექვსე პოზიციაზეა ენდი უორჰოლის ნამუშევარი ორმაგი ელისი, რომელიც ნიუ-იორკის სოტბის აუქციონზე $53,000,000-ად გაიყიდა და ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ნახატია წელს ისიც. ვიგებთ ხოლმე მithumetes აუქციონების პირობებში, მაგრამ ხშირ შემთხვევაში მთავარი გამოცანა ის რჩება, ვინ გადაიხადა ამ მოცულობის თანხა ამა თუ იმ ნახატში. ამ შემთხვევებში როგორ არის ვითარება? მყიდველები პიკასო და უორჰოლის ნამუშევრებს ვინ გამოუშლენ ეს თუ გაასაჯაროა აუქციონმა, თავად მყიდველებმა თუ ისურვეს, რომ საკუთარი თავი წარმოადგენენ? არა, რა თქმა უნდა, არის სრულად მათივე სრულით. არ არის ნახატების ახალი მესაკუთრეების ვინაობა ცნობილი, ანონიმურად დარჩა, განსხვავებით ცნობილი ამერიკელი პოპ მხატვრის ედ რუშეის ნამუშევრის Hearting the World Radio-ს მფლობელისგან. ნახატი ჯოან და ჯენ კუინსებს ეკუთვნის, რომლებმაც $52,000,000-ად იყიდეს ეს ნახატი და ყველაზე ძვირადღირებულ შენაძენთა სიაში მე-7 ადგილიც დაიკავეს. მას კი ფრეზის ბეკონის ნამუშევარი Study for a Head მოსდევს, რომელიც $40,400,000-ად გაიყიდა. ბოლო ორ პოზიციაზე კი მარკ როტკოს ნამუშევარი უსახელო და დევიდ ჰოკნის ნახატი ჰენრი გელზედერი და კრისტოფერ სკოტი დასახელდა, რომლებიც $50,100,000-ად გაიყიდა ორივე. წარმატებები ამ ნახატების მყიდველებს ნამდვილად არაჩვეულებრივი შენაძენი აქვთ, არაჩვეულებრივი ნახატების მფლობელები გახდნენ, თუმცა გარდა მათი თქვათ ესთეტიური ღირებულებისა თუ კულტურული ღირებულებისა, ფაქტია, რომ ეს არის ინვესტიცია, რომელსაც ისინი აკეთებენ. მადლობა მარიამს მიმოხილვისათვის. არც თქვათ ასეთი ფასი ადევს იმ პროდუქტს, რომელზეც მინდა რომ პატარა რეიტინგი წარმოგიდგინოთ, მაგრამ არც ნაკლებია. ამერიკელმა ღვინის ექსპერტებმა და სომელიემ მაკომ 2019 წლის საუკეთესო ღვინოები დაასახელა, სრული სიაგი Bloomberg-მა შემოგთავაზა. ექსპერტმა წლის განმავლობაში 4,000-ზე მეტი წითელი, თეთრი და შუშხუნა ღვინო დააგემოვნა. მაკოიმ საუკეთესო ღვინოდ 2015 წლის ესპანური Diamonds Lipur Ladama დაასახელა და ერთი ბოთლის ღირებულება აქ $42 შეადგენს. სიაში მომდევნო ადგილს 2014 წლის შუშხუნა ღვინო Grace Blanc-ი წარმოადგენს, რომელიც სომელიემ იაპონიაში გასინჯა და მისი ფასი $65 იყო. ამავე დროს მესამე ადგილზე 2011 წლის ავსტრიული კომპანია არის Tement Saatsteiermark-ი, რომელიც ერთი ბოთლის ღირებულებაც $71 უტოლდება. ხუთეულში ასევე მოხვდა 2017 წლის კიცლერ ვინსიარდი და 2011 წლის ჯოზეფ დროუჰინი. ამ ღვინის ერთი ბოთლი $700-ად ფასობს. არც თვალ ასეთი ფასია და მით უმეტეს ქართული უკეთესად შეგვიძლია რომ წარმოვაჩინოთ ძველი წელის გასაცილებლად და ახალი წლის შესახვედრად კი მცხრიალა ღვინო ბაგრატიონთან ერთად შეგიძლიათ ეს მიმდინარე საახალწლო დღესასწაულები დაგეგმოთ. ჩვენ კი საქმიანი დილის ეთერისათვის უკვე სტუმრებთან შესახვედრად ვემზადებით. სუსეთის ეროვნული სააგენტო და FAO მოსახლეობას მოუწოდებენ არ შეიძინოს არასათანადო პირობებში განთავსებული მალფუჭებადის სურსათი. ამის შესახებ სააგენტომ სპეციალური განცხადება სულ რამდენიმე დღეს წინ გაავრცელა. უსაფრთხოებაზე მზრუნველი სააგენტოს უფროსი შემოგვიერთდება. მილევად რეჟიმში მყოფი 2019 წლის შეჯამებისათვის რამდენიმე წუთში ზურაბ ჩეკურიშვილი ემზადება საქმიანი დილის სტუდიაში შემოსასვლელად.
მოგესალმებთან. ბრძოლის პირველი ხელშესახები შედეგების წელი და სიახლეები, რომელიც 2019-ში გამოწვევებად და შესრულებულ სამუშაოთა რიგში ჩაიწერა. ზურაბ ჩეკურაშვილის რუსეთის ეროვნული სააგენტოს უფროსი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში და რამდენიმე მიმართულებაზე გეგმავთ მასთან საუბარს. მოგესალმებით ბატონ ზურაბ, მადლობა იმის რომ ხართ დილას საქმიანი. და ბატონ ზურაბ ზაგერტა. მადლობა არიცოდა ეს ამბავი. მეც ახლა ხან შევიტყვე და მრავალს დაესწარით. დამდეგ დღესასწაულებსაც გილოცავთ. ფაროსანაზე საუბარი მოვასწარით თხილის გაზრდილი მაჩვენებლების კონტექსტში რამდენიმე დღის წინ. ფაქტია, რომ სხვა უნარებთან ერთად რაც გლეხობას და ფერმერებს ამ ინდუსტრიაში განუვითარდათ ბოლო წლების განმავლობაში, ეს მხოლოდ განათლებიდან და სხვა ტიპის მეცადინეობიდან მოდის. ამას ემატება საერთაშორისო ორგანიზაციების მაღალი შეფასებები, ჩვენ ნახეთ USAID-ის, სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების შედეგები, რომ დროში ესე სწრაფად ეფექტის მიღწევა ფაროსანასთან მიმართებაში პრობლემური იყო. საერთოდ ამ დასკვნებს თავი რომ დავანებოთ, ამ ერთმა ინდუსტრიამ წელს უკვე ისეთი შემოbrunება აჩვენა, რისი ფუფუნებაც ბოლო 3 წელია თხილთან დაკავშირებით არ ჰქონდა. რა ტიპის ღონისძიებები იყო ჯამში? ძალიან მოკლედ რო ვთქვა, ამ თემით რო დავიწყოთ ბატონ ზურაბ, რომელიც 2019 წელს უკვე შედეგი დადო თუნდაც ამ კონკრეტულ კულტურაზე, რაც, რა ვიცი, თავისი პერსპექტივით ღვინოზე დავაზე ნაკლები ნამდვილად არ არის შემოსავლების თვალსაზრისით. ნამდვილად. დიდი მადლობა ბატონო გიორგი მოწვევისთვის და მეც მინდა ვისარგებლო შემთხვევით და თქვენს და სრულად საქართველოს მოსახლეობას მიულოცო მომავალი ახალი წელიწადი და შობა. უსურვო პირველ რიგში ჯანმრთელობა, ბედნიერება და წარმატებული წელი ყოფილიყოს თითოეული ჩვენთაგანისთვის მომავალი წელი. მართლაც და 2019 წელი იყო ალბათ ამ ფაროსანასთან ბრძოლის მიმართულებით ერთგვარი გარდამტეხი, იმიტომ რომ წინა 2 წელიწადი, როდესაც ჩვენ ვიყავით ფაქტიურად ძიების და ოპტიმალური, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიების შემუშავების პროცესში, როდესაც არ ქონდა ჩვენ გამოცდილება, ჩვენ კი არა, სოფლიოს უმეტეს ქვეყანას არ ქონდა გამოცდილება, ჩვენი ამერიკელი მეგობრების დახმარებით, საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარებით მოვიწვიეთ კონკრეტულად ზუსტად ის პირები, ვისაც ყველაზე დიდი ექსპერტიზა ჰქონდა ამ მავნებელთან ბრძოლაში და მათი ტექნოლოგიებით დავიწყეთ, მხოლოდ წინა წლები ჩვენ ამ ტექნოლოგიას უსადაგებდით ჩვენ რეალობას, იმიტომ რომ მაგალითად მხოლოდ ერთ მარტივ მაგალითს მოგიყვანთ, რასაკვირველია ამერიკის სოფლის მეურნეობა და თვითონ სასოფლო სამეურნეო სავარგულები განსხვავებულია ჩვენი სავარგულებისა. ფაქტიურად ჩვენი სოფლის მეურნეობა წარმოდგენილია ძალიან ფრაგმენტირებული სასოფლო სამეურნეო სავარგულებით, სადაც შეიძლება იყოს სხვადასხვა კულტურებით და მით უმეტეს რომ ეს ძირითადად წარმოდგენილია საკარმიდამო ნაკვეთებით, სადაც ყველანაირი ხილი შეიძლება იყოს ბოსტნეული, შინაური ცხოველი, ფრინველი და სახთან ორნამენტული, ის დეკორატიული, ასე ვთქვათ, მცენარე, ყველაფერი თავმოყრილია და ასე რომ ძალიან გვირთულებდა ეს ყველაფერი ზუსტად ისეთი ღონისძიებების, ოპტიმალური ღონისძიებების გატარებაში, დიახ, მაგრამ ჩვენ ეს შევძელით მიუსადაგეთ ეს ყველაფერი ჩვენს რეალობას და 2019 წელს ჩვენ კიდევ გამოვიყენეთ ტექნოლოგია, რომელიც გარემოსადმი უფრო მეტად მეგობრული მიდგომებით ხასიათდება. ეს არის ფერომონების დიდი რაოდენობის, მიმზიდველების დიდი რაოდენობის გამოყენება, მოიზიდე და გაანადგურების სახით, სადგურების სახით. ეს სადგურები იზიდავდა, ჩვენი სადგურები განთავსებული ჰქონდა დიდი რაოდენობით სოფლის პერიმეტრებზე, ტყის პერიმეტრებზე,
აუცილებლად არაყვავილოვან ხეებზე და მცენარეებზე იმისთვის რომ ის მცენარე არ ყოფილიყო მიმზიდველი ფუტკრებისთვის. შესაბამისად, ჩვენ უფრო ნაკლები ქიმიკატები გამოვიყენეთ და რამაც გაამართლა და რასაკვირველია, ერთ-ერთი კიდე მიღწევა ის არის, რომ მიმდინარე წელს ჩვენ არც ერთი ფუტკრის ოჯახის დაცემის შემთხვევა არ ქონია. შესაბამისად, ეს იყო ძალიან აქტიური მუშაობის შედეგად თვითონ მეფუტკრი ასოციაციებთან, მოსახლეობასთან, ვისაც ფუტკრის ქები ჰქონდა განთავსებული და ასე შემდეგ. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ფაქტია ის, რომ სისტემა შეიკრა და ეს პირველმა შედეგებმა თუ კი ვინმეს ამ სფეროსთან რაიმე შეხება ქონია, ის ქნებია თქვა მეთხილეები, მეფუტკრეები თუ ასე შემდეგ, ჩვენ სტუდიაშიც ეტაპობრივად დაგვიდასტურეს ეს ნაწილი. აი ამ გარდატეხაში მომავალი წლისათვის იგივე რაოდენობით, იგივე სისტემით, იგივე სტრუქტურით მუშაობა დაგჭირდებათ, თუ ამ ყველაფერს წლების განმავლობაში დაჭირდება რომ რაღაცა მცირეოდენი ცვლილებები ქონდეს. აი ფაროს ანძროსებს ვარბოდეს განსხვავებული ტიპის ამ შემთხვევაში წერი არის, ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია და აი ეს ნაწილი რა ეტაპზე გადადის. ძალიან იცით რა არის, ძალიან ბევრი კომპონენტია, რომელიც გასათვალისწინებელია. იცით რა არის, ასე თქვა რაღაცა კონკრეტულად მათემატიკურად რაღაცის დაგეგმვა გარკვეული ასე თქვა დაზუსტებული ციფრები და ასე შემდეგ ფაქტიურად შეუძლებელია. აი მაგალითად ჩვენ ხედავთ თუ როგორი ზამთარი გვაქვს, ხომ? ფაქტიურად ზამთარი არ გვაქვს, ხომ? ხო, ანუ დიაპაუზაში მყოფი ფაროსანა ეს მავნებელი დიდი ალბათობით მისი პოპულაციის უმეტესი რაოდენობა თუ ესე გაგრძელდა, ალბათ გამოიზამთრებს და გამოვა რასაკვირველია. შესაბამისად, ჩვენ უნდა ვიყოთ მზად ყველაფრისთვის აბსოლუტურად. მე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ მთავრობის ნებით, მთავრობის დახმარებით, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით, მე მინდა ასე ვთქვათ, განვაცხადო, ხაზგასმით გაუსვა იმ გარემოებას. ხაზი რომ დღეის მდგომარეობით საქართველოში ჩვენ ყავს ალბათ რეგიონში ყველაზე ძლიერი მცენარეთა დაცვის სამსახური. იგივე მე არა მხოლოდ რეგიონალური მასშტაბით. მაგალითად, ამ დღეებში მოვიდა მოწვევა და ჩვენი ავსტრალიიდან და ახალი ზელანდიიდან, სადაც ჩვენი ორი სპეციალისტი, წამყვანი სპეციალისტი, ბატონი ნიკა მესხი და ბატონი ლაშა შალამბერიძე, რომლებიც იყვნენ ერთ-ერთი ხელმძღვანელები ამ ფაროსანასან ბრძოლის, ასე ვთქვათ, ღონისძიებებში, ისინი წავლენ და მსოფლიო სამეცნიერო საზოგადოებას ჩვენ უკვე გადასცემენ უკვე ჩვენ ხელთ არსებულ გამოცდილებას ფაროსანასთან ბრძოლაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. თუ კი ადრე ჩამოდიოდნენ ჩვენთან და ეცნობოდნენ, ეხლა უკვე ჩვენები დადიან და უზიარებენ ჩვენ გამოცდილებას, იმდენად რამდენადაც ესეც სწრაფად, ესეთი ხელშესახები, ასე ვთქვათ, შედეგი ალბათ არც ერთ ქვეყანას არ დაუდია. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოსახლეობამ იგივე ინტენსივობით გააგრძელოს მათ შორის კოორდინირებული მუშაობა. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბატონმა გიორგიმ თავიდან აღნიშნა ეს. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია მოსახლეობის ჩართულობა. ერთ-ერთ მიღწევად ჩვენ ფაროსანასთან ბრძოლაში მიგვაჩნია ის, რომ დასავლეთ საქართველოში, სადაც ნაკლებად იყო პესტ მენეჯმენტის, ასე ვთქვათ, კულტურა და ტრადიციები, ვიდრე აღმოსავლეთ საქართველოში, სადაც კახეთში, ფერმერები ქართლში, ხომ, იგივე ვენახებში, ხეხილის ბაღებში შეიძლება ათეულობით ოპერაციას აკეთებენ წელიწადის განმავლობაში და ეს ჩვეულებრივი მოვლენაა. დასავლეთ საქართველოში ეს კულტურა და ტრადიცია არ არსებობდა. ამიტომაც იყო მთელი ბუკეტი, არა მხოლოდ ფაროსანა, იქ იყო სოკოვანი დაავადებები, იქ იყო ბაქტერიული დაავადებები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ჩვენ კიდევ ერთ მიღწევად მიგვაჩნია 2019 წელს ის, რომ სახელმწიფომ თხილის მწარმოებელთა ასოციაციას გადასცა უსასყიდლოდ დაახლოებით 1500-მდე შესაწამლი აპარატი, რომელიც გამოიყენება ყველანაირი მავნებლის ბრძოლაში და ასოციაციის ქოლგის ქვეშ გაერთიანებულმა ჯგუფებმა ეს უსასყიდლოდ მიიღეს და დაიწყეს მუშაობა. ეს დაახლოებით, მე თქვენ გეტყვით, რომ ეს დაახლოებით 15-დან 20,000-მდე ფერმერია, რომლებმაც შეიძლება ითქვას, რომ მეტნაკლებად სრულყოფილად
ჩაატარეს ყველა ოპერაცია. Იმიტომაც იყო წელს შედეგი, ესე იგი, მოსავალიც მაღალი იყო და რაც თავარია, ხარისხიც მაღალი იყო. აი ეს არის ფასეც აისახა და მომავალ წელს ჩვენ იგივე გვაქვს დაგეგმილი იგივე რაოდენობის, ცოტა იგივე რაოდენობის ხალხი ჩაერთვება, იმიტომ რომ დაინახეს ხალხმა, რომ ეს რეალურად მუშაობს. ხალხი მიხვდა, რომ თუ კი ადრე რაღაცა მცდარი იყო ესეთი რამ, რომ თურმე თხილი რა კარგია, მოდი დავრგოთ თხილი და იმიტომ რომ მოვლა არ უნდა და ისედაც ესეთი რამე აღარ არის. ხალხი მიხვდა, რომ თუ არ მოუარეს მათ თხილის პლანტაციებს, თხილის ბაღებს, მათ შედეგი ვერ დაუდგებათ. თან მით უმეტეს მაქსიმუმ 5-დან 7%-მდე არის იმ მოსავლიდან მიღებული შემოსავლის დანახარჯი, რომ მომავალ წელს გამართულად შეხვდნენ ამას ყველაფერს. ამას მიხვდა ხალხი და ეს მნიშვნელოვანია, რომ პესტ მენეჯმენტის ტრადიცია დაინერგა დასავლეთ საქართველოში. არა მხოლოდ თხილში. ეს დაინერგა სიმინდში, დაინერგა ციტრუსში, სხვა კულტურებში. დიახ, სხვა კულტურებში, იმიტომ რომ იქაც ძალიან კარგი შედეგები გვაქვს. მაგალითად სტატისტიკა მომივიდა დღეის მდგომარეობით 27000 ტონაზე მეტი ციტრუსია, მაღალი ხარისხის ციტრუსი, კაი ფასად გასული, რომელიც გასულ წელთან შედარებით უფრო დაახლოებით 1000 ტონიდან მეტია. ამ პერიოდში რომ დაადარო 1000 ტონაზე მეტი. კი და მით უმეტეს რომ მიმდინარეობს კიდე არ დასრულებულა ასე ვთქვათ სეზონი ციტრუსის და კიდე მიმდინარეობს. აქაც კარგი შედეგები გვაქვს, ესეც ასე ვთქვათ ერთ-ერთი კარგი. ბატონ ზურაბ, შედეგებზე მაგნაწილის იმას რომ გადავიდეთ, იმიტომ რომ მარტო ფაროსანამ რო არ მოგვიჭამოს საეთერო დრო, რა არჩება კიდე გამოწვევებიდან, რაც თქვენთვის მნიშვნელოვანია, თქვენ დაასახელეთ თქვა ფაროსანას ნაწილში იგივე ეს თბილი ზამთარი უნალექო სრულიად როგორც რისკი მომავალ წელსა, მაგრამ მომავალ წელს კიდევ რა გამოწვევი რჩება საიმისოთ, რომელიც თქვენ დაგეგმილი გაქვთ, რომელსაც ასევე მზაობაში უნდა შეხვდეს სახელმწიფო და მათ შორის ფერმერობას და გლეხობას. გამოწვევები ჩვენი მიმართულებით ყოველთვის არის შესაძლებელი. ამოუწურავია, დიახ, ძალიან კარგი სიტყვა იხმარეთ ბატონ გიორგი, იმიტომ რომ ეს ისეთი სურსათის სუბნელობა, თვითონ სურსათის სუბნელობა, ვეტერინარია, ანუ ცხოველთა ჯანმრთელობა და მცენარეთა დაცვა, ეს მუდმივად გამოწვევების წინაშე გვაყენებს. ჩვენი მუშაობა ისევე როგორც გასული პერიოდების წლების განმავლობაში პირველ რიგში დავიწყოთ სურსათის უვნებლობით, ხომ? მხოლოდ 2 ციფრს მოვიყვან. 2012 წელს განხორციელებულია 400 ინსპექტირება, 2019 წლის დღეის მდგომარეობით 27000-ზე მეტი. და ეს ეს არის გეგმიური, არაგეგმიური ინსპექტირება, ზედამხედველობა, მონიტორინგი, დოკუმენტური ყველაფერი, აბსოლუტურად ეს მოიცავს ყველაფერს, ეს დაწყება. ეს ხარჯზე გაიზარდა ასეთ რაოდენობით, ეს პოლიტიკის სრულება ეს არის პოლიტიკის სრულება. 2012 წლამდე ჩათვალეთ, რომ ეს თემა იყო დახურული თემა. სურსათის უნელობა საერთოდ ძალიან ცოტას თუ ესმოდა და თუ იცოდა თუ რა არის და რა შეიცავს სურსათის. თვითონ ის პრინციპი ფერმიდან სუფრამდე, ხო? ესეთი პრინციპი ალბათ უმეტესობა 99%-მა არ იცოდა რა იყო. თუმცა ჩვენი სფერო არის საზოგადოების მაღალი ინტერესების სფერო. საზოგადოებას აინტერესებს თუ რა სურსათს მიირთმევს, რა მდგომარეობაა ბაზარზე. ჩვენი წარმოებული ადგილობრივი წარმოება, შემოტანილი იმპორტირებული ასე ვთქვათ საქონელი. მინდა ყველა დავამშვიდო და თქვა რომ სურსათის ეროვნული სააგენტო 24 საათიან რეჟიმში მაქსიმალურს აკეთებს იმისთვის რომ მოსახლეობა, ჩვენი მოსახლეობა, მისი ჯანმრთელობა იყოს მაქსიმალურად დაცული და სურსათი, რომელიც არის საქართველოს ბაზარზე განთავსებული, იყოს უვნებელი. რამდენად აღიჭურვეთ სრულად, მათ შორის ტექნიკურადაც, საიმისოთ, რომ იყოს დაცული იმგვარი პრევენციული დათქმები, ბატონ ზურაბ, რომ მეორეს მხრივ არ მოხდეს რაიმე გადაცდომა შესაძლო და რეალურად კეთილსინდისიერ ბიზნეს სუბიექტებთან მიმართებაში. მე ვიცი თქვენ მუდმივად ხართ კავშირში ბიზნესთან და ეს როგორ თქვა, წითელი ხაზები ცოტა რთული, ეს ოქროს შუალედი არის ძალიან რთულად დასაცავი. იმიტომ რომ 21 საუკუნეში ინფორმაციულ ტექნოლოგიებში ეს ყველაფერი გადის მთავარზე, რეპუტაციულზე.
როცა ამ ტიპის სამსახური შეიძლება გააკეთოს განაცხადი, მან შეიძლება მთელი ბიზნესიც ასე ვთქვათ ჩამოშალოს. ამ დროს რამდენად ინფრასტრუქტურულად მზად ხართ ყველაფრისთვის, ეს ლაბორატორიები მოეწყო და ყველაფერი აღიჭურვა ისე როგორც ჰქონდათ დაგეგმილი, თუ რჩება მაინც პრობლემები? გამოწვევა არის, რასაც პირველია, კონკრეტულად სურსათის ეროვნული სააგენტო, ჩვენი ინსპექტორები აღჭურვილები არიან ძალიან მაღალი, ასე ვთქვათ, აღჭურვილობით, ხელსაწყოებით, მაგრამ ეს ძირითადად არის ექსპრეს მეთოდებზე დაფუძნებული. ჩვენ რასაკვირველია, ვენდობით უკვე აკრედიტირებულ ლაბორატორიებს, რომლებსაც აქვთ ამ თუ იმ ლაბორატორიულ კვლევებში ასე ვთქვათ, კომპეტენცია, აღიარება, ძალიან ბევრი ლაბორატორიული კვლევა. ამიტომ ლაბორატორიული უნარების განვითარებას ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო თავის ლაბორატორიაში და ასევე ეს ბიზნესი, როგორც კერძო ბიზნესი, ეს ცალკე თავისით ვითარდება, ხო? თუ არის სახელმწიფო მხრიდან, ასე ვთქვათ, მოთხოვნა და შეკვეთა და DCFT-ის და ასოცირების ხელშეკრულებასთან დაკავშირებით არის ძალიან ბევრი მოთხოვნა. ანუ ლაბორატორიულმა სექტორმა ჩვენ ფეხი უნდა აგვივას. წინააღმდეგ შემთხვევაში სუტყვილად მივიღებთ ჩვენი რეგულაციას, თუ აქ არ იქნება დანერგილი და აღიარებული ეს მეთოდოლოგია. მინდა გითხრათ, რომ ეს მარტივი პროცესი არ არის. აქ მარტო აღჭურვილობის შეძენაზე და ასე ვთქვათ, რეაქტივების შეძენაზე არ არის. ყველაზე მნიშვნელოვანია პერსონალის დატრეინინგება, მათი ასე ვთქვათ, ვალიდაცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ რთული პროცესია, ეს შეიძლება მალე არ იყოს, მაგრამ მინდა დაგარწმუნოთ, რომ ეს მიმდინარეობს. რაც შეეხება მიმდინარეობს სრულად სახელმწიფოს მხრიდან თუ მათ შორის თქვენ როგორც აღნიშნეთ, კერძო სექტორი არის აქტიური. კერძო სექტორი და ჩვენ უბრალოდ როგორც სახელმწიფო მინდა გითხრათ, რომ ყოველი წლის დასაწყისში ვაცხადებთ ტენდერს ლაბორატორიულ კვლევებზე. სადაც ასე ვთქვათ, კონკრეტულ ლაბორატორიებში სადაც იღებენ მონაწილეობას ძირითადად, იმიტომ რომ მე გეტყვით, რომ თვითონ სამინისტროს პოლიტიკაა, რომ კერძო სექტორი განვითარდეს. ანუ ჩვენ უფრო მეტად ჩვენ ლაბორატორიას ვიყენებთ როგორც რეფერენტულ ლაბორატორიას. ხო, უფრო ძირითადი ნაწილი ამ ლაბორატორიული კვლევებისა მიდის კერძო სექტორზე და კერძო ლაბორატორიებზე. კი ბატონო. 2019-ისთვის, აი, რომელი მიმართულებით არის თქვენი გადმოსახედიდან, დღევანდელიდან თავარი გამოწვევა, იგივე თუნდაც ლაბორატორიების მიმართულებით. 2020 წლის ბოდიში მომავალ წლისათვის რა იქნება თქვენთვის სამეცნიერო ეს იყოს აბსოლუტურად. დასაკვირველი კომპეტენცია, მე მინდა ერთ მიმართულებას კიდევ რატომღაც რომელიც რა დაუმსახურებლად ესე ასე ვთქვათ, უფრო მეტად ყურადღება ექცევა სურსათის უმნებლობას და ბოლო პერიოდში აგერ აი ფაროსანას და მცენარეთა დაცვას. მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის ცხოველთა ჯანმრთელობის დაცვა, ვეტერინარია. ჩვენ ისეთ რთულ რეგიონში ვცხოვრობთ, ჩვენ ისეთ რთული მეზობლები ყავს, რომ თვითონ აი ცხოველთა დაავადებიდან გამომდინარე, ჩვენ ნამდვილად დიდი მადლობა უნდა გადავხადო, მე სარგებლობ შემთხვევით, ჩემს ვეტერინარებს თითოეულს, რომლებიც აი მთელი შემართებით ებრძვიან სხვადასხვა გამოწვევებს, სხვადასხვა დაავადებების და მიმართულებით. აი გეტყვით, რომ თითოეულ მსხვილფეხასთან და წვრილფეხასთან შეიძლება წლის განმავლობაში ჩვენი ექიმი ვეტერინარი მივიდეს 5-დან 7 ჯერ და უფასოდ რასაც არავინ არ ახსენებს ხოლმე. უფასოდ სახელმწიფო ასრულებს სხვადასხვა манипуляციას, ეს ვაქცინაცია იქნება უფასო ვაქცინით, უფასო შლეთით, ეს იქნება დათაგვა, იდენტიფიკაცია თუ რეგისტრაცია. აი ეს ყველაფერი გვაძლევს შენ საშუალებას, რომ ჩვენი ასე ვთქვათ, პოპულაცია შინაური ცხოველების, ხომ, იყოს ჯანმრთელი და ეს არის საფუძველი ჯანმრთელი სურსათის. ანუ ჯანმრთელი ცხოველი და ჯანმრთელი მცენარე არის საფუძველი, საბოლოო ჯამში არის საფუძველი ჯანმრთელი სურსათის. ვისაუბრებთ თავი გამოწვევა, რომ მოსახლეობაც იყოს აქტიური, რომ ისინი თავად იყვნენ ჩართულები ამ პროცესში და მათ შორის მიმართულების შემთხვევაში მუდმივად კონდეთ კომუნიკაცია. და კიდევ ერთი რამ, რაც მიმაჩნია ძალიან მნიშვნელოვნად თქვენ
შეეხეთ ამას ბატონო გიორგი, ეს არის კომუნიკაცია მოსახლეობა. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ყველა რეგულაცია, ყველა ახალი რაღაცა ცვლილება ხო იმ კანონმდებლობაში, რომლებზეც ჩვენ ვალდებული ვართ რომ მივიღოთ, ეს ყველა შევათანხმოთ იგივე ფერმერებთან, იგივე ბიზნეს ასოციაციებთან, იგივე სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან, სამოქალაქო სექტორთან, რომელიც ამ ბოლო წლებში ძალიან აქტიურია. ამიტომ ამას ყველაფერს ვაჯერებთ. მე არ ვიცი, მაგრამ ალბათ ჩვენ ვართ ერთ-ერთი და იმედია არაერთადერთი სახელმწიფო უწყება, რომელსაც აქვს ასეთი პლატფორმა, რომელსაც ქვია სამოქალაქო დარბაზი, ჩვენ პერიოდულად ვიკრიბებით ამ საზოგადოებასთან ერთად და ის საჭირო საკითხები, რომლებიც დგება ჩვენ წინაშე, განხილვას ექვემდებარება სამივე მიმართულებით, სურსათის უმრავლობაში, ვეტერინარიის მცენარეთა დაცვაში და რაღაცა კონსენსუსის საფუძველზე ვიღებთ რაღაცა გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ გვესმის, რომ ჩვენი ბიზნესი არის რაღაცა ახალგაზრდა ბიზნესია, გვესმის, რომ ჩვენ შეიძლება მართლაც რომ ჩვენი განცხადებებით ძალიან დიდი ზიანი მოუტანოთ ამ ახალგაზრდა ბიზნესს და ყოველთვის ვცდილობთ ამის გათვალისწინებას, მაგრამ ყველამ უნდა იცოდეს, რომ ჩვენი ყველაზე მთავარი პრიორიტეტი სურსათის ეროვნული სააგენტო ეს არის ჩვენი მომხმარებელი, ეს არის ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობა და სიცოცხლე. ამას ალტერნატივა არ აქვს. ამიტომ ზუსტად ვცდილობთ იმ ოქროს შუალედის პოვნას, რომ ეს ყველაფერი იყოს მაქსიმალურად დაცული. წარმატებული წელი, მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა. ზურაბ ჩეკურაშვილი, სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსი საუბრობდა, აჯამებდა წელს. რამდენიმე წუთში BMG-ზე თქვენ ნახავთ უკვე ამ შემთხვევაში ამ ვიდეო ვერსიას სრულად, ბატონ ზურაბთან საუბრისას და BMG კი ბატონო იმ გზავნილებს შესაბამისად გააშუქებს კიდევ დამატებით. ჩვენ ისევ ჯანმრთელობაზე ვისაუბრებთ. კლინიკა ელმედიცი ქართულ ბაზარზე პაციენტებს თავის მომსახურებას გასული საუკუნის 60-იანი წლებიდან სთავაზობს. მიმდინარე კვირაში უმასპინძლეთ კლინიკა ელმედიცის წარმომადგენლებს კიდეც სტუდიაში, რომლებიც დღეს ჩვენი სიუჟეტის მთავარი გმირები არიან. BMG კლინიკა სტუმრობდა მაყურებელს დღეს შიდა სამზარეულოში შევახედებთ იქსაც თავად პაციენტებისა და ექიმების გარდა განსაკუთრებული შემთხვევების შესწავლაც მიმდინარეობს. ანუკა ჯოხაძე იყო ამ სიუჟეტის მომზადების პროცესში ჩართული და ვნახოთ რეპორტაჟი. კლინიკა ელმედიცში ყოველი დღე ადამიანის ჯანმრთელობაზე ზრუნვით იწყება. მაღალკვალიფიციური ექიმები თითოეული პაციენტის ისტორიას დიდი ყურადღებით აკვირდებიან. ეცნობიან და უკვე ამის შემდეგ შესაბამისი მკურნალობაც ინიშნება. კლინიკაში ოპერაციები სხვადასხვა მიმართულებით ტარდება. ინერგება სიახლეებით, რითაც პაციენტების მკურნალობის პროცესი ბევრად უფრო ეფექტური და უსაფრთხოა. ელმედიცი პაციენტებს მრავალპროფილურ ამბულატორიულ მომსახურებასთან ერთად სტაციონალურ სამედიცინო მომსახურებასაც უწევს. კლინიკა ულტრათანამედროვე აპარატურითაა აღჭურვილი, რომელიც პაციენტისთვის მაღალი ხარისხის მომსახურების მიწოდების საშუალებას იძლევა. ყავს ნეიროპათოლოგიური სამსახური, ანგიოლოგიური სამსახური, ყავს სექსოლოგი, ყავს დერმატოლოგი, ანუ ამბულატორიულად თითქმის ყველა მიმართულებას ვეხებით, იმიტომ რომ მხოლოდ აი დიაბეტის რომ ჩვენ ჩაურმავდეთ, ეს დიაბეტი ისეთი დაავადება, რომელიც ყველაფერს აზიანებს და მარტო ენდოკრინოლოგი მხოლოდ დიაბეტს კი არ უნდა მკურნალოდეს, შაქარი მოუწესრიგოს, ანუ კომპენსაცია გააკეთოს შაქრიანი დიაბეტის, არამედ ჩვენი მოვალეობაა, რომ პრევენცია გავაკეთოთ დიაბეტის გართულებების პირველ რიგში და ვისაც უკვე დაზიანებული აქვს შაქრიანი დიაბეტის რაღაცა ორგანო, ეს იქნება ქვემოკიდური, თირკმელი, თვალი, გული თუ ნერვული სისტემა, ყავს მაღალკვალიფიციური სპეციალისტები, რომლებიც გვეხმარებიან თანხლებით დაავადების მართვაში. ელმედიცი ერთ-ერთი პირველია, რომელმაც ენდოსკოპიური მეთოდით ოპერაციების ჩატარება თავზე, კისერსა და ფარისებრ ჯირკვალზე დაიწყო. ეს ოპერაციები მსოფლიოს სულ რამდენიმე ქვეყანაში ტარდება. მათ რიცხვს კი საქართველოს სულ რამდენიმე თვის წინ შეუერთდა. ქართველმა ექიმებმა უცხოელი სპეციალისტების დახმარებით ადგილზე რამდენიმე ოპერაციაც ჩაატარეს. ახლა კი ელმედიცში მსგავსი ტიპის ქირურგიულ პროცედურებს დამოუკიდებლადაც უძღვებიან. ფარისებრ ჯირკვალზე ვახორციელებთ უსისხლოქსით, კანზე განაკვეთის გარეშე პირის ზღუდან მიდგომას და ჩარევას. ეს არის ყველაზე უმოკლესი გზა პირის ლორწოვანიდან, რათა მათ ჩვენ მივახლოვდეთ ფარისებრ ჯირკვალს და განვახორციელოთ ენდოსკოპიური ოპერაცია. ამოუკიდებელი ჩარევა სხვა
კლინიკებში რა თქმა უნდა არის ხორციელდება თბილისში, მაგრამ ხორციელდება მოწვეულ სპეციალისტებთან ერთად. ჩვენ კი თავიდან გქონდა ჩვენ თურ კოლეგებთან ერთად ეს მათი მეგობრული დახმარებით ამ ოპერაციების განხორციელება, მაგრამ ბოლო 2 წელი ამას უკვე დამოუკიდებლად ვახორციელებთ. ენმედიცის მენეჯმენტის განმარტებით მთავარი აქცენტი ხარისხზე კეთდება. როგორც კლინიკის დირექტორი ამბობს, მათი მომსახურება პაციენტების მოთხოვნებს სრულად შეესაბამება. სერვისის მაღალი ხარისხი პირდაპირ უკავშირდება ექიმებს, რომელიც ენმედიცისთვის მნიშვნელოვანი აქტივია. ენმედიცის ექიმები ხშირად საზღვარგარეთის წამყვან კლინიკებს კვალიფიკაციის ამაღლების მიზნით სტუმრობენ. გვაქვს საკმაოდ დიდი გამოცდილება და კარგი ურთიერთობები ლონდონის King's College ჰოსპიტალთან. ჩვენი ექიმთა გუნდი, ექცნების გუნდი და სხვა სპეციალისტები გადიან კვალიფიკაციას ლონდონის King's College ჰოსპიტალში, სხვა თქვათ ისრაელის, თურქეთის სხვა წამყვან კლინიკებში და ჩვენთან საკმაოდ პრიორიტეტულია დღესდღეობით ექიმების კვალიფიკაციის ამაღლება. რომელშიც რა თქმა უნდა საკმაოდ ძალიან დიდი რესურსი მიდის. თითქმის ჩვენი მოგების ძალიან დიდი ნაწილი მიდის ექიმთა კვალიფიკაციის ასამაღლებლად. ენმედიცში თანამედროვე აპარატურით აღჭურვილი ლაბორატორიაც ფუნქციონირებს, სადაც 1000-მდე სახეობის გამოკვლევის ჩატარებაა შესაძლებელი. კლინიკის წარმომადგენლების თქმით 2013 წელს ენმედიცმა ISO სერტიფიკატიც მიიღო, რადგან პერიოდულად ფუნქციონირებს ლაბორატორიის როგორც შიდა, ისე გარე ხარისხის კონტროლი. მრავალი წელია ნერგავთ სხვადასხვა ინოვაციას, ჩვენთან ტარდება ჩვენ ერთ-ერთმა პირველებმა დავიწყეთ საკვების მიმართ ინტოლერანტობის ტესტი 220 საკვები პროდუქტის მიმართ. ასევე ლაბორატორია აღჭურვილია PTS სისტემით. ეს არის პნევმატური ტრანსპორტი, რის საშუალებითაც მედების სამანიპულაციო არეალიდან ლაბორატორიაში სწრაფად და ეფექტურად ხორციელდება ბიოლოგიური მასალის ტრანსპორტირება. ჩვენ უკვე მრავალი წელია მონაწილეობთ გარე ხარისხის კონტროლის სისტემაში. გვაქვს მიღებული შესაბამისი ISO სერტიფიკატი. ასევე ვახორციელებთ ხარისხის შიგა კონტროლს. ლაბორატორიაში მაქსიმალურად ცდილობენ ახალი სტანდარტების დანერგვას. პაციენტისთვის ლაბორატორიული ნიმუშების აღება სტანდარტების სრული დაცვით ხორციელდება, ხოლო მიღებული მასალის ტრანსპორტირება ლაბორატორიაში სპეციალური სატრანსპორტო მექანიზმის საშუალებით ხორციელდება, რაც ნიმუშების სწრაფად მიღების საშუალებას იძლევა. ენმედიცის კლინიკებში ამ ეტაპზე 200-მდე ექიმია დასაქმებული, ხოლო კლინიკის მომსახურებით სარგებლობა როგორც თბილისში, ისე ბათუმშია შესაძლებელი. სამედიცინო თემატიკა საქმიანი დილის ეთერში საქმიანების რუბრიკაში სულ რამდენიმე წუთში გაგრძელდება. ადამიანი, რომელსაც ანდობენ გულს, მარინა მაჯგალდის დღევანდელი რუბრიკის გმირი სულხან ლომინაძეა. ლოკალური მონიტორინგის და კვლევების თანახმად წლის ყველაზე აღიარებულ კარდიოქირურგად დასახელებული ექიმი და პროფესია, რომლის ყოველდღიურობაშიც გამარჯვება ადამიანებისთვის სიცოცხლის შენარჩუნებას ნიშნავს. გიბრუნდებით ძალიან მალე რეკლამის შემდეგ. ოქტომბერში საქართველოს ბაზრებსა და ბაზრობებზე სავაჭრო ბრუნვამ 302 მილიონი ლარი შეადგინა. მთლიანი შიდა პროდუქტის ფორმირებაში თბილისში საბითუმო და საცალო ვაჭრობა ლიდერის პოზიციაზეა, აჭარის შემთხვევაში სამშენებლო სექტორი. 1 დეკემბრისათვის ეროვნული ვალუტით გაცემული სესხების მოცულობამ 4 მილიარდ 430 მილიონი დააფიქსირა. ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საგადასახადო მონიტორინგის დეპარტამენტის თანამშრომლებმა 25 დეკემბერს ერთი ღამის განმავლობაში ჯამში 19,000 ღერი სიგარეტის შენახვა გადაზიდვის ფაქტი გამოავლინეს. 2019 წლის ოქტომბერში კი საქართველოში ფუნქციონირებდა ბაზრებისა და ბაზრობების ორგანიზებით დაკავებული 208 ეკონომიკური სუბიექტი, რომელთა 30.8%-ით დედაქალაქზე მოდის. ახალი წლის ღამეს თუ ვინმე გარეთ აპირებთ ახალი წლის შეხვედრას, გაითვალისწინეთ, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობა უფასო იქნება, ეს გუშინ თბილისის მერიამ გაავრცელა. საკანონმდებლო ცვლილების თანახმად საქართველოს ეროვნულ ბანკს კომერციული ბანკების რეზოლუციის ფუნქცია დაემატა. ეროვნული ბანკის ინფორმაციით პარლამენტმა დაამტკიცა უკვე ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში კომერციული ბანკების საქმიანობის შესახებ კანონსა და სხვა გამომდინარე კანონებში ცვლილებები, რომელთაც კომერციული ბანკების რეზოლუციისა და გაჯანსაღების ჩარჩოს ძირითადი საფუძვლები განისაზღვრა. უწყობა განმარტავს, რომ იმ შემთხვევაში თუ კომერციული ბანკი პრობლემის წინაშე აღმოჩნდება, რეზოლუციის ჩარჩო ეროვნულ ბანკს ამ პრობლემებზე ადრეული რეაგირების შესაძლებლობას მისცემს.
პრობლემებს, ხოლო თუ ასეთი რეაგირება უშედეგოდ დასრულდა, მაგალითად, თუ დადგა კომერციული ბანკისათვის ლიცენზიის გაუქმების საფუძველი, რეზოლუცია რეგულატორის მიერ კომერციული ბანკის იმგვარად რესტრუქტურიზაციას გულისხმობს, რომ საფრთხე არ შეექმნას ფინანსურ სტაბილურობას. რეზოლუცია ბანკის ლიკვიდაციის ერთგვარ ალტერნატივასაც წარმოადგენს და ისეთ შემთხვევებში გამოიყენება, როდესაც ბანკის ლიკვიდაციას მნიშვნელოვანი უარყოფითი ეფექტი ექნება ფინანსური სექტორის სტაბილურობაზე. ამავდროულად რეზოლუცია საშუალებას იძლევა შენარჩუნდეს ბანკის კრიტიკული ფუნქციები და თავიდან იქნას აცილებული ფინანსური სირთულეების სექტორის სხვა მონაწილეებზე გადადება. რეზოლუციის მთავარი პრინციპის მიხედვით, აქციონერებმა და კრედიტორებმა არ უნდა იზარალონ იმაზე მეტად, ვიდრე ისინი იზარალებდნენ ლიკვიდაციის შემთხვევაში. გარდა ამისა, რეზოლუციის პროცესში დაზღვეული დეპოზიტების გარანტირებული დაცულობა და კრედიტორების დანაკარგების მინიმუმამდე დაყვანა ლიკვიდაციაზე უკეთ უზრუნველყოფს დეპოზიტორთა და კრედიტორთა დაცვას, რაც დადებითად იმოქმედებს ქვეყანაში არსებულ ბიზნეს და საინვესტიციო გარემოზე. მიმდინარე წლის ნოემბერში წინა თვესთან შედარებით საქართველოს კომერციული ბანკების მთლიანი აქტივები 140.4 მილიონი ლარით, 0.3% გაიზარდა და 2019 წლის 1 დეკემბრისათვის ჯამურად 46.9 მილიარდი ლარი შეადგინა. ეს ეროვნული ბანკის მიერ გავრცელებული მონაცემებია, ამასთან გაცვლითი კურსის ეფექტის გარეშე ზრდა იყო 2.1%, საბანკო სექტორის საკუთარი სახსრები კი 5 მილიარდ 600 მილიონ ლარს უტოლდებოდა, რაც კომერციული ბანკების მთლიანი აქტივების 12% გახლავთ და 1 დეკემბრის მდგომარეობით საქართველოს საბანკო სექტორი ჯამში 15 კომერციული ბანკით არის წარმოდგენილი, სადაც 14-ში საწესდებო კაპიტალში უცხოური კაპიტალი მონაწილეობს. სების მონაცემებით თვე ნოემბერში კომერციული ბანკების მიერ წინა თვესთან შედარებით 614.90.000 ლარით მეტი სესხი გაიცა, 1 დეკემბრისათვის კი მთლიანი სესხების ლარიზაციის კოეფიციენტი არის 44.4%. ეროვნული ბანკი ნოემბერში სესხებისა და დეპოზიტების მაჩვენებლებს აქვეყნებს, რომლის თანახმადაც კომერციული ბანკების მიერ გაცემული სესხების მოცულობა, ბანკთა შორის სესხები აქ არ იგულისხმება, 2019 წლის ნოემბერში წინა თვესთან შედარებით არის 2%-ით გაზრდილი, გაცვლითი კურსის ეფექტის გარეშე 2.9%-ით ზრდა დაფიქსირდა, მიმდინარე წლის 1 დეკემბრისათვის კი ჯამურად 31 მილიარდ 370 მილიონი ლარი შეადგინა. ამავე პერიოდში ეროვნული ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა იყო 227 მილიონ 370.000 ლარით, ანუ 1.73%-ით განსაზღვრული და უცხოური ვალუტის გაცემული სესხების მოცულობა 376 მილიონ 720.000 ლარით გაზრდილი, გაცვლითი კურსის ეფექტის გარეშე 2.37%-ით ზრდით. 2020 წლიდან ავტომობილებში კატალიზატორის ქონა სავალდებულო გახდება. ეს ვალდებულება ადგილობრივ ბაზარზე ხარისხიანი კატალიზატორის ხელმიუწვდომლობის და მისი დიდი ფასიდან გამომდინარე ერთ-ერთი გამოწვევა იქნება მომდევნო წლისათვის. რამდენიმე დღის წინ კი ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ თქვა, რომ კატალიზატორის არსებობის ვალდებულება მხოლოდ იმ ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე გავრცელდება, რომელიც ქვეყანაში პირველად სწორედ მომავალი წლის 1 აპრილიდან გაევლიან რეგისტრაციას. რაც შეეხება 2020 წლის 1 აპრილამდე რეგისტრირებულ ავტოსატრანსპორტო საშუალებებს, მათთვის გამონაბოლქვის კონტროლის წესები ეტაპობრივად გამკაცრდება. პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების რეფორმა ქვეყანაში 2018 წლის 1 იანვრიდან ამოქმედა და მიმდინარე წლის 1 იანვრიდან ის ყველა ტიპის და ყველა კატეგორიის სატრანსპორტო საშუალებას ეხება. დედაქალაქის საკრებულო თბილისის მთავარი ფინანსური დოკუმენტის დასამტკიცებლად ემზადება. ბიუჯეტის პროექტს 27 დეკემბერს თბილისის მერი კახაკალაძე წარადგენს საკრებულოში. მომავალ წელს კი დედაქალაქისათვის 1.3 მილიონი ლარი სხვადასხვა მიმართულებით არის განსაზღვრული, რომ დაიხარჯება, მათ შორის საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაუმჯობესება, ინფრასტრუქტურული პროექტები, სოციალური და ჯანდაცვის სფეროები აქვს თბილისის მერიას გამოყოფილი. თბილისის საკრებულო კვირის ბოლოს, ანუ ხვალ, სწორედ იმ დოკუმენტს დაამტკიცებს, რომელთაც თბილისმა 2020 წლის ბიუჯეტის მთავარი პრიორიტეტები, როგორც თავად ამბობენ, სოციალური და ჯანდაცვის პროექტები უნდა დააფინანსოს. საერთო თანხის 22% გაწერილი არის, მომავალ წელს 28 პროგრამის განსახორციელებლად 56 მილიონი ლარის დახარჯვაა განსაზღვრული. ჯანდაცვის კუთხით ერთ-ერთი მიმართულება კი სიმსივნით დაავადებული პაციენტებისათვის მედიკამენტების დაფინანსება იქნება. ფარმაცევტულ კომპანიებს შესაძლოა მოგების მარჟა დაურეგულირდეთ. ეს ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ BMG-ს კითხვის საპასუხოდ თქვა. მისი განმარტებით უწყებას მოქალაქეებთან ერთად აქვს კითხვები ამ სექტორთან დაკავშირებით და ამაზე მუშაობა სწორი დისტრიბუციის პრაქტიკის დანერგვით იქნება შესაძლებელი.
ყველაზე პრობლემატური რაც არის, ჩვენთვის არ არის ცნობილი, რასაც მოსახლეობაც არაერთხელ აღნიშნავს, თუ რა არის ის მოგების მარჟა, რომელიც გააჩნია ფარმაკოლოგიურ კომპანიებს. იმისათვის, რომ ამაზე ერთხელ და სამუდამოდ შეწყდეს საუბარი, ან გაეცეს პასუხი იმ არსებულ კითხვებს, რომლებიც მოქალაქეებს და ასევე რა თქმა უნდა ჩვენც გაგვაჩნია, ამისათვის არის სწორი გამოვიყენოთ სწორი დისტრიბუციის პრაქტიკა, სადაც არის გამჭვირვალე თუ რა პროცენტული დანამატი დაემატება მედიკამენტს საქართველოს საზღვრის შემოსვლის შემდეგ საცალო გაყიდვამდე. ანუ ეს შეიძლება რომ დარეგულირდეს, მაგალითად მოგების მარჟა განისაზღვროს კონკრეტულად რამდენი უნდა იყოს? ეს რეგულირდება ყველა ქვეყანაში, შესაბამისად, რა თქმა უნდა, შესაძლებელია დარეგულირდეს საქართველოშიც. ჯანდაცვის მინისტრს ასევე ვკითხეთ, რადგან კლინიკები ამბობენ, რომ გეგმიურ ოპერაციებს ვერ ატარებენ, რაში ხედავს სამინისტრო გამოსავალს იმ სადაო 520 დადგენებასთან დაკავშირებით, რომელზეც ამდენი დღის განმავლობაში მსჯელობა გრძელდება. შეიძლება თუ არა უფრო მეტად გაიზარდოს, მაგალითად სახელმწიფო კლინიკების დატვირთვა და ასე შემდეგ. ეკატერინა ტიკარაძემ ამ კითხვაზე საპასუხოდ თქვა, რომ არც ახლა და არც ამომავლოდ არ გეგმავენ, რომ ბაზარი გაჯერდეს სახელმწიფო კლინიკებით, მაგრამ პროგრამა მოსახლეობისათვის უსაფრთხოდ უნდა გაგრძელდეს. სახელმწიფოს გააჩნია მხოლოდ 14% კლინიკების და ამ 14%-ში ძირითადად მოხვედრილი არის ფსიქიატრიული დაწესებულებები და ნაკლებად არის მრავალპროფილური კლინიკები. ჩვენი დაფინანსების პირობებში და ის მოდელის შემთხვევაში, რომელიც დღესდღეობით ჩვენ გაგვაჩნია, ჩვენ გვაქვს უბრალოდ ვალდებულება გვქონდეს სახელმწიფო კლინიკა. სახელმწიფო კლინიკებს ისევე როგორც რესპუბლიკურს ჰქონდა გაცილებით უფრო დაბალი ტარიფი, ვიდრე ნებისმიერ სხვა კერძო კლინიკას და დღესდღეობით 520 დადგენილების შეცვლის შემდეგ და კიდევ გარკვეული ცვლილებების შემდეგ რესპუბლიკური გახდა ისეთივე კონკურენტუნარიანი კლინიკა, როგორიც არიან დანარჩენები. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ მას რამდენიმე თვის წინ ჰქონდა დაახლოებით 30% ან 40% უფრო დაბალი ტარიფი, დღესდღეობით მისი ფასი ბაზარზე არის იგივე, რაც მის მეზობელ კლინიკებს გააჩნიათ. საყოველთაო ჯანდაცვა გაბანკროტებულია, ამის შესახებ პარლამენტის დამოუკიდებელმა დეპუტატმა ლევან კობერიძემ განაცხადა. ის ამბობს, რომ სახელმწიფო ცერემონიების სასახლეში კომენტარისას, რომ ჯანდაცვის სამინისტროსა და სამედიცინო ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტოს ღონისძიებაზე საუბრისას სამინისტროს მიერ მოფიქრებული ეს გამოსავალი, რომელიც მათ შესთავაზეს, სექტორს დაგვიანებულია, ვინაიდან კლინიკებისათვის დავალიანება 60 მილიონ ლარს აღწევს და მათ ივნისის მომსახურების თანხებიც კი არ აქვთ ამ დრომდე მიღებული. კობერიძე აკრიტიკებს ქრონიკული დაავადებების სამკურნალო პრეპარატების ერთლარია პროგრამას და გუშინ აღნიშნავდა, რომ ეს პროგრამა ფაქტიურად დღესაც ჩავარდნილი გახლავთ. საყოველთაო ჯანდაცვაზე, მის რეფორმირებაზე თუ მთლიანად სტრუქტურის ცვლილების საჭიროებაზე 2020-ში ბევრი საუბარი მოგვიწევს, როგორც ჩანს. არც კერძო სექტორს მოვაკლებთ ყურადღებას, რომელთა წყობრი მუშაობის გათვალისწინებით და დაუმთავრებელი კანონპროექტებით, რაც დღეს სექტორისათვის მათივე შეფასებით მნიშვნელოვანია, სახელმწიფოც მაგალითს უნდა იღებდეს. ჯანმრთელობის დაზღვევა TBC დაზღვევის პორტფელში არც დიდი ხნის წინ გაჩნდა, თუმცა მიზანი, რომელიც თავიდანვე იყო დასახული, მათი შეფასებით ამ რამდენიმე თვის განმავლობაში სრულდება. 6-თვიანი მონაგარით ჯანმრთელობას TBC უკვე 5000 ადამიანს უზღავს და ინერგება ციფრული სერვისები მათთვის. კომპანია პროცესის დახვეწაზე მუდმივად მუშაობს და არც ამ სფეროებისათვის აპირებენ მხოლოდ ყურადღების მოკლებას, რომლებიც ამ დრომდეც იყო შეთავაზებული ამ 3 წლიანი ისტორიის განმავლობაში. 3 წლიანი ისტორიის რეპუტაციაც შეიქმნეს, პოზიციონირებაც წარმატებით გაიმყარეს და კიდევ ბევრ ძალიან საინტერესო ამბავზე, რომელიც ამ სექტორს უკავშირდება, ნახოთ ინტერვიუ პაატა ღაძაძესთან TBC დაზღვევის ხელმძღვანელთან. მინდა შევეხო თვითონ ინდუსტრიას, სადაზღვევო ინდუსტრიას, მიუხედავად იმისა, რომ წლოვანებიდან გამომდინარე TBC დაზღვევა 3 წელიწადს ითვლის, მე მაინც გონია, რომ მისი განვითარებას თვისებრივად სხვა იქნებოდა, რომ არა ინდუსტრიის შედარებით შენელებული განვითარება, ეს ჩემი სუბიექტური დაკვირვებიდან მომდინარეობს მხოლოდ და მხოლოდ რამდენად სწრაფი და ადეკვატური ტემპით ვითარდება თავად ინდუსტრია იმის კვალობაზე, რომ სხვა ინდუსტრიებში ასევე ჩემი მოსაზრებით გაცილებით მეტი სტიმულებია, გაცილებით მეტი ხელშეწყობაა, თუნდაც საკანონმდებლო დონეზე. აქ რაიმეს ხომ არ, ასე ვთქვათ, მოვისაკლისებთ თქვენ როგორც უკვე ამ ინდუსტრიის წარმომადგენელი. ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში
ამ საკანონმდებლო ცვლილებების და რამე სავალდებულო ბაზრის შემოღების მიზნით არ შექმნილა TBC დაზღვევა. ძირითადად მაინც კერძო სექტორზე ვართ და ნებაყოფლობით ტიპის დაზღვევები ჭარბობს და რასაკვირველია ხა საკანონმდებლო ცვლილების მოლოდინში შეიძლება ვიღაცამ ბიზნესშიც შექმნას, მაგრამ სადაზღვევო ინდუსტრიას შეუქმნეს განცდა მოლოდინი. შეიძლება ეს მართლაც არსებობდა ეს დაპირება, იმიტომ რომ ინდუსტრია ჩვენ ამას გვეუბნება, რომ ესტონური მოდელი, ანუ რეინვესტირების შესაძლებლობა ასე ვთქვათ, მოგებიდან მომდინარე, შესაძლებელია ამ სექტორზეც გავრცელებულიყო. ეს ერთ-ერთია იმათგან, რასაც პერიოდულად ახსენებს ხელისუფლებას. კი ბატონო, მაგალითად, ბევრი ინიციატივა იყო, მე მგონი არ ვიცი მისი რეალიზების პროცესი დაწყებულია თუ როგორ არის, ნამდვილად არ ვიცი, იმიტომ რომ ერთი პერიოდი მონაწილეობდი კიდევაც რაღაც განხილვებში. მაგრამ ფინანსთა სამინისტროს ჰქონდა ინიციატივა იგივე ესტონური მოდელის ფარგლებში ნებისმიერი გადავადებული გადახდის გათავისუფლება საშემოსავლო გადასახადიდან. მაგალითად ეს იყო სამედიცინო დაზღვევის ანარიცხები, იგივე თქვათ სიცოცხლის დაზღვევის ნაწილში ვლაპარაკობ. ნებისმიერი შეიძლება სხვა ასეც ყოფილიყო. და ამის ინიციატივა იყო და რა ვიცი, დღემდე საგადასახადო ახალი კოდექსის თუ კოდექსში ცვლილებების ნაწილში აღარ მსმენია ამის შესახებ. არ ვიცი რის გამო. მეორე დიდი უმსხვილესი ინიციატივა რაც იყო, ეს გახლავთ სავალდებულო მესამე პირის პასუხისმგებლობის სავალდებულო. ნუ როგორ ვთქვა, ეს არის დაახლოებით ერთი იმდენი ბაზარი პოტენციური, რაც დღეს არის. კი, ნამდვილად ესე არის, იმიტომ რომ 8-9%-ია დაზღვეული დღეს არსებული ავტოსატრანსპორტო საშუალებების, ნუ მაქსიმუმ 10 შეიძლება გახდეს. სხვა დანარჩენი უბრალოდ პარკი იმდენად დაძველებულია და მაგრამ მესამე პირის პასუხისმგებლობების სავალდებულოდ შემოღება რასაკვირველია ეგრევე შლის შესაძლებლობებს სხვა სადაზღვევო კომპანიებს განვითარებაზე. თუ შეიძლება საუბარი ეს არის. ერთის მხრივ ეს კარგია სადაზღვევო ინდუსტრიებისთვის, მეორეს მხრივ ზოგიერთი სადაზღვევო კომპანია მხოლოდ ამაზე ვინც არის ფოკუსირებული და ნიშობრივად იყენებს სავალდებულო ნაწილს, მათი განვითარების პერსპექტივები ნაკლებია. ამის მაგალითები არის პოლონეთში, უნგრეთში, სადაც სავალდებულო ნაწილში ვინც იყო ყველაზე მსხვილი, ის თქვათ არასავალდებულოში საერთოდ არ მუშაობდა, ან ძალიან ზარალიანად მუშაობდა და ასე შემდეგ. ზოგადად ადრე თუ გვიან სახელმწიფოს ამ პრობლემის გადაჭრა დაუდგება, თქვათ, ამ პრობლემის წინაშე დადგება და ალბათ რაღაც დროს ეს თემა არათუ მომწიფებული, ბევრჯერ არის გავლილი ეს თემა, არათუ მომწიფებულია, შეიძლება ერთი ნაჯახითაც გაიჭრას. მაგრამ თუ გახსოვთ, არ ვიცი, კარგად რო გავიხსენოთ, ჯანდაცვის დაზღვევა ზოგადად იყო, რა თქმა უნდა, კერძო სექტორში ჯანმრთელობის დაზღვევის, კორპორატული ჯანმრთელობის დაზღვევის პაკეტები, მაგრამ ერთბაშად იხულა ამ ბაზარმა მაშინ, როცა თქვათ, საყოველთაო დაზღვევის ნაწილი გახადეს სავალდებულო, მაგრამ საყოველთაო ნაწილში გადაიტანეს მისი, ასე ვთქვათ, დაფინანსების. ეს თვალწინები ეს ხდებოდა 2005-6-7 წლებში, აი ამ წლებში. და მაშინ ეს ძალიან დიდი ასე ვთქვათ სტიმული იყო ჯანდაცვის მიმართულებით. შემდგომ ეს შემოტრიალდა და ვთქვათ ის ნაწილი, რომელიც მხოლოდ უმწეოთა დახმარების პროგრამა რო იყო, სადაც კერძო სექტორი ემსახურებოდა, რა თქმა უნდა, ბიუჯეტის თანხების მონაწილეობით და დღეს ახლა ამ საკანონმდებლო ცვლილებამ შემოტრიალებამ საერთოდ ეს ინდუსტრია ძალიან საფრთხეშიც კი აღმოაჩინა. ანუ ის კატეგორია ხალხი, რომელიც მხოლოდ სავალდებულო ან იგივე საკანონმდებლო ცვლილებებით შექმნილ თუ შესაქმნელ ბაზრებზე მუშაობს, მათთვის სხვა პრიორიტეტები დგება, ეს თქვა ტექნოლოგიური ინვესტიციები ნაკლებად აინტერესებთ, თქვათ მომსახურების ხარისხის ისიც არ არის პრიორიტეტული, კონკურენტული გარემოც ცოტა ესეთი ყიფე ხდება და სიცოცხლის უნარიანობა ეკარგება მხოლოდ ამ ბიზნესში ვინც არის. ამიტომაც ჩვენ თვლით, რომ თუ შეიქმნება მაგის შესაძლებლობა, კარგი, ჩვენც მივიღებთ მონაწილეობას, თუ არ შეიქმნება, ისედაც უნდა გავიზარდოთ. ამის კონკრეტული მაგალითი არის, რომ ამ წელს 11 თვის მონაცემები და ალბათ მთელი წლის მონაცემებითაც ეგეთი იქნება, ამ წელს ბაზარი გაიზარდა დაახლოებით 20%, 20-21%. ინდუსტრია, ჯამურად.
სადაზღვევო ბაზარი. დიახ, არა სიცოცხლის და სიცოცხლის სამედიცინო და სამედიცინოს გარშ სამედიცინო გაცილებით პატარა ზომით გაიზარდა. ანუ 60%-ში ყველა სახეობა ის სახეობა, დიახ. ჩვენი სადაც ჩვენი ზრდის ტემპი არის დაახლოებით 34%. ანუ მეორე სიდიდით კომპანიას და საცალო სექტორში პირველი სიდიდით კომპანიის ზრდის ტემპი, სადაც არის 34%, 34-35, ალბათ ეს იქნება შენარჩუნებული 12 წლის და მთელი ინდუსტრია გაზრდილი 20%-ით, ანუ ხო წარმოიდგენიათ? ანუ ჯამში ჩვენს გარეშე ბაზარი გაიზარდა სადღაც დაახლოებით 11-12%. ეს კურსის ჩათვლით. ანუ აქ გათვალისწინებულია ლარის გაუფასურების მინუს დაახლოებით 8% უნდა დააკლო. ანუ რეალურად 3-4%-ით თუ არის გაზრდილი კურსის ფაქტორის გათვალისწინებით ბაზარი. მესმის ახსენეთ წეღან, მაგრამ წარმოვიდგინოთ რომ 20, კვლავ 30, 35%-ით არის დაგეგმილი 2020 წელის ზრდა. ახლა უკვე დიდები ვართ, ახლა უკვე მაგხელაზე ხო მესმის რომ ვეღარ იქნება, მაგრამ ალბათ 30%-იანზე ზემოთ იქნება. ანუ ზღვარი მაინც 30 ქვემოთ არ ჩამოვა. მე პირადად მიხარია იმ კომპანიაში მუშაობა, სადაც გამოწვევად სწორედ დგას ბაზრის მარკეტ მეიკერის პოზიციაში ყოფნა. და ეს არის ჩემი პერსონალური ამბიცია. ახლა რა თქმა უნდა, ნებისმიერ ინდუსტრიაში 20%-ზე მეტი ზრდა უკვე მნიშვნელოვანია. მე მგონია, რომ დღეს როგორც სადაზღვევო ინდუსტრიას, ისე მის მომხმარებელ ბიზნესაც და საცალო სექტორსაც გაცილებით დიდი პოტენციალი გააჩნიათ, ვიდრე თუნდაც დღეს არის ზრდის ტემპი. ეს ერთი და თუნდაც საბანკო სექტორს. წლის ბოლოსკენ კიდევ ერთი ძალიან მაგარი რესპონდენტი დავით ახმედ შევყევით ახლა საუბარში მე ანა და მანნა მანჯგალაძე. ძალიან დიდი ხანია გვინდოდა, მოკლედ გაგიზიარებთ ამ ისტორიას, ამხანაგებო. წარმატებული ექიმის ჩაწერა. თან ახლა მე დაგვემატა და ხშირად ვსჯელობთ ხოლმე 520 დადგენილებასთან დაკავშირებულ ნებანთან სინანულისანი, რომ საყოველთაო ჯანდაცვის მოტივებზე რამაც მხოლოდ გაგვიძლიერა აღნიშნული სურვილი, ანუ რო ჩაგვეწერა წარმატებული ექიმი. ხო და დავიწყეთ ფიქრი მე მანანა მანჯგალაძემ BMG-ს თელმა გუნდმა და თუ იცით თავარი ამბავი რა აღმოვაჩინეთ. აღმოვაჩინეთ რომ არჩევანი გქონდა და გვაქვს. და ალბათ ეს იყო მთელი აი ამ პროცესში გამორჩეული რომ გვაქვს არჩევანი ექიმებს შორის და რაც ჩვენს დღევანდელ რესპონდენტსაც ფაქტიურად უკავშირდება, ამას ავხსნი, რატო გავაკეთეთ კონკრეტულად მასზეთ არჩევანი. ვინ არის ექიმებს შორის ისეთი გამორჩეული, ესეთი საქმიანი, ბეჯითი, შრომელიც, შემოსავლიანი, საერთაშორისო სახელით. არჩევანი შევაჩერეთ ამ ჯერზე სულხან მომინაძეზე. საყოველთაო ცნობილი კარდიოქირურგი, სახელით არა მხოლოდ მსოფლიურ საქართველოში, არამედ მის ფარგლებს გარეთ სხვა შორის სახელი და დიდება, დაფასება პაციენტებისგან არ მოსულა თავისით, ამას წინ განათლების და პრაქტიკული ცოდნის დიდი სკოლა უძღოდა გერმანიაში, შვეიცარიაში, ისრაელში. თითქოს აი ბევრი რამ ვიცი მის შესახებ. ის ჩემი მეგობარია. მე ძალიან ვამაყობ ამ ურთიერთობით და მეგობრობით და მსგავსად საქართველოში ალბათ ყოველი მესამე ან მეოთხე ოჯახისა მეც ვარ იდეაში მატრიქსში, ვინც ბრმად მიანდობს მას ნებისმიერი ადამიანის გულს, რადგან იცის რომ სულხან მომინაძე მას ყველაზე კარგად მიხედავს. ზუსტად ისეთი გულით, როგორცაც თავად დაატარებს. როგორც გითხარით, ორმაგად
ამაყივა, როცა ჩემს მეგობარზეც მიდის იმავდროულად საუბარი, თუმცა ესეთი მეგობრები მანანას ბევრჯერ აღარ დაგიმაუდა ყოლია ჩვენს საქმიანებში, მაგრამ აი ეს შესავალი გადავწყვიტე დღეს და ახლა კიდევ უკვე მანანასთან ერთად გავაგზავნე. მადლობას გიხდი, რომ ეს ადამიანი გამაცანი პირველ რიგში, აი ესე ახლოს. აი როგორია? მოგწერე კიდევაც, ხო, იმიტომ რომ მე მინახავს ძალიან ბევრი ადამიანი ვიცნობ, რომელსაც რაღაცა ავტორიტეტიც აქვს, ცნობადობაც აქვს, ძალიან კარგი პროფესიონალია, მაგრამ პირად ურთიერთობებში ძალიან უჭირთ. ამ ადამიანს შეიძლება რომ 100-იდან 200 დაუწერო ურთიერთობაში და პროფესიონალიზმზე აღარ საუბრობ საერთოდ. დამოკიდებულება საქმისადმი, დამოკიდებულება პაციენტისადმი ხშირია ჩვენთან, როდესაც ძალიან კარგია პროფესიონალი, მაგრამ პაციენტებთან ურთიერთობა უჭირს. ხო, პაციენტის ოჯახის წევრებთან ეზარება, განმარტება მაინც ვერ გაიგე. არა. მე ვუყურე მთელი ერთი დღის განმავლობაში რამდენი შეხვედრა ქონდა, რამდენი კონსულტაცია ქონდა, როგორ უსმენდა, როგორ პასუხობდა. თუმცა მინდა გითხრა, რომ ეს არის მისი ერთ-ერთი გამორჩეული თვისება, რომ არის უმშვიდესი ადამიანი. ეს მის საქმეში ძალიან მნიშვნელოვანია და მის ყოველდღიურობაში ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? იმიტომ რომ ეს არის სტრესული სამსახური, რომელსაც გეგმიურთან ერთად არაგეგმიური მილიონი რაღაც მოყვება, არავინ არ იცის მარტივესი ოპერაცია როგორ დამთავრდება და როგორი გართულებები ექნება. და გულთან აქ ბოლოს და ბოლოს საქმე, ხო? ძალიან საინტერესო იყო საუბარი, აი ზუსტად 520-ზე დადგენილებაზე, იმიტომ რომ გამიკვირდა კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ შესაძაც ესეთ ადამიანს ვესაუბრებ, პირდაპირ ვკითხე, რომ კონსულტაცია თქვენთან თუ იყო ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელიც პრაქტიკულად ყველაფერს მოგისმენს ძალიან კარგად, აგიხსნის და ბევრ რამეში, რაშიც შეიძლება გამოყვე, არ გაგიწევს წინააღმდეგობას თუ კი ხედავს, რომ ეს სასიკეთო საქმეა, ხო? მაგრამ არ გაიარო ესეთ ადამიანებთან კონსულტაცია, რომელსაც არანაირი პოლიტიზირება არ აქვს პირველ რიგში, ეს ჩვენს ქვეყანაში ძალიან მნიშვნელოვანი თემა ხდება ხო დღეს და არის ცალსახად საქმისადმი ძალიან სხვადასხვა დამოკიდებულებით ძალიან დიდ შეცდომად მიმაჩნია. ჩვენთან ესე ხოლმე ურემი რო გადაბრუნდება, მერე ჩანს გზა, ხო? იმედია დაინახავენ მაინც, იმიტომ რომ მათ უკვე ამ კარდიოლოგებს, კარდიოქირურგებს სტანდარტები აქვს. კი, ის არის ამ ასოციაციის ხელმძღვანელი, შეიმუშავეს აი ესეთი ნაჩქარევად, იმიტომ რომ მათ სხვა რეჟიმში უწევდათ უკვე მუშაობა. სტანდარტები გაუგზავნეს სახელმწიფოს და დიდი იმედი აქვს, რომ რაღაცას მაინც გაითვალისწინებენ, იმიტომ რომ უკვე გადადებულია კლინიკაში ოპერაციათა დიდი ნაწილი. შეძლო თუ არა და დაგანახა თუ არა, იმიტომ რომ მიუხედავად აი ამდენი წლის ურთიერთობისა, მან პირადი ურთიერთობისა სულხანთან და მის ოჯახთან, შეძლო თუ არა დაენახებინა მისი ეს საქმიანი მხარე ყველაზე მეტად რომელიც მისთვის ისეთი რუტინა არის რომელსაც მიყვება მაგრამ სულ ვცდილობ ხო შენი რესპონდენტებიდან გამომდინარე ეს ჩანს მაგრამ რამდენად მოახერხა თვითონ სულხანმა ეს ამბავი იცი ჩვენ პრაქტიკულად ამოცანა გქონდა ეს ზუსტად რომ ერთი ჩვეულებრივი დღე ყოფილიყო მისი ცხოვრებიდან და საქმიანობიდან ხო დილით აი სადღაც უკვე 8:30-დან მათთან ოჯახში ვიყავით და ყოველ დღიურობას გავყევით ხო მე რომ წარმოვიდგინე ხო ფიქრობდი რომ ეხლა რომ მქონდეს გულის ოპერაცია გასაკეთებელი ან ექიმი იყო ან პაციენტი ვიყო რამხელა ნერვიულობა მექნებოდა ხო სრული სიმშვიდე. უფრო მეტიც ის ადამიანები, ვინც შემოდიოდნენ ოჯახის წევრები და ესაუბრებოდნენ მას, მე სიუჟეტში ვამოვკიდეთ გადამდების სიმშვიდე აქ ამ ადამიანს, ხო? ისინი ისე მშვიდად გადიოდნენ, აი იცოდნენ ვის აბარებდნენ, ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ურთიერთობების დროს. პალატაში შესვლა შემდეგ უკვე ნაოპერაციებ ადამიანებთან, ეს ცალკე რიტუალია საერთოდ და მათი დახვედრა და მათი შეხვედრაც, ხო? არც იქ არ გამოხატავს დიდ ემოციებს, მაგრამ ეტყობა რომ სხვანაირი განცდა აქვს უკვე იქ. გადარჩენილი ადამიანების განცდა. გადარჩენილი ადამიანებისგან. სულხან მომინაძის სრულად სხვანაირი ისტორია. მოდი ნახოთ ერთად დავთქვით მანა მანჯგაძის კიდევ ერთი საქმიანი ამ სეზონის ბოლოს. ეს ხმა ჩვენ არ გვესმის. გულის ხმა, ჩვენ უყურებთ გულის ცემას. და ხმა მოდის მონიტორიდან. და ერთი და იგივე გული არ არსებობს. არის რაღაც შემთხვევები, აი გონია უმარტივეს ოპერაციაზე მიდიხარ და ამ დროს გახსნი და ისეთი შეხორცებებია და ისეთი ამბავი ხდება, რომ მე ხვდები, რომ მარტივი ოპერაცია არ არსებობს. აქ პატარა შეცდომამ შეიძლება ყველაფერი შეცვალოს. ამ პროფესიაში პასუხისგებლობა სხვა რანგშია. ამის გამო თავის დროზე კარდიოლოგი დედაც კი წინააღმდეგი იყო, კარდიოქირურგიას გაყოლოდა. მხოლოდ ბებია იყო მხარდამჭერებში. ახლა ქალიშვილს ეწინააღმდეგება, არ ემეტება ამ სირთულეებისთვის. როცა პროფესიას ირჩევდა კარდიოქირურგიასა და ნეიროქირურგიაზე ფიქრობდა. დიპლომატობა კი მხოლოდ იმიტომ უნდოდა რომ ემოგზაურა. იმ დრომ უწია, როცა ჩაკეტილი საზღვრები გაიხსნა. სამაგიეროდ სხვა დრო დაიწყო. 90-იანებში ექიმობაზე ბევრმა თქვა ვარი.
ალბათ კურსიდან 10% თუ დავჭით სამედიცინო სფეროში. დავჭი აქ და შევჭი და მე მგონი კარგად შევჭი. ის დარჩა და არასდროს უნანია. ცოტა შეუძლია ადამიანს თავიდან აჩუქოს სიცოცხლე ან დაუბრუნოს ცხოვრების ხარისხი. თითქმის არასდროს ემჩნევა ემოცია, მაგრამ როცა პალატაში შესვლას იწყებს, იცოდეთ, იქ მისი გულიც კი სხვანაირად წკერს. დაიხარეთ ყველანი. ახალწელს ახალი ჯანებით შევხვდით. ჩავმონით, კარგად იყავით, მადლობა, გენეცა. დღე ჩვეულებრივად რის ნახევარზე იწყება. ჭიქა ყავა, რომელიც ოპერაციამდე, ოპერაციებს შორის და ოპერაციების შემდეგაც მეორდება. ტელევიზორი კი მაშინ, როცა საქმე მის სფეროს ეხება. არადა შეეხო. 520 დადგენილება უკვე მოქმედებს. დარგის სპეციალისტები საომალოდ სავალალო შედეგებზე საუბრობენ, თუ კი მათ რეკომენდაციებს არ გაითვალისწინებენ. კლინიკაში უკვე გადადეს ოპერაციათა ნაწილი, რომელიც რთულ ძვირადღირებულ კატეგორიაში გადის. განსაკუთრებულ სამედიცინო ტექნოლოგიებსა და მასალებს საჭიროებს. რაღაც რესურსი არ დარჩა კლინიკას, კომპანიას, ვერანაირად ვერ ვიფიქრებთ დარგის განვითარებაზე. თან კარდიოქირურგია არის მაღალტექნოლოგიური დარგი, ანუ დამოკიდებულია მაღალტექნოლოგიურ სახარჯმასალაზე, ტექნოლოგიებზე, აპარატურაზე. დღეს კარდიოლოგია რეგიონში წამყვანია. სულ რაღაც 20 წლის წინ კი კარდიო პრობლემებით სომხეთსა და რუსეთში ისე დადიოდნენ, როგორც დღეს ონკოსნეულებებით უცხოეთში. 2000-იანი წლები გარდამტეხი აღმოჩნდა. ამ დარგ სახელმწიფოში სოლიდური ფინანსური რესურსი შემოაქვს. პაციენტთა გასვლა პრაქტიკულად აღარ ხდება. რეგულაციებმა კი შეიძლება განვითარების ეს ტალღა შეაჩეროს. ერთ ადგილას გაჩერება უკვე ნიშნავს ჩამორჩენას. ჩრდილოეთ კავკასიიდან, სასომხეთიდან, აზერბაიჯანიდან ბევრი გერმანელი უცხოელი პაციენტი ყავს. საშუალოზე მაღალი დასავლური სტანდარტის სერვისი არის ჩვენთან. სახში უკვე ხვდებიან როგორი ოპერაციებია ჩანიშნული, რა სირთულის. 20 წლიანმა თანაცხოვრებამ მარტივი მოძრაობებიც კი ყველაფრის მთქველი გახადა. დადის და რაღაც იმ შემოძრაობაშია, მაშინ ვატყობ, რომ ესე იგი რაღაცა ეს აქვს უფრო პასუხისმგებლობა აქვს აღებული მხრივ, რომ რთული ოპერაცია არის და გზა სატელეფონო კონსულტაციებისთვისა. შემდეგ კონფერენცია ისევ ყავა და საოპერაციო პაციენტთა ბოლო კვლევები. წინაპირ რამდენი ოპერაცია იყო? Რამდენი ოპერაცია გაქვთ? 5000. ეს გამოდის წელიწადში? სადღაც 400-მდე ოპერაცია. ოპერაციის წინ შეხვედრა პაციენტის ოჯახის წევრებთან, სრულსურათს აძლევს, საფრთხეებსა და გართულებებზეც ელაპარაკება. წლების შემდეგ შეიძლება პაციენტი სახელი და გვარით ვერ გაიხსენოს, სამაგიეროდ ნაკერით იცნობს. ვერ მივდივარ და იქენ რაღაცა ხელს მიქნებს რაშული. მეც მომხარ. ან ახალგაზრდა რა დილად არ მიმიქცევია ყურადღება. ბოლოს ეს გადაიხსნა. მე ვარ რა გინდა მოგეხმარებ. ოპერაციის დროს მხოლოდ სიჩუმე და კონცენტრირება ჭირდება. გუნდმა თავის საქმე იცის და უსიტყვოდ ხვდება რა არის საჭირო. ახსოვს პირველი პაციენტიც და ბოლო რთული შემთხვევაც მაისში. რთული ოპერაციების შემდეგ ახალციხიდან ჩამოყვანილი ახალგაზრდა კოლეგა 6 საათიანი ოპერირება და გავლა სიკვდილ სიცოცხლის ზღვარზე. გადაარჩინა. ახსოვს პირველი გურჯაანელი პაციენტიც, მაშინ ისრაელსა და შვეიცარიაშიც მასწავლებლებს თხოვა, ხაზზე ყოფილიყვნენ. ბევრ ამას უმადლის მათ. როცა 2000 წელს ჯერ ბერლინში, შემდეგ ჟენევასა და წელიწადნახევარი კი იერუსალიმის წამყვან კლინიკებში გაატარა. იყო დარჩენის შანსი, დაბრუნდა. მაშინ თითქმის ნულიდან დაიწყეს კარდიოქირურგიის დარგის ფეხზე დაყენება. რეალურად მაშინ 3 ცენტრი ვარსებობდით უკვე 2001 წლიდან, ეს იყო ჯოენი, ჩაფიძე და ღიაგული, სადაც კარდიოქირურგიული ოპერაციები ტარდებოდა და 2007 წლიდან უკვე, როდესაც დამოუკიდებლად დავიწყეთ ოპერაციების კეთება ღიაგულში, პრაქტიკულად თავიც დავიმკვიდრეთ. თავიდან ყველაფერი დამკვიდრებით იწყება. წოდნის მიღება, გამოცდილების შეძენა. პირველი მიზანი ეს არის. მე გამოცდილებასთან ერთად მოდის ინვესტიციების მატერიალიზება. დრო, ფინანსების შრომა. ეს ყველაფერი უნდა დაბრუნდეს გამოცდილებად ავტორიტეტად. არა და ყველაფერი 5 ლარით დაიწყო. პირველი ხელფასი 5 ლარი მომწეს ისტორია დავწერე. 13 წლის განმავლობაში მხოლოდ ერთხელ გამოიცვალა სამუშაო ადგილი. რაღაცნაირი გადამდებად მშვიდი და ძალიან სტაბილურია. ხასიათის ეს თვისებები მის ექსტრემალურ პროფესიას ზუსტად ადგება.
ოპერაციის შემდეგ პირველი რასაც აკეთებს პაციენტის ოჯახის ინფორმირებაა. შემდეგ კი კონსულტაციები და კიდევ ერთხელ კონსულტაციები. წლებია კარდიოლოგთა ასოციაციას ხელმძღვანელობს. დღეს ევექსის კლინიკას წარმოადგენს. ახლა ფრაზებს რომ ავყვეთ, თვალებში ჩახედვა ყველა შეგვიძლია. აი გულში ჩახედვა, გულის გახსნა, გულის ჭრილობების დაამება მორჩენა ცოტას. ახლა ისიც ვიცი რომ ერთნაირი გული ბუნებაში არ არსებობს. გული ცანაბეჭდივითაა, არ მეორდება. მადლობა მარინას ძალიან კარგი საქმიანობისათვის. რამდენიმე წუთში კი როგორი წელი იყო 2019 ბიზნეს ასოციაციისათვის, რომელიც რამდენიმე ასეული კომპანიის ერთობას ქმნის და რომლებიც ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 70%-ს ქმნიან წელს. იუბილეარი BMG-ის აღმასრულებელ დირექტორთან ერთად შევაჯამებთ რამდენიმე წუთში. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. პრინციპში არის ბიზნეს ასოციაციისათვის 2019 წელი და ამავე დროს ბევრი გამოწვევით სავსე. შეიცვალა მენეჯმენტი, კომპანიის წევრთა რაოდენობა, ახალი ბიზნესები შეივსო, სისტემატურად იმართებოდა შეხვედრები აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან. იყო ხმაურიანი განხილვები, კონსულტაციები და თემები, რომელთა ნაწილიც მომავალ წელსაც გადაყვება ბიზნეს საფიქრებად და რეაგირებისათვის. წელს ვაჯამებთ და საქმიან დილაში ლევან მეფხოძესთან ერთად საქართველოს ბიზნეს ασოციაციის აღმასრულებელ დირექტორთან ერთად გვექავთ საუბარს. მოგესალმებით ბატონ ლევან. მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად და ასე აქტიურად თანამშრომლობთ 2019 წლის განმავლობაში ყველა საინტერესო თემაზე. 2019 წელი ერთი ხრივიდან გამომდინარე რომ თქვენ აღმოჩნდით ამ ასოციაციაში, იყო თქვენთვის ამ ხრივად საინტერესო, მაგრამ თქვენი გადმოსახედიდან ეს წელი იყო გადაწყვეტილებების წელი თქვენთვის ბიზნესისათვის, ბიზნეს ასოციაციისათვის თუ ახალი გამოწვევების დასაწყისი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელეაუდიტორიას. მადლობა კითხვისთვის და მართლა საინტერესო წელი იყო. მთელი აი დინამიკაში რომ შევხედოთ ამ წელს, იმიტომ რომ ბუნებრივია ბიზნესი ან ბიზნეს ასოციაცია რაღაც იზოლირებულ სისტემაში არ არის და ჩვენ ვართ ნაწილი ამ საზოგადოების და ისე როგორც დუხს ეს საზოგადოება და ამ საზოგადოებაში რაღაც უხილიც არის და ახლობთ ისე არის ბიზნესშიც მეტნაკლებად, ხო? შესაბამისად, თუ ამ წელს ჩვენ გადავხედავთ, ეს წელი იყო მართლა გამოწვევების წელი, ბევრი მიზეზის გამო, მათ შორის არის რეგულაციების თემა და თქვენ იცით რომ ეს რეგულაციების თემა არ წელს დაწყებულა და არ წელს დამთავრდება გამომდინარე ვალდებულებით რომელიც ჩვენ გვაქვს მათ შორის საერთაშორისო ვალდებულებებზეა საუბარი გაგრძელებული იმ პოლიტიკური არასტაბილურობით და მე რა ვქვა საგარეო შოკებით რაც ქვეყანამ მიიღო იმიტომ რომ ნებისმიერი პოლიტიკური არასტაბილურობა თუ საგარეო შოკი იმ წუთში ბიზნესზე აისახება და ჩვენი წევრები მსხვილი კომპანიები არიან ისინი რომლებიც პირველი იღებენ ხოლმე მსგავსი ტიპის
ეგრეთ წოდებულ დარტყმას, შოკებს და ბოლოს უკვე ლარის კურსის ვარდნა, რომელიც ჩვენ ყველამ კარგად ნახეთ, იმიტომ რომ მცირე დოლარიზებული ეკონომიკისთვის იმპორტიორი და ექსპორტიორი ერთნაირი პრობლემაა, იმიტომ რომ ექსპორტიორიც თავის მხრივ ნაწილობრივ იმპორტიორია, იმიტომ რომ გარკვეულ შუალედურ, ასე ვთქვათ, საქონელს ის ყიდულობს და შემოაქვს და ამავდროულად მას როგორც წესი ფინანსური ხარჯი ასევე აქვს უცხოურ ვალუტაში დოლარში და შესაბამისად მისთვის ეს გაცვლითი კურსის ვარდნა თქვენ თუ დააკვირდებოდით როგორც კი ვარდნა დაიწყო მათ შორის ვინც ერთ-ერთი ყველაზე აქტიურად გამოეხმაურა ამას იყვნენ მეღვინეები გაუფასურებას მე გულისხმობ იმიტომ რომ ერთის მხრივ ლოგიკა მოითხოვს რომ მეღვინეებისთვის პირიქით პროდუქტი როგორც ასეთი იაფთება მაგრამ იქ თუ გაითვალისწინებთ ბოთლს ფინანსურ ხარჯს სხვა პროდუქტებს რომ სხვა საქონელს რომელიც შემოაქვთ მე ამოვაჩენთ რომ იქ 2/3 აი ამ პროდუქტის ჩამოყვანის ბოთლში ჩასხმული ერთ-ერთეულის ბოთლის ღირებულების ფასი ყალიბდება დოლარში და შესაბამისად მათთვის ეს პრობლემა და თავის ტკივილია. ანუ ეს სამი მიმართულება არის ყველა იყო გამოწვევა და მიუხედავად რომ რეგულაციები დავიწყე და გვეგონა რომ რეგულაციები ასე ვთქვათ იქნებოდა და ასე ვთქვათ არა სხვა რამის უძახი ჩვენ გვეგონა რომ რეგულაციების შემოღების შემდეგ ვიღაცა დაფიქრდებოდა და იტყოდა რომ ახალი რეგულაციები ცოტა მსუბუქა და სხვა ფორმით შემოვიღეთ ბოლოს წელი დასრულდა ჯანდაცვის ახალი რეგულაციებით რომელიც ასევე უზარმაზარი პრობლემა იქნება ამ ინდუსტრიისთვის და ამ სექტორისთვის ერთადერთი რასაც მე ვისურვებდი და რასაც ჩვენ საუბრობთ ყოველდღიურად არის ის რომ ნებისმიერი ტიპის რეგულაცია რაც არ უნდა კეთილშობილური მიზნით იყოს უნდა იყოს წინასწარ შესწავლილი დათვლილი შეფასებული და იმიტომ რომ რაც არ უნდა პოზიტიური განზრახვა გქონდეს ყველაფერს აქვს თავისი უარყოფითი ეფექტი იმიტომ რომ ჯერჯერობით სამწუხაროდ ვერ მოვიფიქრეთ ისეთი მექანიზმი მანქანა კაცობრიობამ რომ ნებისმიერ ასე ვთქვათ გადადგმულ ნაბიჯს არ ქონეს თამდები უარყოფითი ეფექტი და ხა ჯანდაცვის სექტორი ხა რატო მინდა გავამახვილო ყურადღება ერთ-ერთი ყველაზე მწვავეა რომელიც საბოლოო ჯამში ჩვენს მოქალაქეებს აისახება და ასეთი დამოკიდებულება კომპანიების მიმართ რომელსაც ჩვენ ხედავთ არის მე ვფიქრობ ძალიან ძირშივე მცდარი და მოდი პირდაპირ თქვათ რომ კონტექსტია დამოვარდნილი იმ საერთო პოლიტიკიდან რასაც დღეს მთავრობა მიყვება ბიზნესთან ურთიერთობაში მიხარია რომ ბიზნესის სახელით ამბობთ ამას იმიტომ რომ გუშინ ჯანდაცვის მინისტრისგან მოვისმენთ რომ მედიისგან იყო მხოლოდ ახმული რომ არ იყო კომუნიკაცია და მინისტრმა გითხრა რომ მედიის გადასარწმუნებლად საშვების ჩამონათვალს წარმოგვიდგენდა რამდენი წარმომადგენელი იყო ამ თემასთან დაკავშირებით საკომუნიკაციო სამინისტროში ამ დროის განმავლობაში ვიდრე 500 დადგენილება ამოქმედებოდა რა არის მე ვისურვებდი რომ კი ეს კომუნიკაციები გრძელდებოდა მაგრამ კომუნიკაციისთვის კი არ არის ჩვენ ვინმე საშვები ვაჩვენოთ შედეგი თუ არ დადგა და უფრო მეტი გააზრება არ მოხდა პრობლემის და პრობლემა რო იყო ამას არავინ არ უარყოფს ის რომ კოლოსალურად გაიზარდა ხარჯი და ამ ხარჯთან დაკავშირებით იყო ბევრი კითხვის ნიშნები ამას არავინ არ უარყოფს და არავინ ასე ვთქვათ არ ფიქრობს რომ ეს ყველაფერი ვიღაც თავრობის რომელიღაცა მინისტრის თავში მოიხარშა და წამოვიდა მხოლოდ ეს ყველა ამას ხვდებოდა რომ ეს იყო პრობლემა მაგრამ პრობლემიდან გამოსვლის ის გზა რამდენად იყო სწორი ან ის ფორმა რამდენად მოხდა ამ ფორმის ასე ვთქვათ ესე განხორციელება მე ვფიქრობ რომ ამაზე კიდე დაფიქრება გმართებს და ყველაზე მთავარი მე მაინც გონია რომ ეს არის პირიქით ნაკრებული რეგულაცია, მეტი კონკურენცია, მათ შორის ჯანდაცვის სფეროში, მათ შორის კერძო სექტორის შემოყვანა, არა ერთი მონსტრი სახელმწიფო სტრუქტურის შექმნა, რომელიც აი ამ უზარმაზარ თანხებს განკარგავს საბოლოო ჯამში. ხო, არამედ აი აქ სწორედ კონკურენციის შექმნა და კერძო სექტორის შემოყვანა, მათ შორის სადაზღვევო კომპანიების იმისთვის, რომ მოხდეს უფრო მეტი ეფექტიანობის შექმნა სისტემაში და ეს ჩემი მეგონელი კი არა, ეს მეგონი მიხვდა უკვე კაცობრიობა 21 საუკუნის დასაწყისში, რომ მონოპოლიური, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ერთი მონოპოლიას ჯობია იყოს ბევრი კერძო სუბიექტი, რომელიც ბაზარს უფრო ეფექტიანს ხდის და აი ეგრეთ წოდებული თაღლითობების და თაღლითური სქემების შეჭმის და გადახარშვის საშუალებას უფრო აქტიურად იძლევა, ხო? ლევან, ესეთი კითხვა მაქვს ჩვენი საუბრის რეზუმირებისკენ. მიღმა ამ ყველაფრისას ჩვენ საუბრობთ იყო მაინც ნამატი ასოციაციაში გულისხმობ წევრების კუთხით. ეხლა მე მესმის კავშირთან აქვს საქმე გაერთიანებასთან, ეს იურიდიულ ნიუანსებში არ შევდივართ, მაგრამ ესეც მარტივად გაზომვადია ყველასთვის, იმიტომ რომ ეს საზოგადოება, ეს community ფაქტია, რომ მარკლებულობს ის პირიქით ცალსახად არის ზრდადი. ასევე იყო თუ არა რაიმე გადაწყვეტილებით პირადად თქვენი ასოციაციასთან შემოერთების შემდეგ რაიმე ტიპის ცვლილებები მენეჯმენტში აი ამაზე მინდა ვისაუბროთ 2019 წლის დილში.
მენეჯმენტში ასოციაციის ცხადია. იცით რა არის ჩვენ უფრო მეტად რასაც ვფიქრობთ ცვლილებას ვფიქრობთ რომ ასოციაცია უფრო მეტად უნდა გახდეს მობილური და უფრო მეტად გახდეს ვირტუალურ პლატფორმაზე გადასული და ჩვენ მომავალი წლიდან ვფიქრობთ რომ წევრებისთვის უფრო მეტი სერვისები შევქმნათ მათ შორის ვირტუალური პლატფორმა სადაც მათ უფრო მეტად ექნებათ შესაძლებლობა ჩართულობა და ის პრობლემები რომელსაც ისინი აღენებენ მიყვნენ უკვე ვირტუალურად და ხედავდნენ სად რა როგორ მოგვარდა და რა სტადიაზეა მაგრამ რომ ჩვენი ასოციაციის ასე ვთქვათ კონკურენტული უპირატესობა ყოველთვის იყო ის რომ ჩვენ ვიყავით იმის გამო რომ დიდი ასოციაცია თავისთავად ჩვენ ვიყავით ძალიან ეფექტური კონკრეტული პრობლემების ადვოკატირებაში და ეს ადვოკატირება გულისხმობს კონკრეტული კომპანიისთვის კონკრეტული რაღაცა წინაღობის დაძლევაში და ბუნებრივია თუ კომპანია ჩვენ მოგმართავს მან კარგად უნდა დაინახოს ის ღონისძიებები რაც ჩვენ მერე უკვე შესაბამისად გავატარეთ და აი ეს ვირტუალური ეს ტიპის პლატფორმები ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ასოციაციის წევრებისთვის რომ ძალიან კარგად ასე ხედავდნენ მთელ timelines რო ეძახიან ინგლისურად ამ პროცესში როგორ სად რანაირად მიდის ეს თემა. მე ვფიქრობ რომ რაც შეეხება წევრებს მე ვფიქრობ რომ წელს ვიყავით საკმაოდ შიგნით გვინდა რომ მოვალ წელს უფრო ეფექტიანი გავხდეთ მაგრამ წელს ვიყავით ეფექტურები ეს ორი სიტყვა ეფექტური ეფექტიანი რომელიც მუდმივად აბნევს და ეფექტური ნიშნავს იმას რომ იმიტომ რომ რატო ვსაუბრობთ იმიტომ რომ ეს კანონი ჩვენ გვაქვს ორი კანონი ერთი არის ენერგოეფექტურობის შესახებ და მეორე არის შენობების ენერგოეფექტიანობის შესახებ და დღევდების კამათი ეფექტური ეფექტიანი რატო არის ეს ორი სათაური ეს რა თქმა უნდა იუმორისტულად გადახრა მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ შინაგანად ასოციაცია ეფექტიანი მაგრამ ვიყოთ ეფექტურები ჩვენი წევრებისთვის და მე ვფიქრობ რომ წელს იგივე შრომის კანონმდებლობასთან დაკავშირებით ძალიან აქტიურები ვიყავით ეს ქმნის დამატებით мотиваციას ასოციაციის გარეთ ყოფი კომპანიების რომ გაწევრიანდნენ, იმიტომ რომ ხვდებიან რომ თუ კი ერთხმად ისაუბრებს ბიზნესი ისეთ პრობლემებზე, რომელიც ყველას აწუხებს, იმიტომ რომ შეიძლება იყოს კონკრეტული პრობლემა, რომელიც მხოლოდ არ ინდუსტრიის პრობლემა იყოს, ან მხოლოდ ერთი კომპანიის პრობლემა იყოს, მაგრამ არის პრობლემები, რომელიც შეეხება მაგალითად საგადასახადო კოდექსში რომის კანონმდებლობას და ამავდროულად, რომელიც ყველასთვის ერთნაირად პრობლემატურია ხოლმე და შესაბამისად არის კარგი პლატფორმა იმისათვის რომ ეს ამ საკითხებზე ვიმსჯელოთ. მაგალითად იგივე საგადასახადო კოდექსზე იცით რომ ახალი DGG-ს ასე ვთქვათ ევროდირექტივებიდან გამომდინარე ხდება ჰარმონიზაცია და იგივე ხვალ მაგალითად ხვალ არა ბოდიში დღეს საღამოს გვაქვს ასოციაციაში მინისტრის მოადგილეს მოგზაურობა ვსაუბრობთ იმაზე რომ კომპანიებს ექნება შესაძლებლობა გააუზიარონ საკუთარი მოსაზრებები იმიტომ რომ ჩვენ ბოლო 6 თვეა აქტიურად ვიყავით ჩართულები და სამუშაო შეხვედრები ქონდა ამ კანონმდებლობასთან დაკავშირებით და კომპანიები რომლებიც გარეთ არიან ასოციაციის გარეთ ხვდებიან რომ აქ ყოფნა მათთვის ნიშნავს დამატებით ხელმისაწვდომას ინფორმაციისათვის და მათი ინფორმაციაზე ხელმისაწვდომის გარდა მათი ხმა შეიძლება არა უკვე მიღების საკანონმდებლო აქტის მიღების შემდეგ არამედ მიღების პროცესში იქნას გაგონილი იმის მიერ ვინც გადაწყვეტილებას იღებს. აი ეს არის მე ვფიქრობ ყველაზე მთავარი ჩვენთვის ახლა ამ ეტაპზე. შობისკენ დაახლოებით ალბათ უკვე როცა ამოიქოქება ნაახალ წლებს, ხო, შობისკენ იგივე დაახლოებით მაგ პერიოდში საქართველოს ბიზნეს ასოციაციის სიახლეებით კიდევ ერთხელ დაგიბრუნდებით. ეხლა მინდა კიდევ ერთხელ უთხრა მადლობა თანამშრომლობისთვის და ესეთი გახშირებული, სისტემატიზირებული მე ვიტყოდი კომუნიკაციისთვის საქართველოს ბიზნეს ასოციაციას და მის აღმასრულებელ დირექტორს, მის წევრებს და პირადად ლევანს ყველას ვუსურვებ წარმატებულ წელს. ხარ გილოცავთ თქვენ წინასწარ დამდეგრებას და მე ვფიქრობ რომ უფრო პოზიტიური ინფორმაციები კი არ ვფიქრობ რომ გისურვებთ რომ უფრო პოზიტიური ინფორმაციებით ვისაუბროს მომავალ წელს ბიზნესზე და ზოგადად დიდი ზიარებით მოვისმენთ მხოლოდ პოზიტიურ ინფორმაციებს. ჩვენ საქმიანი დილის ეთერში და ახლა ლევან თაღიაშვილთან ერთად გავაგრძელებთ საუბარი. ხშირად გულაპარაკია თუ როგორ და სად შეიძლება შევხვდეთ ახალ წელს და რა დაგიჯდებათ ეს სიამოვნება. თუმცა არ იქნება ურიგო გავიგოთ საქართველოში არსებული ბრენდული სასტუმროები რას გეკმავენ და სრული შემთხვევაში რა დაგვიჯდება ახალი წლის ასეთ გარემოში შეხვედრა. ლევან თაღიაშვილმა გაარკვია სწორედ ეს ამბავი და საინტერესო მასალა მოამზადა ლევან დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის ანამი ვესალმებით ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში გეტყვით რომ
რა თქმა უნდა, ფასები ცვალებადია და შეიძლება მისვლის შემთხვევაში ნომრები თავისუფალი არც დაგხვდეთ, თუმცა საინტერესოდ ჩავთვალეთ დაახლოებით დაგვეთვალა ფასები, რომ წარმოდგენა გქონოდა რაღის თბილისში ახალი წლის გატარება. დავიწყოთ ბილტმორით, მცირე ძებნის შედეგად გავიგეთ 31 დეკემბერს ღამის გატარება დაახლოებით 775 ლარი დაგიჯდებათ ბილტმორში. რა თქმა უნდა, გაიმართება საახალწლო ღონისძიება და სასტუმრო ნამდვილ თბილისურ ეზოში გიმასპინძლებთ, სადაც სასტუმროს გრანდიოზულ დარბაზში ქართულ ვარსკვლავებს და ცნობილ შემსრულებელებს შეხვდებით. ახალი წლის საღამოს გათვალისწინებულია გალავახშამი და ალკოჰოლური სასმელი. შედარებით დაბალი ფასია განახლებულ შერატონში, სადაც საღამოს 9 ნახევარზე ეგრეთ წოდებულ welcome drink-ით გლინტვენით იწყება და ბენდისა და ფეიერვერკის თანხლებით გაგრძელდება. პატარა სტუმრები კი სხვადასხვა თამაშით, ფილმით და სახის მოხატვით იჯერებენ გულს. სასტუმროში ახალი წლის შეხვედრა და ნომრის ღირებულება ღამით 522 ლარის ფარგლებში დაგიჯდებათ. სტუმრები ვახშამზე დააგემოვნებენ როგორც ქართულ, ასევე საერთაშორისო კერძებს. მენუში შედის ღვინო, ლუდი, კოქტეილი და გამაგრებელი სასმელები. თბილისის ამბასადორში ინტერნეტში ძებნის დროს თავისუფალი ადგილები ვერ ვნახეთ ფიზიკურად, როგორც ჩანს, ყველა ნომერი გაყიდულია და მოთხოვნა დიდი იყო. თუმცა დაახლოებით ფასი არის $100, თითქმის 290 ლარი დღევანდელი კურსით. ალბათ სწორედ დაბალი ფასის გამო არ დარჩა არც ერთი თავისუფალი ნომერი. ღირებულებაში შედის სადღესასწაულო ვახშამი, გამაგრებელი სასმელი და ეგრეთ წოდებული welcome drink-ი. საახალწლო საღამოს სტუმრებს საშუალება ექნებათ მონაწილეობა მიიღონ უამრავ წამახალისებელ კონკურსში, შეჯიბრში და მოიგონ პრიზები. პატარა სტუმრებს კი სანტა კლაუსი პირდაპირ რესტორანში მოკითხავს და გადაცემს საჩუქრებს. ბოლოსთვის სასტუმრო Redison Blue Iberia შემოვინახეთ, რომელშიც ახალი წლის გატარება საკმაოდ ძვირი დაგიჯდებათ. ორკაციანი ნომერი აქვს 1062 ლარი ღირს ახალი წლის პერიოდში. საახალწლო ზეიმი Redison Blue Iberias დარბაზში სხვადასხვა მომღერლებთან ერთად ღამის პირველ საათზე დაიწყება და დრეს კოდიც შესაბამისია. მადლობა ლევან, წარმატებები, არჩევანი საკმაოდ დიდი არის და დარწმუნებულია, რომ კიდევ არაერთი სხვა საინტერესო შეთავაზების განხილვა შეძლებენ საქმიანი ადამიანები. მთავარი არის მოვიდომოთ და დავგეგმოთ ახალი წელი იმ მოთხოვნებიდან სრულებდნენ შესაბამისად, რომელიცაც შეგვიძლია რომ ჩვენ მენეჯმენტი გავუძიოთ. მადლობა ლევანს კიდევ ერთხელ. ამასობაში ვემზადებით უკვე შემდეგი ბლოკისათვის პოლიციის მხრიდან არასათანადო მოპყრობის პრევენციისათვის საჭირო ცვლილებებზე საუბრით ვაგრძელებთ. საკანონმდებლო ორგანოს მონიტორინგის ფარგლებში საუბარს ეკაცრი მაკურიძესთან. დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი ბექა ბაციკაძეს სტუმარი იქნება რამდენიმე წუთში სტუდიაში. თბილისში ბუნებრივი გაზის სამომხმარებლო ტარიფი 0.2 თეთრი ჩემცირ და 1 კუბური მეტრი გაზის ფასი 46.127 თეთრი იქნება. ახალი ტარიფი 2020 წლის 1 იანვარს ამოქმედება და 2022 წლის ჩათვლით იქნება ძალაში. მომავალი წლიდან პირველადი ჯანდაცვის რეფორმა დაიწყება. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით რეფორმის ფარგლებში გადამზადდებიან როგორც ექიმები, ასევე მოხდება სამედიცინო დაწესებულებების ხარისხობრივი აღჭურვა. ჯანდაცვის მინისტრი სამედიცინო ჩარევებზე მზერმეტად კომერციულად ორიენტირებულ კლინიკებს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამიდან გასვლას ან სახელმწიფოს მიერ დადგენილი ტარიფების მუშაობის გაგრძელებას ურჩევს. მინისტრი ამბობს, რომ მთავრობის 520 დადგენილება, რომელმაც საყოველთაო ჯანდაცვაში ჩართული კლინიკებისთვის ტარიფები გაათანაბრა, პოზიტიურია. თერჯოლას საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის მშენებლობა სრულდება. ცენტრის ექსპლუატაციაში შესაბამისი აპარატურით აღჭურის შემდეგ შევა სამუშაოები რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან 233,000 ლარი დაფინანსდა. საქართველოს ბიზნეს ასოციაციას გაფართოების ეტაპი გრძელდება. მას კიდევ ერთი ახალი წევრი ჯორჯიან მანგანეზი შეუერთდა. შეპს ჯორჯიან მანგანეზი ჭიათურისა და ზესტაფონის რაიონებში მანგანუმის მოპოვებისა და ფეროშენადნობების წარმოების 140-ლოვან ტრადიციას 2006 წლიდან აგრძელებს. ქვეყნის მთლიან ექსპორტში მას მეოთხე ადგილი უკავია და 13,000-მდე სამუშაო ადგილს ქმნის. ახალი წლის ღამის საზოგადოებრივი ტრანსპორტი მგზავრებს უფასოდ მოემსახურება. ამის შესახებ დედაქალაქის მერმა განაცხადა 31 დეკემბრის 23 საათიდან 75 მარშრუტზე 160 ერთეული ავტობუსი საშუალოდ 30 წუთიან ინტერვალით იმოძრავებს. თბილისის მერის კახკალაძის განცხადებით, ანალოგიურად იმუშავებს ტრანსპორტი შობის ღამესაც. ფილმშვიდობის Greenway საახალწლო კამპანიას იწყებს, რომლის მთავარი გმირების ბავშვები არიან. სწორედ ბავშვებმა შექმნეს გზავნილები მძღოლებისთვის, რომლის დახმარებითაც პატარებმა მძღოლებს ფეხით მოსიარულეების უფლებები უნდა შეახსენოს.
ალბათ ხშირად თბილისის ქუჩებში გადაადგილებისას თქვენ შეხვედრილ ხართ უყურადღებო მძღოლებს, რომლებიც ფეხით მოსიარულე ადამიანებს გზას ნაკლებად უთმობენ. ან ავტომობილს უბრალოდ ისეთ ადგილას აჩერებენ, რომ ტროტუარზე გადაადგილება შეუძლებელი ხდება. როგორც აღმოჩნდა, ამ პრობლემას ჩვენთან ერთად ბავშვებიც ამჩნევენ, რომლებმაც Greenway-ის საახალწლო კამპანიის მთავარი გმირების როლი მოირგეს. დამითმე, ახალი წელია. Greenway-იმ საახალწლო სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ახალი კამპანია წამოიწყო, რომლის მიზანსაც მძღოლებისთვის ფეხით მოსიარულეების უფლებების შეხსენება წარმოადგენს. კამპანიის ფარგლებში Greenway-იმ საახალწლო ბარათების დამზადება ბავშვებს თხოვა, რომლებმაც დავალებას თავის საკმაოდ წარმატებულად გაართვეს. ამ აქტივობის იდეა კომპანიას იმ სოციალური მიმართულებების გათვალისწინებით გაუჩნდა, რომელიც Greenway-ის შექმნის დღიდანვე აქვს განსაზღვრული და რომელიც უსაფრთხო ავტომობილებისა და ტრანსპორტის მნიშვნელობის პარალელურად მანქანების პასუხისმგებლიან მართვასა და გარემოზე ზრუნვას გულისხმობს. Ჩვენი მიზანი არის, რომ დავანახოთ რომ მათ დაუნებურად გაუაზრებლად ისინი ხელს უშლიან ფეხით მოსიარულეებს და ამაში ჩვენ გამოვიყენეთ ჩვენი შვილები, Greenway-ის ბავშვები, რომლებმაც ნახატებით გადმოსცეს შეიძლება ითქვას ზრდასრულების და მთელი ქვეყნის სათქმელი, რომ მძღოლები უფრო პასუხისმგებლობით მოეკიდონ თავიანთ საქციელს. დღევანდელი სამყარო და ბიზნესი სრულად მომართული არის იქითკენ, რომ ბიზნესი გახდეს უფრო პასუხისმგებლო და ჩვენ ამ კამპანიით წინა საახალწლოდ გვინდა ბავშვების ენით გავუგზავნოთ გზავნილები ფეხით მოსიარულეების მძღოლებისადმი. ბავშვების მიერ შექმნილი ბარათების დარიგება მალევე დაიწყო, რაშიც Greenway-მ დამხმარეებსაც მოუხმო. ერთ-ერთია, რომელმაც მძღოლებს ახალი წელი Greenway-ის კამპანიის ფარგლებში შექმნილი მისალოცი ბარათებით მიულოცა, რითაც მათ კიდევ ერთხელ შეახსენა ფეხით მოსიარული ადამიანების უფლებები. ამის როგორც მოქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, სოციალური კამპანიებში ჩართვა და ყოველწლად ხოლმე სხვადასხვა სახის სოციალურ თუ გარემოს დაცვით კამპანიებში ჩავერთო. ზოგადად, როგორც მოქალაქეთვის ასევე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ყველამ გავიაზროთ ის ჩვენი პასუხისმგებლობა, რაც გვაქვს საზოგადოების წინაშე. მძღოლებს რა თქმა უნდა ვთხოვ, რომ გაგვიწიონ ანგარიში ჩვენ ფეხით მოსიარულეებს და არ დააყენონ მანქანას ადგილზე, სადაც გაგვიჭირდება უბრალოდ გადაადგილება. 2020 წლისთვის ახალი წელი ახლოვდება და ვისურვებდი, რომ უფრო მეტად და უფრო ბევრი პასუხისმგებლიანი მძღოლი იყოს ჩვენს ქალაქში, რადგან ჩვენ მოქალაქეებს და ფეხით მოსიარულეებს უფრო გაგვიმარტივდეს გადაადგილება ქალაქში. ელენესთან ერთად ქალაქში კიდევ 50-მდე მოხალისე არიგეს Greenway-ის მისალოც ბარათებს. შევხვდით გიორგისაც, რომელიც ქალაქში სკუტერით გადაადგილდება. როგორც აღმოჩნდა ქალაქში ფეხით გადაადგილებისას მასაც, როგორც ჩვენ პრობლემები ექნება. როცა კერძო სექტორი და ბიზნესი აქტიურად ერთვება მსგავს კამპანიებში, ეს არის დამატებითი мотиваცია კიდე სხვა კომპანიებისთვის, იმიტომ რომ სოციალური პასუხისმგებლობა იგრძნობა ამ დროს და გეუბნება, რომ მე როცა ესეთ რამეს ვაკეთებ, ან განდომებ შენს, რომ შენს რაღაც იგივე გააკეთო და Greenway მართლა რაღაცა მოწოდებასავით გამოვიდა, მწვანეზე გეულსავით გამოვიდა ეს ყველაფერი და ძალიან მიხარია, რომ აქტიურად მსგავს კამპანიებს გეგმავენ და მართლა გადამდები უნდა იყოს სხვა კომპანიების, იმიტომ რომ ეს არის ყველა კომპანიის მოვალეობა, რომ სოციალური პასუხისმგებლობა აიღონ თავისი წილი და Greenway-ის სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულებით შექმნილ აქტივობაში სხვა ბიზნესებიც აქტიურად ჩაერთნენ. ერთ-ერთი ასეთი ბულტია, რომელთა მძღოლებიც თავის მგზავრებს ბავშვების მიერ შექმნილ ბარათებს დაურიგებენ. Greenway-ში ამბობენ, რომ ბავშვების თვალით დანახული თემები განსაკუთრებით საინტერესო აღმოჩნდა. შესაბამისად, Greenway მსგავსი ტიპის კომუნიკაციის დაგეგმვას მომავალშიც გეგმავს. თუმცა მანამდე დაელოდეთ. შესაძლოა ბავშვების შექმნილი საახალწლო გზავნილი თქვენც მიიღოთ, რომელსაც თითოეული ჩვენგანისთვის განსაკუთრებული დატვირთვა აქვს. ნამდვილად მნიშვნელოვანია ყველამ როგორც მძღოლებმა, ისე ფეხით მოსიარულეებმა თავიანთი პასუხისმგებლობები გაითვალისწინონ და ქალაქში ერთმანეთს გადაადგილებაში ხელი არ შეუშალონ. ხშირად ეს რთულია, მაგრამ შესრულება ნამდვილად შეიძლება. ამ ყველაფრის შესაბამისად Greenway-ის ეს წამოწყება ნამდვილად საინტერესოა, თან განსაკუთრებით მაშინ, როცა ამ პროცესში ბავშვები ჩართულები არიან. ისინი ხომ ყველაზე მეტად ამჩნევენ ამ პრობლემებს და თავისივე მოსაზრებებსაც გამოთქვამენ. მოდით ვნახოთ Greenway-ის წამოწყების შესახებ გაკეთებული მცირე ვიდეოც, რომელსაც ჩვენი სიუჟეტიც მიეძღვნა.
სკოლაში მიდიოდი ერთხელ და არ მინდა რომ მანქანებმა აღარ გამატარონ და გადავიდე ჩვეულებრივად ზებრაზე. მანქანები უნდა გაჩერდნენ, რომ მოსიარულე ადამიანები გადაუჭდნენ. გადავწყვიტე და მიწერა წერილი, რომ არ გადავდნენ ტროტუარზე მანქანები და არ შეუშალო ადამიანებს ხელი. აქ ხატია ადამიანი, რომელიც გადადის ზებრაზე, მაგრამ მანქანა არ უთმობს გზას. მანქანები დაფრინავენ და ერთი არის ჩავარდნილი. წერია რომ დაუთმე თოვლის ბაბუას, რომ დაურიგოს ბავშვებს საჩუქრები. მე დავხატე თოვლის ბაბუა, იმიტომ დავხატე რომ მიყვარს ახალი წელი. წარმატებები გრინვეის და მშვენიერ წამოწყებას. საქმიანი დილას კი დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელთან ერთად ვაგრძელებთ. პოლიციელის მხრიდან არასათანადო მოპყრობის პრევენციისთვის საჭირო ცვლილებებზე უნდა ვისაუბროთ. ეკაც იმაკურიძე გვერდება საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში ეკადილამშვიდობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში ყველაზე ასე ვთქვათ პრობლემური საკითხი, როდესაც საქმე ეხება არასათანადო მოპყრობის ნაწილს, ეს არის მოწმეებზე ასე ვთქვათ ზემოქმედება, მათ შორის მოწმეების მხრიდან ასე ვთქვათ არასრული ინფორმაციის მიწოდება და არ თანამშრომლობა საგამოძიებო უწყებებთან, რა ტიპის პრევენციული ღონისძიებები ასე ვთქვათ არის ევროპულ პრაქტიკაში, რომლის დანერგვა შეცვლებელია საქართველოში. დიახ, პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ალბათ ბევრმა არ იცის ჯერ კიდევ, რომ საქართველოში 2015-2016 წლის თებერვლიდან უკვე სრულად ამოქმედდა მექანიზმი, რომელიც საშუალებას იძლევა, რომ მოახდინოს პრევენცია პოლიციელების მხრიდან არასათანადო მოპყრობის. ეს არის თითოეულ ადამიანს აქვს უფლება, რომ ნებაყოფლობით მისცეს ჩვენება. ჩვენ არ ვართ ვალდებულები იმ შემთხვევაში, როდესაც გამოძიება გვიბარებს გარკვეული ინფორმაციის მისაღებად გამოვცხადდეთ და მივცეთ სავალდებულო წესით ჩვენება. ეს იყო რადიკალური ცვლილება ზოგადად მოწმის დაკითხვის პროცესში, რაც გათვალისწინებული იქნა საქართველოს კანონმდებლობით, თუმცა იმის გამო, რომ როგორც ჩანს, ძალიან ბევრ ადამიანს ჯერ კიდევ არ აქვს სრულყოფილი ინფორმაცია ამის თაობაზე და როგორც ჩანს, განსაკუთრებით ბოლო დროს მომხდარი ტრაგიკული შემთხვევებიდან გამომდინარე, შეიძლება დავასკვნათ, რომ სათანადოდ არც განემარტებათ ადამიანებს გამოკითხვის პროცესში ეს ამ უფლების შესახებ. ამიტომ როგორც ჩანს არ ხდება ამ მექანიზმის ადეკვატურად გამოყენება. თუმცა, რა თქმა უნდა, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ გამოკითხვის პროცესი არის ნებაყოფლობითი, გამოძიება უნდა ეფუძნებოდეს მოწმესთან თანამშრომლობის პრინციპს, ჩვენ რა თქმა უნდა, აქ არ გვაქვს არ შეიძლება იყოს მიზანი, რომ მოწმე არ დაელაპარაკოს გამოძიებას და ყოველ ჯერზე ეს ხდებოდეს მხოლოდ მოსამართლის თანდასწრებით. თუმცა ზუსტად იმისთვის რომ ეს ნებაყოფლობითობა იქნას მიღწეული და მოწმემ თავისუფლად მისცეს ჩვენებები, ძალიან მნიშვნელოვანია რომ არსებობდეს ნდობა პოლიციელსა და გამოსაკითხ ადამიანს შორის. ეს ნდობა დღეს არის დაბალი და ძალიან უარყოფითად მოქმედებს ამ ნდობაზე, რა თქმა უნდა, ის ტრაგიკული შემთხვევები, რასაც ვისმენთ ხოლმე დრო და დრო გახმაურებული საქმეების შემთხვევაში და ამ პროცესში ჩვენ ვთავაზობთ სახელმწიფოს ევროპის ბევრ ქვეყანაში აპრობირებულ მეთოდს, რომ მოქალაქესთან, პოტენციურ მოწმესთან თუ ბრალდებულთან ნებისმიერი კომუნიკაციის დროს გამოძიებამ პოლიციელმა განახორციელოს ვიდეო, აუდიო ჩაწერა. თანამედროვე ტექნოლოგიები იძლევა ამის საშუალებას. ნებისმიერი კომუნიკაცია იგულისხმება, თქვენ მომზადებული გაქვთ როგორც ვიცით შესაბამისი ინიციატივაც, რომლის ასე ვთქვათ გეგმოთ, რომ ინიცირება მოხდეს საკანონმდებლო ორგანოში, ანუ ყველა შემთხვევაში მოხდება აუდიო და ვიდეო ასე ვთქვათ ჩაწერა და ეს თქვენი შეფასებით რა ხარისხით ასე ვთქვათ ამაღლებს ნდობას. და ეს პრაქტიკა არის თუ არა აქამდე საქართველოში ახლა? დიახ.
გარკვეულწილად ეს ვიდეო აუდიო ჩაწერის მექანიზმი არის დამკვიდრებული, როდესაც მაგალითად პატრულირების დროს პოლიცია იყენებს სამხრე კამერებს, თუმცა პრაქტიკაში არსებობს გარკვეული ხარვეზები, როდესაც ხან ჩართული არ აქვს ეს კამერა, ხან რაღაც სხვადასხვა ტექნიკური პრობლემები როგორც ჩანს არსებობს, თუმცა ეს არის შესაძლებელი, ეს არის დამკვიდრებული ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანაში, უფრო მეტიც მიღებული არის 2016 წელს ევროპული დირექტივა, ევროკავშირის დირექტივა, რომელიც მოუწოდებს ყველა ავალდებულებს, უბრალოდ ყველა წევრ სახელმწიფოს, რომ ვიდეო აუდიო ჩაწერა პოლიციის ორგანოებში არასათანადო მოპყრობის პრევენციის მიზნით განხორციელდეს. ის, რასაც ჩვენ ვთავაზობთ სახელმწიფოს დღეს არის არასრულწლოვანთა მიმართებაში განხორციელდეს ესეთი ცვლილებები, არასრულწლოვნები არიან უფრო მოწყვლადი ჯგუფი ადამიანებისა, ვიზეთ შეიძლება უფრო მარტივად მოახდინოს მოხდეს გავლენა გამოძიების პროცესში და ამიტომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნებოდა ამ კატეგორიის ადამიანებისთვის ამ მექანიზმის შემოღება. გარდა ამისა, ეს იქნებოდა ასე ვთქვათ ეტაპობრივი შემოღება და ერთადერთი ასე ვთქვათ საპირისპირო არგუმენტი, რაც სახელდება ამ მექანიზმის შემოღების წინააღმდეგ არის ფინანსური რესურსების ნაკლებობა, რასთანაც შეიძლება იყოს ასეთი ასე ვთქვათ სრულყოფილი კომუნიკაციის აღბეჭდვა ვიდეო და აუდიო ჩანაწერის სახით და შემდეგ ამის შენახვა შეიძლება დაკავშირებული. სამწუხაროდ სტატისტიკური ინფორმაცია სრულად არ არის ხელმისაწვდომი, რომელიც მოგცემდა შესაძლებლობას, რომ ზუსტად გვეთქვა რა ხარჯებთან შეიძლება იყოს ეს დაკავშირებული. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაიწყოს ეს პროცესი, დაიწყოს თუნდაც არასრულწლოვნებთან მიმართებაში გამოყენებით და ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად გზებზე გადაადგილების ავტომანქანებით გადაადგილების შემთხვევაში ხდება ვიდეო ჩაწერა, ძალიან სხვა შორის მაღალი ხარისხის ვიდეო ჩანაწერები კეთდება, რაც შემდეგ იძლევა შესაძლებლობას, რომ აღბეჭდილი დაფიქსირდეს დარღვევები და პასუხისგებაში მიეცნენ დამრღვევები. აქ არის საუბარი იმაზე, როგორ განსაზღვრავს სახელმწიფო პრიორიტეტებს, ხო? ნებისმიერი ასე ვთქვათ ხარჯი ბიუჯეტიდან რაც გაიწევა, შეიძლება იყოს ნაკლებ პრიორიტეტული დღეს, ვიდრე არის ეს საკითხი, ხო? ჩვენ ვხედავთ, რომ ძალიან სერიოზული პრობლემები გვაქვს ამ მიმართულებით და ძალიან ბევრი თვალსაზრისით მართლმსაჯულების სისტემის გამართვა ამ კუთხით იქნება დადებითი ეფექტი, რაც ამ ასე ვთქვათ მყისიერი რეაგირების ეფექტი ექნება ამას. ეს არის მარტივად ასე ვთქვათ სწრაფად შესაძლებელი, რომ სწრაფად იქნას შემოღებული და მას ექნება ეფექტი როგორც თვითონ გამოსაკითხ პირზე, რომ მასზე არ მოხდეს არასათანადო ზეგავლენა, ასევე თვითონ პოლიციელის ინტერესში არის და გამოძიების მწარმოებელი ორგანოს ინტერესში არის, რომ არსებობდეს ესეთი მტკიცებულება იმ შემთხვევებისთვის, როდესაც ისინი უსაფუძვლოდ ხდებიან არასათანადო მოპყრობის თავისმართლების რეჟიმში ყოფნა და ჩვენ დავინახეთ ბოლო დროს ისიც, რომ მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროს პირველი რეაქცია, როდესაც არასრულწლოვანმა გამოკითხვის პროცედურის შემდეგ თავი მოიკლა, იყო ის, რომ ისინი უბრალოდ უარყოფდნენ ასეთი ფაქტის არსებობას და ეს არ იქნება მხოლოდ ზეპირსიტყვიერ მტკიცებაზე დაფუძნებული, შეიქმნება დოკუმენტური მტკიცებულება, რომელიც სადაც იქნება ასახული სინამდვილეში რა მოხდა კონკრეტულ შემთხვევაში. რა დონეზე გაქვთ მომზადებული ინიციატივა, ანუ კანონპროექტის სახი აქვს უკვე ამ ინიციატივას? ჩვენ გარკვეულ დონეზე ვიკვლიეთ ეს საკითხი და ევროკავშირის წევრი რამდენიმე ქვეყნის მაგალითებიც გვაქვს მოყვანილი და იქაც არის განსხვავებული მიდგომები მასშტაბებთან დაკავშირებით, არის ქვეყნები, სადაც მხოლოდ არასრულწლოვნების შემთხვევაში გამოიყენება, არის ძალიან ბევრი ქვეყანა, სადაც როგორც არასრულწლოვნების, ისევე ნებისმიერი სხვა შემთხვევაში გამოიყენება ეს მექანიზმები. გვაქვს მომზადებული საკანონმდებლო წინადადების სახით. შესაძლებელია თუ არა იყოს, ასე ვთქვათ, მოთხოვნაზეც დამოკიდებული თავად გამოსაკითხი პირის, ანუ მან მოითხოვოს ვიდეო აუდიო ჩაწერა და ამის შემდეგ მოხდეს მის ვიდეო აუდიო ჩაწერა. კი, სხვათა შორის არის ევროპაში ასეთი რეგულაციები ზოგიერთ ქვეყანაში, როდესაც გამოძიების მწარმოებელი ორგანო ვალდებული ხდება გამოიყენოს ვიდეო აუდიო ჩანაწერი იმ შემთხვევაში, თუ კი ამას ითხოვს გამოსაკითხი პირი. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ დღესაც არის ეს შესაძლებლობა, ასეთი ასე ვთქვათ არასავალდებულო წესი არის დღევანდელი კანონმდებლობითაც გათვალისწინებული, რომ გამოძიების ორგანოს შეუძლია ვიდეო აუდიო
ჩანაწერი გამოიყენოს, თუმცა ეს არ ხდება პრაქტიკაში. ამიტომ არის მნიშვნელოვანი სწორედ რომ სავალდებულო გახდეს ეს მექანიზმი. კი ბატონო, და ბოლოს მინდა კითხოთ, თუ გაქვთ საკანონმდებლო ორგანოს წევრებთან თუ გაქვთ ეს საკითხი დაყენებული რაღაც დონეზე ან საუბრების დონეზე და მათი პოზიცია რა არის, თუ შეგიძლიათ ახლა რომ დიახ, სხვათაშორის ვესაუბრებით რამდენიმე დეპუტატს და მათი მხრიდან პირველად ინტერესი უკვე არის გამოხატული, გვექნება შეხვედრები და საკანონმდებლო წინადადების სახით ან თუ კი დეპუტატების მხრიდან იქნება ამის მსაობა, საკანონმდებლო ინიციატივის სახით ჩვენ დავაყენებთ ამ საკითხს. კი ბატონო, დიდი მადლობა. ეკა ციმაკურიძე იყო საქმიანი დილის სტუდიაში. მადლობა მას დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელს. რა თქვენ უნდა შეგახსენოთ, რომ გააცილეთ ძველი და შეხვდით ახალ წელს სკრიალა ღვინო ბაგრატიონთან ერთად. ჩვენ კი რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით უძრავი ქონების რუბრიკით. კომპანია ორიონზე და მის მიერ დაგეგმილ და შესრულებულ პროექტებზე ვისაუბრებთ დათია ჩაფიჩაძესთან ერთად. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. დეველოპერული კომპანია ორიონი, რომელსაც 15 წლიანი გამოცდილება გააჩნია სამშენებლო ბიზნესში, დეველოპმენტის მიმართულებით და წარმატებით ახორციელებს სამუშაოებს და ერთ-ერთი გამორჩეული კომპლექსი, რომელიც ვაკეში ჭავჭავაძეზე მდებარეობს, გაზაფხულზე შევა ექსპლუატაციაში. ევროპული სტანდარტებით ნაშენებული კომპლექსი ბევრ ინოვაციას ერთდროულად აერთიანებს, ჭკვიანი საკეტები და ჭკვიანი სარკე, რომელსაც კომპანია გეგმავს ახალ კომპლექსში ჩააშენოს, საქართველოსთვის ახალი და ჯერჯერობით უცნობია. სწორედ ამის გასარკვევად ჯერ შეგვიძლია ნინი ლონგურაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ, შემდეგ კი სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით. ორიონი პრემიუმ კლასის კომპლექსია. ამ ეტაპზე ჩვენ ძირითადი სამუშაოები დასრულებული გვაქვს, ახლა მიმდინარეობს შიდა და გარე მოსაპირკეთებელი სამუშაოები, ასევე პენტჰაუსის შემინვა. ჩვენი პროექტი ექსპლუატაციაში შევა გაზაფხულზე, თუმცა ნებისმიერ ყიდულს შეუძლია ეხლავე დაიწყოს სარემონტო სამუშაოები. ექსკლუზიურად შერჩეული ადგილი, ეკოლოგიურად სუფთა გარემო, მაღალი სტანდარტები და მოთხოვნების შესაბამისი სერვისები. ასეთია სამშენებლო ბიზნესში 15 წლიანი გამოცდილების მქონე კომპანიის ორიონ ჯგუფის ხედვა. ისინი, ვინც 21 საუკუნეში ცხოვრების ახალ სტანდარტებს აწესებენ და სამშენებლო ინდუსტრიას ჭკვიანი ინოვაციებით სრულად აყერავებენ, საქმიანი დილის ჯგუფი ეწვიან. კომპანიის დამფუძნებლებთან ერთად გამოვცადეთ კომპლექსის სიმყარე, გავეცანით სტანდარტებს და იმაზე მეტიც გავიგეთ, ვიდრე აქამდე ამ ბიზნესში გვესმოდა. ჩვენ შენებლობაში გამოყენებულია მხოლოდ ევროპული სტანდარტის უმაღლესი ხარისხის მასალები და დანერგებულია ინოვაციური ტექნოლოგიები, მაგალითად ჭკვიანი სარკე, რომელიც მომხმარებლის იდენტიფიცირებას შეძლებს და ასევე მოგაწოდებთ ინფორმაციას იმ დღეს არსებულ ამინდის პროგნოზის შესახებ, ვალუტის გაცვლის კურსის შესახებ და ასევე მოგაწოდებთ ინფორმაციას საცხოვრების შესახებ, რომლებიც უბნების მიხედვით იქნება განაწილებული და გამოტანილი იქნება ეკრანზე. ასევე დავნერგეთ ჭკვიანი საკეტები, რომელიც ფუნქციონირებს როგორც თითის ანაბეჭდით, ასევე კოდის მეშვეობით. ჭავჭავაძის გამზირზე მდებარე ორიონ ჯგუფის 23 სართულიანი კომპლექსი ვაკის პარკსა და კუსტბას გადაჰყურებს. ხელისგულზე მოსჩანს მიხეილ მესხის სახელობის სტადიონი და ამას დამატებული ეკოლოგიურად სუფთა გარემო, რომელსაც წყნეთიდან მონაბერი ჰაერი და გარშემორტყმული ტყე განაპირობებს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო სწორი ლოკაციის შერჩევა. ჩვენ გვინდოდა რომ მოხმარებელი ყოფილიყო ქალაქის ცენტრში და ასევე ყოფილიყო ბუნებასთან ახლოს. კონკრეტული ლოკაცია, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, ზუსტად გამოსახავს ჩვენი მოთხოვნილებებს. 5 წუთში გვაქვს ვაკის პარკი, კუსტბა, 2 ესაცურაო აუზი და ნებისმიერი საჭირო ინფრასტრუქტურა კომფორტული ცხოვრებისთვის. ორიონ ჯგუფის გუნდი მაღალ ხარისხზეა ორიენტირებული, სწორედ ეს გუნდი და მათი პარტნიორები განაპირობებენ პროექტირების და მშენებლობის პროცესში ახალი ტექნოლოგიების დამკვიდრებას, კომპანიის ფინანსურ მდგრადობას და თითოეული პროექტის უმაღლესი ხარისხის ევროპული მასალებით მომარაგებას. ასეთ პირობებში, სადაც ყველა დეტალს ყურადღება ექცევა, ეკოლოგიურად სუფთა გარემოში და ფართოდ გაშლილი ხედებით კომპლექსი 2020 წლის გაზაფხულზე დასრულდება. დათია ჩაფიჩაძესთან ერთად უმასპინძლებს სტუმრებს ზურაბ მატარიძე, ორიონ ჯგუფის დირექტორის მოადგილე, ირაკლი ნიჟარაძე, ორიონ ჯგუფის მარკეტინგის დირექტორი არიან საქმიანი დილის სტუდიაში. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. დილა მშვიდობისა, კიდევ ერთხელ მადლობა ნინის სიუჟეტისთვის და დეტალური ინფორმაციისთვის, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ მეტ დეტალს კომპანია ორიონის შესახებ, რომელიც საკმაოდ ახალი კომპანია, თუმცა ბევრი დიდი გამოცდილება აქვს ამ ბაზარზე, თქვენგან შევიტყობთ. მოდით დავიწყოთ უშუალოდ სამშენებლო კომპანიაზე. რას თავაზობთ მომხმარებელს, რა არის მიზანი, ასე ვთქვათ, ორიონის საკმაოდ გაჯერებული
განვითარებულია დღესდღეობით ბაზარი. თქვენი მთავარი ნიშა რაში მდგომარეობს? დავიწყოთ ბატონ ზურაბთან. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. რაც შეეხება ჩვენ კომპანიას, ჩვენი კომპანია დაარსდა 2017 წელს, მე და ჩემმა მეგობრებმა, რომლითაც უკვე მრავალწლიანი გამოცდილება გვაქვს სამშენებლო სექტორში, გადავწყვიტეთ დაგვიარსებინა კომპანია, რომელიც სრულად ასახავდა ჩვენ მიზნებს და მისწრაფებებს. ჩვენი მიზნები ამ შემთხვევაში იყო შეგვექმნა პროდუქტი, რომელიც იქნებოდა სრულ თანხმედრაში ევროპულ სტანდარტებთან და ევროპულ მასალებთან და ასევე დააკმაყოფილებოდა ყველა ცხოვრების თანამედროვე სტანდარტს. ჩვენი კომპლექსი მდებარეობს ჭავჭავაძის გამზირზე 59-ში. იგი არის 23 სართულიანი, გვაქვს 63 ბინა პლუს პენტჰაუსი. რითი გამოირჩევა პროექტი? გარდა ვთქვათ საცხოვრებელი სახლებისა, რას თავაზობთ კიდევ მომხმარებელს? ჩვენ სიუჟეტში ვნახეთ რომ ჭკვიანი ლიფტები, ჭკვიანი საკეტი. უფრო დეტალურად რომ გვესაუბროთ ამის შესახებ, რა დახვდებათ იქაურ მობინადრეებს, ვინც გადმოვა თქვენთან საცხოვრებლად? კი ბატონო, დეტალურად რომ გავიხილოთ პროექტი, რომ დავიწყოთ საძირკვლიდან, ჩვენი პროექტი დგას ხიმინჯებზე და გამოყენებული გვაქვს 500 მარკიანი ბეტონი, რაც თავისთავად უზრუნველყოფს შენობის მდგრადობას. ასევე გამოყენებული გვაქვს უმაღლესი ხარისხის ევროპული სტანდარტის მასალები. ჩვენი პროექტი არის სრულად ენერგოეფექტური. ბლოკის შევსებას დროს გამოყენებული გვაქვს მხოლოდ ენერგოეფექტური ბლოკები, გაზო და იზობლოკი, რომლებიც ახდენენ თბოიზოლაციას და ასევე ხმოიზოლაციას. კომუნალურების ხარჯების შემცირებასაც უცხოს როგორც. რა თქმა უნდა, დაახლოებით 20-30%-ით სავარაუდოდ შემცირდება კომუნალური გადასახადი ჩვენ მაცხოვრებელს, ასევე მთელი ფასადი შეფუთულია ქვაბამბით, რომელიც ასევე უზრუნველყოფს თბოიზოლაციას და ხმოიზოლაციას. შემდგომ ამ ქვაბამბაზე მიდის ალუმინის პროფილები და მთელი კომპლექსი შეფუთულია ავსტრიული ბრენდის ფუნდერმაქსის მიტილირებადი ფასადით. საკმაოდ ასე ვთქვათ, მათ შორის ვირადღირებული მასალა გამოყენებული, როგორც თქვენ ყვებით, კომპლექსის ასე ვთქვათ მშენებლობაში, ხო? დიახ, როგორც ზუსტად აგიხსნით. ჩვენთან გამოყენებული მასალები ევროკავშირშიც და ევროპაშიც განიხილება როგორც პრემიუმ კლასის ბრენდები. მაგალითად, როგორც აღვნიშნე ავსტრიული ბრენდი ფუნდერმაქსი, ასევე ვიყენებთ შუკოს ალუმინის კარფანჯარას, რომელიც არის უმაღლესი ხარისხის და პრემიუმ კლასის სეგმენტისთვის განკუთვნილი კარფანჯარა, ასევე ვიყენებთ სენდგობეინის დაბალემისიურ მინებს, რომლებიც ასევე უზრუნველყოფს თბოიზოლაციას და ხმოიზოლაციას. ასევე ვიყენებთ უხმაურო საკანალიზაციო მილებს კომპანია ვალსირის, რომელიც არის იტალიური ბრენდი, რომლებიც იტალიელმა ჩვენი კონკრეტული პროექტისთვის შექმნეს პროექტი, რომელიც უზრუნველყოფს რომელი მილებიც არის ხმაგაუნტარი. ასე რომ ვთქვა. რა ეტაპზეა პროექტი ამ დროისთვის, როდის სრულდება, როდის ვარდება მობინადრეებს? პროექტი დასრულდება, ექსპლუატაციაში შევა გაზაფხულზე. ამჟამად ძირითადი სამუშაოები დასრულებულია, ახლა მიმდინარეობს მოსაპირკეთებელი სამუშაოები, შიდა და გარე. ჩვენთან ასევე რაც აღსანიშნავია, გამოყენებული იქნება ლობიში იტალიური ბრენდი ლამინამის ქვა და სადარბაზოებში და კიბის უჯრედებში იქნება გამოყენებული მარაცის კერამოგრანიტი. აქვე მინდა გკითხოთ, უსაფრთხოების სტანდარტები რამდენად არის დაცული? ამაზე ძალიან დიდი მოთხოვნაა ბოლო პერიოდში. უსაფრთხოების სტანდარტებს ახლა რო შევეხოთ, ჩვენ სერვისებში შედის 24 საათიანი მეთვალყურეობა, ვიდეო მეთვალყურეობა, ყველა სართულზე იქნება ვიდეო კამერა, ასევე რა თქმა უნდა დაცვის სამსახური. სერვისებსაც შეეხება, ჩვენთან იქნება ვალეტ პარკინგის მომსახურება, ვინაიდან რადგანაც ჩვენთან არის 4 დღიანი საავტომობილო ავტოსადგომი საავტომობილო ლიფტით, ჩვენი კომპანია შესთავაზებს მომხმარებელს სერვისს, იქნება ვალეტ პარკინგის მომსახურება, ადამიანი ქვემოთ დაგხვდებათ და დროის დაზოგვის მიზნით თქვენ შეგიძლიათ მიცეთ გასაღები, იგი დაგიყენებთ თქვენ ავტოსადგომზე მანქანას და გასაღებს ამოგიტანთ საქმიანი ადამიანებისთვის არის მაქსიმალურად მორგებული. გვაქვს გვექნება ქვემოთ ავტოსამრეცხაო, რომლითაც შეიძლებათ ჩვენ მომხმარებელს ისარგებლონ და ასევე გვექნება ევროპული სტილის კაფე საკონდიტრო, რომელიც ასევე მოემსახურება ჩვენს მაცხოვრებლებს. ბატონო რიკვი, ხო, მეც მინდოდა მეკითხა, ინოვაციურ ტექნოლოგიებზე იყო სიუჟეტშიც საუბარი და ვახსენე კიდევაც, რა არის ის ინოვაცია, რასაც თავაზობთ ორიონ ლენდმარკში თქვენს მობინადრეებს? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის,
ჩვენთვის სპეციალურად ფრანგულმა კომპანია პოჟულატმა გააკეთა გამწვავი სისტემა, რომელიც საქართველოში მრავალბინიან კომპლექსში მხოლოდ ჩვენთან პირველად გაკეთეს და ანუ CO-ს გამონაბოლქვი გაიტყორცნება პირდაპირ სახურავიდან და არ იქნება ის რაღაც დამოხინჯებული ფასადი, სადაც აი თქვა ქვაბის მილები გამოსული არის ფანჯრებიდან ან კედლებიდან. ეს არის ევროსტანდარტი და პირველად როგორც გითხარით, მხოლოდ ჩვენ დავნერგეთ ეს სისტემა. ბატონო, როდესაც პროდუქტი ზოგადად ნებისმიერი პროდუქტი არის, ასე ვთქვათ, ხარისხიანი და დაფუძნებული, ასე ვთქვათ, ხარისხზე, მისი გაყიდვაც არის შედარებით უფრო მარტივი. მე მინდა გითხოთ, რა ოპციები აქვს ამ შემთხვევაში მომხმარებლებს, რა კონდიცია შეუძლიათ ბინის ჩაბარება, არჩევანის საშუალება თუ აქვთ, რომ ვთქვათ, თეთრი კარკასი ან ბინა რემონტით, ასე შემდეგ. ანუ ეს რა შეთავაზებები რას მომწონს? ჩვენ მაქსიმალურად გავითვალისწინეთ ჩვენი მომხმარებლის კომფორტი და ამიტომ მაქსიმალურად ბოლომდე მივიყვანეთ სარემონტო მიყვავს სარემონტო სამუშაოები, ეგრეთ წოდებული მწვანე კარკასი, როგორც ყველა მოიხსენიებს. ესე იგი, იქნება მოჭიმული იატაკი, გალესილი კედლები, რომელიც ახალი ტექნოლოგიით კეთდება კნაუფის გიფსო მასალით. გათბობის ქვაბი, რადიატორები, პოჟის კონდიციონერი, მიცუბიში ელექტრის. ანუ ყველას თავაზობთ მწვანე კარკასი, თავაზობთ თუ შავი კარკასი. დიახ, ჩვენთან არის მწვანე კარკასი პლუსის სტადია და აგიხსნით ზუსტად რა მოიაზრება ამ სტადიაში. არის მოჭიმული იატაკი. კედლები გალესილი კნაუფის მასალით. მოჭიმული იატაკზე რაც არის აღსანიშნავი, ჩვენ ქვემოთ აუცილებლად ვაკეთებთ იზოლაციას, რაც ხმოიზოლაციას ხმის ბგერების გადაცემა რო არ მოხდეს. ასევე გვექნება ფრანგული კომპანია დედიტრიხის გამათბობლები თავისი სექციური რადიატორებით, რომლებიც იქნება შემდგომ შეერთებული ამ პოჟულატის სისტემაზე. ეს პოჟულატის სისტემა ძალიან აღსანიშნავია, იმიტომ რომ ჩვენ ვართ პირველი კომპანია, რომელმაც ეს ევროპული სტანდარტი დანერგა საქართველოში მრავალბინიან საცხოვრებელ კომპლექსში. ეს რას მოიცავს კონკრეტულად რომ აგიხსნათ. როგორც ჩვენ მიჩვეული ვართ დღესდღეობით, ჩვენ რო შევხედოთ ფასადებს, თქვენ დაკვირვებული ხართ აივნიდან რო არის მილები გამოყოფილი და CO-ს გამოტყორცნა რო ხდება გარეთ. ეს CO-ს გამოტყორცნა ხდება ასევე ჩვენი ჯანმრთელობისთვის საზიანოა მეზობელთან ადის და ასევე ეკოლოგიას ვაზიანებს. ჩვენ შემთხვევაში თვითონ ფრანგულმა კომპანია პოჟულატმა აგვიწყო ისეთი სისტემა, რომლითაც ხდება აი ამ CO-ს შეკრება და ჩვენ ვიტყორცნით CO-ს სახურავიდან დაახლოებით 6 მეტრის რადიუსზე. ზევით. ზევით, დიახ. და თან ლოკომოტივზე თამაშების ყურება შეიძლება. ისეთი ხედებია და ისეთი გარემო. პანორამული ხედებია და ერთი აღსანიშნავი ის არის, რომ ჩვენ ქვეყანაში საერთოდ პრობლემაა იმის რისკი არის, რომ წინ შეიძლება რამე ვიღაცა მოდესღაც აგიშენოს. ჩვენთან ამის რისკი საერთოდ არ არის, იმიტომ რომ პროსპექტზე, ჭავჭავაძის პროსპექტზე დგას, თან არის რეკრეაციულ ზონა სულ გარშემო, ამიტომ ფიზიკურად შესაძლოა. ბევრი ბენეფიტი აქვს, მოკლედ, ვისაც სურს ყიდვა და როგორც ვიცი, გაქვთ ძალიან კარგი საახალწლო შეთავაზება მომხმარებლებისთვის. ბატონო ერეკლე, თქვენ რომ გითხრათ დეტალურად რას მოიცავს ეს აქცია, როდემდე გაგრძელდება და რა არის შეთავაზება, რასაც აკეთებთ? აქცია 14 იანვრამდე გაგრძელდება, 2020 წლის 14 იანვრამდე. ჩვენ მომხმარებელს შევთავაზეთ ესეთი რაღაც, რომ ნებისმიერი ბინის შეძენის შემთხვევაში შევქმნით ვირტუალური ორიონ ტოკენი, ესე ვთქვათ, ვირტუალური ფული, რომელიც ყიდვის შემთხვევაში, ნებისმიერი კვადრატურის შემთხვევაში დაერიცხებათ მათ თავიანთ ვირტუალურ ანგარიშზე და ამის შემდეგ ჩვენი კატალოგის მიხედვით შეუძლიათ ძალიან ბევრი თავიანთვის საჩუქრის გაკეთება, თავის საჩუქრის გაკეთება. ამ საჩუქრებში შედის პირველ რიგში რაც ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ მომხმარებლისთვის, რომ ეს რაღაც გარკვეული კვადრატულობა შეუძლიათ გადაცვალონ ჩვენთანვე. აგრეთვე პარკინგი შეუძლიათ აიღონ, შეუძლიათ იმოგზაურონ, ტექნიკა შეიძინონ. მოკლედ, ვისაც აქვს ბინის ყიდვა გადაწყვეტილი, საუკეთესო შეთავაზება ორიანისგან. ეს არის პირველი პროექტი, რასაც ახორციელებთ და მინდა გკითხოთ 2020-დან და რადგან გაზაფხულზე უკვე სრულდება, როგორია გეგმები, რას გეგმავთ, მხოლოდ თბილისს მოიცავთ თუ არა და ასე შემდეგ 2020 წლის გეგმებიც მოყვეთ. ეს არის ჩვენი პირველი პროექტი, მაგრამ აუცილებლად გეგმავთ სამოვალოდ ახალ პროექტებს, უბრალოდ ახლა მოლაპარაკების სტადიაში ვართ და
ვერ გავამხელთ სად და როგორ იქნება ჩვენი მომავალი გზა, მაგრამ აუცილებლად გეგმავთ სამომავლოდ და იქნება ის კლასი და სერვისი შენარჩუნებული, რაც ის კლასი და სერვისი აუცილებლად იქნება შენარჩუნებული. ჩვენ ორი მიმართულებით მივდივართ, ესე რომ გითხრათ. ერთი პირველი არის, რომ უკომპრომისოები ვართ ხარისხის უზრუნველყოფაში და ნერგავთ ახალ ინოვაციურ ტექნოლოგიებს ჩვენ კომპლექსში. როგორც აღნიშნეთ, ჩვენ ჩქაროსნულ Mitsubishi ელექტრიკის ლიფტებში დაგვხვდებათ ჭკვიანი სარკე, რომელიც მოგაწვით ინფორმაციას იმდროინდელ ამინდის პროგნოზზე, ვალუტის გაცვლის კურსის პროგნოზზე და ვალუტის გაცვლის კურსზე და ასევე საცობებზე, რომლებიც უბრების მიხედვით იქნება გამოტანილი. ის ასევე მოახდენს ის თქვენს იდენტიფიცირებას. თუ გნებავთ, ან ჩვენ შეგვიძლია ისეთი მოხმარების იდენტიფიცირების შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია თქვენთვის მორგებული ინფორმაციას გამოვიტანოთ, ან თქვენი ინტერესების შესაბამისი ინფორმაცია სეფსაც აუცილებლად გადაგიღებთ და გიფსაც გადაგიღებთ და გამოგიგზავნით ძალიან კარგი და ბოლოს ძალიან მოკლედ მინდა რომ შევაჯამოთ წელი. როგორი იყო სამშენებლო ინდუსტრიისთვის წელი და თქვენ შემთხვევაში რა იყო მთავარი გამოწვევა? სამშენებლო ინდუსტრიისთვის წელი რთულად დაიწყო. ეროვნული ბანკის რეგულაციებმა რა თქმა უნდა გავლენა მოახდინა როგორც ბაზარზე, ასევე თვითონ დეველოპერების მუშაობაზე. მაგრამ ასევე შემოვიდა მერიის რეგულაციები, რომლებმაც ესე რომ ვთქვათ, ცოტა შეაფერხა პროექტების განვითარება, დამტკიცება და შემდეგ მათი აღსრულება, მაგრამ ჩემი აზრით რაღაცა დოზით საჭირო იყო ეს რეგულაციები, რომ ეს ქაოსური მშენებლობა და არადაცული შრომითი უზრუნველყოფა რამენერად უსაფრთხოებასთან დაკავშირებით უნდა მიგვეღო რაღაც ზომები, იმიტომ რომ ამდენი უბედურება არ შეიძლება რომ ხდებოდეს სამშენებლოში. Potom თავარია რომ ბიზნესმა რაღაცნაირად გადაწყობა მოახერხა ყოველ შემთხვევაში აი ამ სირთულეებთან განკვება, მაგრამ რეგულაციასთან დაკავშირებით რაღაც სიახლეები მომწონს იქნება. კი, ნელ-ნელა ვატყობთ ჩვენ ტენდენციას, რომ შემსუბუქება მიდის რეგულაციების მხრივ და იმედი არჩევის წელი არ იმოქმედებს უარყოფითად და პირიქით იქნება დადებითი ბიზნესი აქტიური და ბევრი მაინც ახსენ არჩევნები. მაინც ახსენ ისე არ შემეძლო. ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის და თქვენი დროისთვის. დარწმუნებული ვარ 2020-ში ხშირად გიმასპინძლებ და ბევრი საინტერესო დეტალი ჩემოგვიერთდებით. ზურაბ მატარაძე ორიენჯ გრუპის დირექტორის მოადგილე და ასევე ირაკლი ნიჟარაძე ორიენჯ გრუპის მარკეტინგის დირექტორი იყვნენ ჩვენი სტუმრები და ამ წლის ბოლო უძრავი ქონების რუბრიკის სტუმრები შეიძლება ასეც ითქვას. მადლობა თათია ჩაფიჩაძეს, გემშვიდობებით ჩვენ სტუმრებთან ერთად საქმიანი სამით ვასრულებთ უკვე საქმის კურსის გამოშვებაში ვხვდებით ერთმანეთს დღის განმავლობაში. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის.